Cuvântul snobilia, justiții sunt mari, se apcioste, eurobis, suine, obișnuit, se apcioste, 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 se Asebe, mosmeni samsahvali, audio, video, channel, ce mi se stomicne, ne bi smiri da interesul bulipiris, tu ești cointa, ho, bi smiri ho, da, da, te strat, ce e procedura. Ocle, ce e tebi, da, mogi ginut. Informația, candidati, ce s-a hept, candidati, gahlo, tormus, da, švidit list, umarle si urdiul ganat lebieba, mire bulit, filis s-a hept, spuni, ești ce imau drogla, ti gahlo, ti urdiul metnire, bata candidati, este s-a hares, ce m-a smince, bulia, sorija, ta sot hit, orija, ta sot hotels. Specialovit mușaubis gamat stile, vă uzda sami tali da ești tve. Uriete stexumit list, vă uzda ești imnisi, dan uriete stramet list, vă uzda ești imnisi, chatflit, gamat hovil informații, stana hvat, calvaton la list, ufixir deba, ramdeni mi administrativul samartal darogovii, chadena, rat, vă kaufi deba, sakza, vă mădrau, vă uzda sebi darogovii, chareme viaris, takis revul, tumca, ești chareme viaris, drogul, atkada htili. Candidat სახელმწიფო ბიუჯეტის მიმართავალიანება არ ერიცხება აქვს მიმდინარე სესხი, თუმცა დადებითი საკრედიტო ისტორიით და არ უფიქსირდება ფინანსური ვალდებულების გადახდის დაგვიანების ფაქტები, ზოგან შეინიშნება მცირე ჯარიმები. Კანდიდატმა მონაწილეობა მიიღო შემდეგ ღონისძიებებში: საერთაშორისო კონფერენცია ესპანეთი მადრიდში, The Modern Concept of Rule of Law and its Development by Constitutional Justice. Შემდეგ იგივე იმავე ესპანეთში მადრიდში გამართული საერთაშორისო კონფერენცია The Rule of Law, Guarantor of Freedom, World Justice Association, ნარკოდანაშაული და სისხლის სამართლის პოლიტიკა საერთაშორისო კონფერენცია, ევროკავშირის ისტორია, კულტურა და მოქალაქეობა, მოხსენება პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება, საქართველოს გამოცდილება პიდეშტის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის საერთაშორისო კონფერენცია. Sa Constituția, sa samarstvoebis roli Europul integrației procesului Baltijspiretsa da Shavi zghois regionis qveqnebis konstitutsiouri martsajulebis asociatsia Sakartvelos sa Constituția, sa samarstvo saertashorisho konferentsia Europis sa Constituția, sa samarstvoebis me17 kongresi mokhseneba sa Constituția, sa samarstvoebis roli konstitutsiouri principebis datsvis uzronaqopashi საერთაშორისო კონფერენცია გამართული რუმინეთში, ბუქარესტში, შემდეგ თემაზე Evolution of North Interpretative Technique in the Course of Constitutional Adjudication in Georgia. Და მეორე ასევე საერთაშორისო კონფერენცია, ესეც ინგლისურ ენაზე, შევეცდები ქართულად გადავთარგმნო უცებ, მაინც ისე რომ გამომივიდეს. Საკონსტიტუციო მართლმსაჯულება და ინდივიდუალური უფლებების განვითარება საერთაშორისო კონგრესი Europul და შედარებით კონსტიტუციურ სამართალში. Კანდიდატი ეწევა პედაგოგიურ საქმიანობას, 2013-დან არჩეულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორის აკადემიურ თანამდებობაზე სისხლის სამართლის მიმართულებით. Თბილისის ჰუმანიტარულ სასწავლო უნივერსიტეტში უძღვება შემდეგ სალექციო კურსს: სისხლის სამართლის პროცესი, ადამიანის უფლებების სისხლის სამართლის პროცესში, მტკიცებითი სამართალი. Კანდიდატი დავებში მხარეთან დაზარალებულად წარმოდგენილი არ ყოფილა. Mis șesaheb, internet siurceși aris cantavsebuli moțulobiti informația, magalitat, Rustavi Ioris Sakmeze, Gheorghe Ugulava Stegne Todevuli, Abelebi Sakmeze, candidat Didi Sakmeenoba Standak, au șirebit informația de mami Sakamdevul inițiativaze, Misi Ganshadebebi, Munatileoba, Strasburg și Sasamarlos, Musamarlis, Sesarceu concurs și Dascoa. Როგორც საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოდან გამოთხოვილი ინფორმაციით ირკვევა, ქალბატონ ლალის მიმართ, საკონსტიტუციო სასამართლოს ეთიკის და დისციპლინური საქმეთა კომისიის მხრიდან დისციპლინური დევნა ან ადმინისტრაციული წარმოება არ განხორციელებულა. Კანდიდატმა წარმოადგინა ერთი სამეცნიერო ან სხვა სახის პუბლიკაცია და ოთხი სასამართლოს გადაწყვეტილება. Საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები იგულისხმება ოთხ სხვადასხვა საქმეზე. Ați ჩეხება publicația, ეს არის სისხლის სამართლის პროცესის კანონმდებლობა და პრინციპები. Მოგახსენებთ მისი სამოსამართლო საქმიანობის შესახებ. Მოსამართლეთ მუშაობის გამოცდილება 10 წელი, კერძოდ 2017 წლებში ახორციელებდა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლის უფლებამოსილებას. 2016-2017 წლებში იყო ემავე სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე.
აჩეხება მის მიერ საქმეთა განხილვასთან დაკავშირებულ ინფორმაციას 2015 წლის 1 იანვრიდან 2017 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით. Მონაწილეობდა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს წარმოებაში არსებული 215 საქმის განხილვაში. Დროის ამ მონაკვეთში საკონსტიტუციო სასამართლომ მისი მონაწილეობით მიიღო 37 გადაწყვეტილება, 103 განჩინება და 75 საოქმო ჩანაწერი. Candidat გამოქვეყნებული აქვს 30-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომი. Მათ შორის ინგლისურ ენაზეც აღარ ჩამოთვლილ ინგლისურენოვან პუბლიკაციებს თქვენს ნებართვით ეს ხელმისაწვდომია ყველასთვის. ზოგიერთ ქართულს დავიკითხავ, მაგალითად, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, პირადი ჩხრეკისას მობილურ ტელეფონებთან მიმართებაში საკონსტიტუციო სამართლის მიმოხილვა 2015 წელი. Თანხმობის საფუძველზე ჩხრეკის წარმოების პრობლემური საკითხები საკონსტიტუციო სამართლის მიმოხილვა 2014 წელი. Თავისუფლების შეზღუდვის გამოყენების მართლზომიერების კრიტერიუმების სისხლის სამართლის პროცესში მეცნიერება და ცხოვრება 2012 წელი. Თავისუფლება შეზღუდველი საპროცესო იძულების ღონისძიების გამოყენების საერთაშორისო სამართლებრივი სტანდარტების საკონსტიტუციო სასამართლოს საკონსტიტუციო სამართლის მიმოხილვა 2011 წელი და სხვა. Კანდიდატი ავტორია თანაავტორი არაერთი სახელმძღვანელო სტატიის თუ სამეცნიერო პუბლიკაციის, მაგალითად, ავტორთა კოლექტივი საქართველოს სისხლის სამართლის სისხლის საპროცესო სამართალი კერძო ნაწილი გამომცემლობა მერიდიანი 2017 წელი. Ავტორთა კოლექტივი საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის კომენტარი ABA Roll 2015 წელი. Ავტორთა კოლექტივი სისხლის სამართლის პროცესი ზოგადი ნაწილი სამართალი 2008 წელი. Კანდიდატი აღნიშნავს, რომ 2012 წლიდან არის ლატვიის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის ჟურნალის სარედაქციო კოლეგიის წევრი, ლატვიის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ გამოცემული კრებულების, ესე იგი სამართლებრივი აქტების ხარისხი და მისი მნიშვნელობა in contemporary legal space უბრალოდ ვერთარგმნი მაპატიეთ ჩემი ინგლისური არ არის სათანადო დონეზე ეტყობა და იურისპრუდენცია და კულტურა წარსულის გაკვეთილები და მომავლის გამოწვევები სარედაქციო კოლეგიის წევრი ადამიანის უფლებების სისხლის სამართლის პროცესში სარედაქციო კოლეგიის წევრი ქართული თარგმანის კანდიდატი ეწევა პედაგოგიურ საქმიანობას როგორც უკვე მოგახსენეთ და ყავს შვილი. Ეს არის ინფორმაცია კანდიდატის შესახებ. სანამ შეკითხვებს დაგისვამ ქალბატონო ლალი, თუ შეიძლება მოგვახსენეთ თქვენი მოტივაციის შესახებ, რატომ მონაწილეობთ შერჩევის პროცედურაში და რატომ უნდა შევაჩეროთ არჩევანი თქვენზე. მადლობთ. Მადლობთ. პირველ რიგში პირველად ვარ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, მინდა ვისარგებლო ამ შესაძლებლობით და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ზოგადად უსურო წარმატება მიმდინარე სასამართლო რეფორმაში, იმიტომ რომ ეს სასამართლო რეფორმა თითოეულ ჩვენგანზე, ანუ კერძო მოქალაქეზე პირდაპირ ეფექტის მატარებელი, ამიტომ მნიშვნელოვანია რამდენად სრულყოფილად და ბოლომდე იქნება მიყვანილი ეს რეფორმა. ახლა რა შეეხება ჩემს მოტივაციას, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ 10 წლის განმავლობაში კონდა პატივი რომ მემსახურა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში და ვფიქრობ რომ ის გამოცდილება რომელიც დამიგროვდა საკონსტიტუციო სასამართლოში მოსამართლეთ მუშაობით გარკვეულწილად შეიძლება მეტნაკლებად მაინც წარადგეს საქართველოს უზენაეს სასამართლოს ვფიქრობ რომ ის გადაწყვეტილებები რომლებიც ამ წლების განმავლობაში იქნა მიღებული და თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ პირდაპირ ეფექტის მატარებელი არის ხოლმე როგორც წესი სასამართლო სისტემაზე და იმ პროცესებზე, რასაც საერთო სასამართლოების მოსამართლეები ახორციელებენ და მარტო რამოდენიმე მოვიყვან, მაგალითად ეს არის დაუშვათ ეგრეთ წოდებული აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული პატიმრობის ვადებისათვის წესები, ირიბი ჩვენებები, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 116 მუხლი, რომელიც ვფიქრობ რომ ერთის მხრივ ძალიან პროგრესული იყო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ პრაქტიკაში მისი იმპლემენტაცია არაერთგვარ უნად განხორციელდა, იმიტომ ვერ დაეწია მას დროულად. საკანონმდებლო რეგულირება ნარკოტიკებთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს ძალიან ვრცელი პრაქტიკა, ასევე ის პრაქტიკები, რაც უკავშირდება მაგალითად, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ მთლიანად შეცვალა
ეგრეთ წოდებული მაშინეს ერქვა ამას, აქ მეტუნარო პირთა სტატუსი, რომელიც ეხებოდა გონებრივი შეზღუდულობის და გონებრივი ჩამორჩენილობის და შიზოფრენიის დაავადებულ პირთა სამართლებრივ მდგომარეობას და სამართლებრივ სტატუსს და ეს ერთ-ერთი, ანუ არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ ზოგადადაც ევროპის მასშტაბით ერთ-ერთ საუკეთესო გადაწყვეტილებად არის მიჩნეული, ვინაიდან ჩვენ შემოვიტანეთ ის, რაზეც ბევრი სახელმწიფო თავის დროზე დაობდა და ფიქრობდა, ანუ როგორ უნდა მომხდარიყო ნორმის კონსტიტუციურობის შეფასება იმ შემთხვევაში, როდესაც საკანონმდებლო რეგულირება პრაქტიკულად არაფერს არ ამბობდა ბევრ ასპექტთან დაკავშირებით, ანუ შეიძლებოდა თუ არა კონსტიტუციური რეგულირების შეფასების საგანი გამხდარიყო ზუსტადაც, რომ დაუშვათ კანონმდებლის მიმართ. მეორის მხრივ ამ პერიოდის განმავლობაში ხარ რაც ისეთ საინტერესო შეიძლება ყოფილიყო, ეს იყო ის ეგრეთ წოდებული 722 გადაწყვეტილება, სადაც საკონსტიტუციო სასამართლომ პრაქტიკულად თქვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მანდატი არის მათ შორის დეკრიმინალიზაციის განხორციელება, მიუხედავად იმისა, რომ სტერეოტიპულად შეიძლება ყოფილიყო აქ კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ ხდებოდა მაგალითად პოზიტიური კანონმდებლის ფუნქციაში ჩარევა. ბევრი ასეთი გადაწყვეტილებები სხვადასხვა სფეროების მიხედვით, რომ სამართლებრივი დავების შემთხვევაში, როდესაც შემოვიხედ და ვთქვით, რომ კომპენსაციები უნდა იქნეს გაცემული არა მარტო სამთვიანი, როგორც ის კანონმდებლობით იყო დაწესებული, არამედ დაუშვათ რეალურად იმ მოწდენების მიხედვით, შესაბამისად ვფიქრობ, რომ აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჩვენ მქონდა იმის, მე მქონდა პირადად იმის შესაძლებლობა და ბედნიერება, რომ მე მუშაობა საკუთარი სასამართლოების მხრიდან წარმოდგენილი წარდგინებების საკითხებზე და ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილი არის ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლოსი, იმიტომ რომ ის იძლევა პირდაპირ ეფექტის განხორციელების შესაძლებლობას და საკონსტიტუციო სასამართლოს მანდატი ამ მხრივ შეზღუდული არის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც არ უნდა ვეცადოთ ჩვენ საქმე გვაქვს ნორმატიულ აქტთან, მაგრამ კონკრეტული პირის სამართლებრივი პრობლემის მოგვარებას როგორც წესი ვერ ვახორციელებთ და ამიტომ არის, რომ სტრასბურგის სასამართლოს ბევრს გადაწყვეტილებაში და მათ შორის დაუშვათ აპოსტოლის საქმეში ან სტურვაში პირდაპირ მიუთითებს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვა არ არის შიდა სახელმწიფოებრივი საშუალების ამოწურვის ეფექტური ან საჭირო საშუალება. აქედან გამომდინარე, ანუ ის გამოცდილება, რაც მაქვს უკვე სასამართლოები და განსაკუთრებით უზენაესის სასამართლო, რომელიც უფრო მეტად დოქტრინალური სასამართლო არის და ის არ არის ფაქტების დადგენით დაკავებული სასამართლო, ზუსტად იმის საშუალებას იძლევა, რომ უკვე კონკრეტული ინდივიდის უფლებების დაცვის მიმართულებით იქნეს გარკვეული კონკრეტული ღონისძიებები გატარებული. იმავდროულად ხედავ გარკვეულ მსგავსებას საკონსტიტუციო და უზენაესი სასამართლოების საქმე, ანუ გარკვეულ ხაზებს და პარალელების გავლებას ვდილობ საკონსტიტუციო და უზენაესი სასამართლოების შორის, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში უზენაესი სასამართლო დიდი პლენუმის სახით ან თუნდაც პალატის სახით, მართალი პალატის შემთხვევაში არ არის სავალდებულო, მაგრამ გვინდა თუ არ გვინდა უზენაესი სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ქვედა ინსტანციების მიერ მიიღება როგორც მინიმუმ ხედაობაში. არ არის შესაძლებლად სავალდებულო დიდი პალატისგან განსხვავებით, მაგრამ მას აქვს დიდი გავლენა სასამართლო პრაქტიკის ჩამოყალიბებაზე. საკონსტიტუციო სასამართლოს ფარგლებში, როცა ჩვენ ზოგადად ვეთვალავდით ხოლმე ნორმების კონსტიტუციურობას, პირველი რასაც ამოწმებდით, იყო ის, თუ რა შინაარსდებს ამ ნორმაში ზოგადად საერთო სასამართლო, იმიტომ ჩემზე კარგად თქვენ იცით, რომ ზოგადი სტერეოტიპი არის ესეთი, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იხილავს ბუდის სუხტი, თუ გამიგცელა გავჩერდები, ვიცი რომ დახლილები ხართ და ბუდის გიხდით. ზოგადი სტერეოტიპი არის ისეთი, რომ როგორც წესი საკონსტიტუციო სასამართლო იხილავს კონსტიტუციური ნორმის კონსტიტუციურობას და კონსტიტუციური ნორმის განმარტებას ახორციელებს და მისი შინაარსის დადგენას, მაგრამ საერთო სასამართლოები უფრო მეტად ადგენენ და დაკავებულები არიან სწორედაც რომ მიმდინარე ნორმატიული აქტების ან სამართლის ნორმების შინაარსის დადგენით. ამიტომ როცა საკონსტიტუციო სასამართლო ცდილობს ხოლმე რომ შეაფასოს და ნახოს ხარვეზიანია თუ არა საერთო სასამართლო მოქმედი სამართლებრივი ნორმა, პირველი რითაც ჩვენ ხელმძღვანელობდით, ეს იყო არა დაუშვათ სიტყვა სიტყვით განმარტება ნორმის, ის რაც ეწერა თვითონ კოდექსში ან ის რაც ეწერა დაუშვათ ნორმატიულ აქტში, არამედ ის თუ რა შინაარსდებს შიგნით საერთო სასამართლო. რა თქმა უნდა, ხან ვიზიარებდით ამას, ხან არ ვიზიარებდით და ეხლა ვინც კარგად არის ჩახედული ამ საქმეში, ის ალბათ დამეთანხმება, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ამათი წლის განმავლობაში ჰქონდა რაღაც მცდელობა, რომ მოეძებნა უფრო ოპტიმალური ვარიანტი. იმიტომ იყო პერიოდი, როდესაც ვამბობდით, რომ თუ კი ნორმის ერთი წაკითხვა მაინც არის კონსტიტუციური, მაშინ ნორმას ვტოვებდით და არ ვაუქმებდით ამას. მერე მიდგომა შეიცვალა, იმიტომ ამ შემთხვევაში აქცენტი იყო გადატანილი დაუშვათ სამოტივაციო ნაწილზე, სადაც იყო ჩადებული ის, თუ როგორ უნდა მომხდარიყო ნორმის განმარტება.
მოგვიანებით როცა ვნახეთ რომ ეს მთვად კარგად ვერ მუშაობდა და ვერ ვიღებდით იმ შედეგს რაც საჭირო იყო საკონსტიტუციო სასამართლომ შეცვალა ოდნავ მიდგომა და თქვა რომ იმ შემთხვევაში თუ კი პრაქტიკიდან გამომდინარე ხდება ნორმის განმარტება სხვადასხვაგვარად მაშინ ეს რა კი პრაქტიკა იძლევა ორგვარი წაკითხვის შესაძლებლობას ნორმის პრობლემა არის ანუ არ არის განჭვრეტადი და მოგვიანებით უკვე სულბოლოს შემოგებული იქნა ეგრეთ წოდებული ნორმის ნორმატიული შინაარსი ანუ როცა უკვე გამოშიგნა სახორციელებს პრაქტიკულად ტოვებს ნორმას ძალას არ უკარგავს და მხოლოდ იმ ნაწილზე აკეთებს აქცენტირებას რომელიც დაუშვათ შეიძლება იყოს პრობლემატური ამიტომ ვფიქრობ რომ ის გამოცდილება დაუშვათ რაც მქონდა და რაც დამიკროვდა ამ 10 წლიანი სამსამართლო საქმიანობის ფარგლებში შეიძლება საინტერესო იყოს უზენაეს სასამართლოს გასაგებია მადლობთ ბატონი ლევანიდასავს პირველ შეკითხვებს გვესალმებით ბატონ ალიტერმატებას გესურვებთ აი რა მიგაჩნიათ ყველაზე მნიშვნელოვან ცვლილებებად რაც შევიდა ახალ კონსტიტუციაში ზოგადად და მათ შორის სასამართლოსთან მიმართებით მადლობთ ბატონი რომ ახალი კონსტიტუცია მგონი ზუსტატის პროდუქტი არის რომელიც ძალიან მრავალფეროვანი არის მრავალწახნაგოვანი არის და ძალიან ბევრი საინტერესო ინოვაცია აქვს შეტანილი შეგვიძლია დავიწყოთ დავუშვათ სოციალური სახელმწიფოდან შეგვიძლია გავითვალისწინოთ ქალთა და მამაკაცთა თანასწორობის უზრუნველყოფა გენდერის კუთხით კარგი მმართველობის საკითხები რომელიც ვფიქრობ რომ ახალი არის ამ შემთხვევაში და რაც ყველაზე მთავარი არის ალბათ ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა ხო ეს უცხოთ რომ თქვა დეტალებში რომ არ ჩავიდეთ მეორის მხრივ რაც ეხება სასამართლოს აქ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები არის შეტანილი და ამ მნიშვნელოვნად უნდა შეუწყოს თვითონ ხელი სასამართლოს დამოუკიდებლობის შემდგომ სრულყოფას და ეფექტურობის ამაღლებას იმიტომ პრაქტიკულად გაუქმდა ის სამწლიანი გამოსაცდელი ვადა რომელიც მოქმედებდა რომელზეც საკონსტიტუციო სასამართლოს თავის დროზე ჰქონდა ნათქვამი რომ ეს წარმოადგენდა გარკვეულწილად არათანასწორ მოპყრობას მოდით ესე ვთქვათ თანასწორ სუბიექტებს შორის თანასწორ მოპყრობას არათანასწორ სუბიექტებს შორის ვინაიდან იმ მოსამართლებს რომელსაც ჰქონდა საერთო სასამართლოებში 10 და 20 წლიანი გამოცდილება ზუსტად ისეთივე მიდგომას ითვალისწინებდა როგორიც იმ პირების მიმართ ვინც ახალი შემოსული არის სისტემაში და ვისი შეფასებაც პრაქტიკულად შეუძლებელი იყო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს როლის ამაღლებას იმიტომ რომ უკვე პოლიტიკური ორგანოებიდან ნომინირება კანდიდატები საერთო სასამართლო სისტემაში გადმოდის პროფესიულ ორგანოებში და ჩემი გადმოსახედიდან მე ვთქვი რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონაპოვარი ცალკე საკითხი არის უვადოდ განწესებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს არის ისეთი გარანტია რამაც მოსამართლეს უნდა მისცეს იმის შეგრძნება და შინაგანი წმენა რომ მას არაფერი არ ემუქრება და ის არის ვალდებული რომ თავის ფუნქცია განახორციელოს სრული მოცულობით თავიდან ბოლომდე დამოუკიდებლად და კეთილსინდისიერად მეორეს მხრივ იმუნიტეტის ალბათ ანალალი თუ შეიძლება მიკროფონი ახლოს რომ იმიტომ ვერ ვიტყვი ხო ბოდიშ დიუკატ გარდა ამისა მნიშვნელოვანი არის ის ცვლილებაც რაც უკავშირდება იმუნიტეტს კი გასაგები არის რომ ეს იმუნიტეტი დაუშვათ სრული და არაფუნქციური შეიძლება ადრეც იყოს მაგრამ ადრე დაუშვათ გადაწყვეტილებას იმუნიტეტის ჩამორთმევის შესახებ უზენაეს სასამართლო იყო და ხოლო უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების შესახებ პოლიტიკური ორგანო დღეს ეს უკვე სრული მოცულობით გადმოსული არის პროფესიულ ორგანოში რომელსაც აქვს უფრო მეტი პერკეტი დეტალურად საკითხის გავლენის და დეტალურად შესწავლის აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ უზენაეს ეხა იმპიჩმენტის პროცედურა რჩება მაგრამ იუსტიციის საბჭოს მართალი არ აქვს მაგრამ სხვა სასამართლოებთან მიმართებით ეს საკითხი უფრო გაცილებით უფრო უკეთესად არის დარეგულირებული და ნორმა რომელიც ითვალისწინებს მათ შორის იმ გარემოებასაც რომელიც ამ აპელირებას აკეთებს იმაზე რომ რეორგანიზაციის შემთხვევაში ანუ უვადოდ დანიშნული მოსამართლისთვის რეორგანიზაცია არ შეიძლება იყოს რაიმე რისკების მატარებელი და ალბათ ეს რო კლასიკურ რესპუბლიკად რესპუბლიკად მოვაწარი ისე როგორც ნაფიცი მსაჯულების სასამართლოს საკითხი რომელიც ასევე არის უკვე კონსტიტუციის დონეზე გაწერილი ისე როგორც დაუშვათ ევროპული ინტეგრაციის კენ ანუ ხედვა სახელმწიფოს და ბევრია ესეთი დეტალები რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი არ და ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება ანუ ახლოს მომავალში და აი რაღაც რამოდენიმე წლის პერსპექტივაში როგორ დაიმკვიდრებს და როგორ მოიკიდებს ფაქტს ყოველდღურ ცხოვრებაში
შემდეგ კითხავს როგორც საკონსულო სასამართლოს ყოფილი მოსამართლეს და სიტყვის სამართლის სპეციალისტს. თქვენ გზანეთ, როცა საკონსულო სასამართლოს მიერ გაწეულ მუშაობაზე ბრძანებით ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით გაწეული საქმიანობა. Ალბათ რომ დავიწყოთ 2015 წელს გოგო ციქარიშვილის საქმე და ვიდრე ეს 2 აგვისტოს სახალხო დამცველის საკონსულო საარჩევნო დაკავშირებული მიღებული გადაწყვეტილებაზე ფაქტიურად საკუთო სამართლო ჩამოყალიბდა წარმართველად ლიბერალური პოლიტიკის ნარკო ტიკეტთან დაკავშირებით. აი სულისკვეთებიდან გამომდინარე როგორ შეაფასებდით აი ამ როლს და აი ნორმის ნორმატიულ განმარტებაზე ბრძანეთ. აი ბოლოსი ამ განმარტებაზე რა იწევს და უშუალოდ უცხოდ მიჩევას და ხანდახან ეს ნორმატიული შინაარსი პრობლემებს ქმნის პრაქტიკულად. Da, e mindodat თქვენ და თქვენი პოზიცია თემასთან დაკავშირებით მცირეოდენობის ან მოხმარების ფაქტზე არა დეკრიმინალიზაციასთან მიმართებით როგორ თქვენ და როგორ მიგაჩნიათ აი დღევანდელი სიტუაციის გათვალისწინებით ამ ქვეყანაში ასე ქნება. დიდი მადლობა ბატონ ლევან. ნარკოტიკების მარეგულირებელი კანონმდებლობის თაობაზე სარჩელები მართლა ძალიან დიდი რაოდენობით იყო საკონსტიტუციო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება რაც არის მიღებული, მაგრამ ერთი წლის წინ შემიძლია რომ ისეთი დიდი რაოდენობა იყო, რომ ჩვენ თვითონაც ჰქონდა იმის მოლოდინი, რომ იქნებ დაგწეოთ და დაუშვათ რეფორმა ნარკოპოლიტიკის, იმიტომ რომ ეს ფრაგმენტულად დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ განხორციელებული მიღებული ცვლილებები, როგორი კარგი და ღირებულ მიზანსაც არ უნდა ემსახურებოდეს, საბოლოო ჯამში ან სიტუაციის რადიკალურად გამოსწორების შესაძლებლობას არ ვერ ქმნის და ხშირ შემთხვევაში გარკვეული გამოწვევების წინაშე აყენებს თვითონ სამართლის შემფარდებლებსაც. ხო, საერთო სასამართლოების პრობლემა, რაც მე მახსოვს, როდესაც 260 მუხლის პირველი ნაწილი ნარკოტიკებზე წოდებული მარიხუანას პირადი და 273-ისთვისაც მოხდა თავისუფლების აღკვეთის გაუქმება, აქ სასამართლოებს ჰქონდა სერიოზული პრობლემა, რომ მაშინ როგორ მოვიქცეთ ჩვენ თუ კიდევ უშოთ სანქცია არ გვაძლევს სხვა რაღაცა სანქციის შეფარდების შესაძლებლობას და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში ამაზე პასუხი არ ჰქონდა. იმიტომ ვეთ გასცემდა ამაზე პასუხს, ვინაიდან მას რომ ჩაედო თავის გადაწყვეტილებაში რაღაცა და რეცეპტის უკვე პირდაპირ შეიჭრებოდა პოზიტიური კანონმდებლის ფუნქციაში. აქედან გამომდინარე ეს გათვალისწინებული არის, გააზრებული არის, რომ ძალიან რთული არის და ძალიან ფრაგმენტული არის ესეთი მიდგომა, თუმცა თავიდან ვამბობდით ჩვენ, რომ ბევრად უფრო გამართული იქნებოდა თუ მოხდებოდა ნარკოტიკული ნივთიერებების პირველადი მოხმარების დაუშვათ დეკრიმინალიზაცია და ეს საკითხი სისხლის სამართლებრივი რეგულირების სფეროდან სრული მოცულობით ოღონ მოხმარებაზე არის მხოლოდ და ერთჯერად მცირე დოზებზე არის საუბარი. აი როგორც ეს იყო მაგალითად ეზომორფინის შემთხვევაში, როცა მიიღო 6-15 გადაწყვეტილება და თქვა რომ დაუშვათ ის ნარჩენი რაც არის სპირტში და რომელიც არაფრისთვის არ გამოდგება, ანუ უვარგისი არის მოხმარებისთვის და მიუთითებს მხოლოდ იმაზე რომ მოხმარებული ჰქონდა, ამის გამო დაუშვათ არ უნდა ხდებოდეს აი ესეთი მძიმე სასჯელის გამოყენება, რომელსაც ითვალისწინებდა კანონმდებლობა. თუმცა თალკოს შემთხვევაში შემიძლია თქვა რომ მოლოდინები ან აღქმამ გადაწყვეტილებებთან მიმართებით შეიძლება თქვათ სწორი საზოგადოების მხრიდან არის იყო, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად გვქონდათ და ეხლაც გვაქვს პრაქტიკა დამკვიდრებული საკონსტიტუციო სასამართლოს, როდესაც აი ესეთ რთულ кейსებთან, რთულ საქმეებთან დაკავშირებით უკეთრავთ, ვახდენთ ხოლმე მერე შეხვედრას დაუშვათ იმ ადამიანებთან, ვისაც შეიძლება ჰქონდეს დაინტერესება ამ კონკრეტული გადაწყვეტილების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ერთის მხრივ მათ ახმარება და მეორის მხრივ ჩვენს გვეხმარება, რომ ვნახოთ დაუშვათ რა ხარვეზები შეიძლება ყოფილიყო ამ გადაწყვეტილებაში, რა დარჩა დაუშვათ დასარეგულირებელი, რა შეიძლება იქნეს გადაწყვეტილი ან გაუმჯობესებული მომავლისთვის და ეს არის უკვე ბოლო პერიოდის განმავლობაში კარგად დამკვიდრებული საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკა და ის უბრალოდ ასეთი შეხვედრებიდან გამოიკვეთა ის მოლოდინები, რომლებიც სინამდვილეში არ ჰქონდა ჩადებული საკონსტიტუციო სასამართლოს თავის გადაწყვეტილებაში. მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოს არასოდეს არ უთქვამს, რომ ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარება კარგია. საკონსტიტუციო სასამართლო ყოველთვის ამბობდა, რომ ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარება, როგორი მცირე დოზითაც არ უნდა იყოს, ეს ჯანმრთელობისთვის საზიანო არის, ეს ძალიან ცუდია, ეს არის გასაკითხი
საკითხი, მაგრამ რამდენად იქნება ადეკვატური, რომ დავუშვათ თავისუფლების აღკვეთა იქნება გამოყენებული, ან ეგრეთ წოდებული მარიხუანას გამოყენების შემთხვევაში, რომელიც არის წოვის მიჩვევა, რომელიც შეიძლება რიგ შემთხვევებში ბევრად უფრო დავუშვათ ნაკლები ზიანის მომტანი იყოს, ვიდრე ალკოჰოლური ნივთიერებების გადაჭარბებით მოხმარება. აი ასეთ შემთხვევებში რამდენად გამართლებული იქნება სისხლის სამართლებრივ სფეროში პირის შეყვანა. Ხა ახ კონტრარგუმენტი შეიძლება ყოფილიყო ის, რომ კი სისხლის სამართლებრივ სფეროში ადამიანი შეყვავს, მაგრამ იმავდროულად დაგაქვს დისკრეციული სისხლის სამართლებრივი დევნა, მაგრამ ეს დისკრეციული სისხლის სამართლებრივი დევნა ყოველთვის და ყველა ადამიანის მიმართ თანაბრად ხომ არ არის გამოყენებული და არის მაინც იმის შესაძლებლობა, რომ რაღაცა სხვათერდგვაროვანი სტანდარტი ამ შემთხვევაშიც არ იყოს დამკვიდრებული, ამიტომ რა თქმა უნდა ბევრად უფრო სწორი იქნებოდა, რომ ეს ყოფილიყო ატონულ-დატონით. Გეთანხმებით, რომ ნორმატიულ შინაარსზე გასვლა არის გარკვეულწილად პრობლემატური. პრობლემა, რომელსაც ვაწყდებოდით ზოგადად, დღესაც საკონსტიტუციო სასამართლო იდგამ გადაწყვეტილი ამ პრობლემის წინაშე და ამიტომ მიიყო ეს რა ქვია, ერთეულ დოზებთან დაკავშირებით, ანუ ერთჯერად დოზასთან დაკავშირებით. ცალ-ცალკე თუნდაც ჩემზე კარგად მოგეხსენებათ ის ნუსხა, რომელიც არის და იქ ბევრ ნარკოტიკულ ნივთიერებას უბრალოდ მინიმუმი არ აქვს. ან პრაქტიკულად ნულიდან იწყება, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ის განსაკუთრებული საფრთხის მატარებელი შეიძლება იყოს დაუშვათ მიჩვევასთან დაკავშირებით, აგრესიასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ერთადერთი, რაც ყველაზე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ამ საქმეებთან დაკავშირებით, არის ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ დადო სტანდარტი, სადაც თქვა, რომ საკუთარი ჯანმრთელობის დაზიანება რამდენად, როცა სხვას არავის არანაირ საფრთხეს არ უქმნი, რამდენად შეიძლება ან რამდენად უნდა ხდებოდეს სისხლის სამართლებრივი რეგულირების სფეროში. აი ეს არის, რომ ჩვენ ხმაობთ, რომ სისხლის სამართალი არის მაინც ულტიმა რაციოსთან დაკავშირებული, განსაკუთრებით როდესაც თავისუფლების აღკვეთაზე მსჯელობთ, ანუ ეს ნასამართლეობასთან დაკავშირებული საკითხების ნეგატივი, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს, ანუ რამდენად სწორი იქნება პირადი მოხმარების მიზნებისთვის და მცირეოდენობისთვის, რა ქვია, პირის მიმართ ასეთი ტიპის რეაგირების გამოყენება. არ ვიცი, აი თქვენი საკანდიდატო დისერტაციის თემა დაცვის პრობლემა სისხლის სამართლის პროცესში. ხომ არ გაქვს თქვენ ნაშრომში ისეთი მიგნებები, რომელიც დღესაც აქტუალურია და ხო არ ხედავთ დღევანდელ სისხლის სამართლის პროცესში ისეთ საფრთხეს, რომლებიც თანაურობასა და შეჯიბრებითობას უშლის ხელს სწორედ აი დაცვის უფლების სათანადო რეალიზაციის შეფერხების გამო? მადლობთ ბატონო, ანუ უბრალოდ იმდენი ხნის წინ დავითხავი, რომ ეს საპროცესო კანონმდებლობა იმდენჯერ შეიცვალა. გეთანხმებით, შეჯიბრებითობა დღეს უკვე გვაქვს, რომ სრული მოცულობით გვაქვს, ანუ გამოძიების სტადიიდან სასამართლომდე, და არაერთგვაროვანია საკითხისადმი დამოკიდებულება, იმიტომ რომ არის მოსაზრებები, რომლებიც ამბობენ, რომ დაუშვათ ხომ არ ჯობია, რომ შემოღებული იქნეს და გადავიდეთ გერმანულ მოდელზე, რომელიც ინკვიზიციურობის ელემენტების მატარებელი არის, რომელიც გამოძიების ეტაპზე მაინც უფრო ნაკლებად არის შეჯიბრებითობა მკაფიოდ გამოხატული. ხა მე თუ ჩემი სუბიექტური მოსაზრება გამიგა. საინტერესო იქნება ამ ინკვიზიციურობისა და შეჯიბრებითობის მოსამართლეთა ნაწილი ამბობს, რომ არ აქვს შეკითხვის დასმაც კი მხარეთა დახმარების გარეშე არ შეუძლიათ და აი შერეული მოდელებიც ხარცებობს, არა მინდა არამედ რო იყოს ინკვიზიცია, აი რამდენად გამართლებულად მიგაჩნია როგორც სპეციალისტ ჩვენ სისხლის სამართლის პროცესში, როცა უკვე წმინდა შეჯიბრებითობის პრინციპზე ვარ გადასული, რომ შემოვიტანოთ ეს ელემენტები, ამის საჭიროებას თუ ხედავთ? დიდი მადლობა. ერთ გარემოებაზე თქვენი ნებართვი თუ შეიძლება ყურადღებას გავამახვილო, პირველი, მე მგონი, რაც უფრო პრობლემატური იყო და ეს მეტნაკლებად დარეგულირდა, მაგრამ როგორ დარეგულირდება, ეს დამოკიდებული იქნება ალბათ კანონმდებლობაზე, ეს უკავშირდებოდა ჩხრეკამოღების წარმოებას. როდესაც დაცვის მხარეს არ ქონდა დაუშვათ ალტერნატიულად საკუთარი ინიციატივით ჩხრეკის წარმოება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მნიშვნელოვანი ან პრობლემა მოიხსნება თუ არა, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რა რეგულაციას გაწერს თვითონ კანონმდებელი. ასე ჩაგიკითხები თუ შეიძლება. ანუ სამაგიეროდ რა ქონდა დაცვას იმ პერიოდში, რაც არ ქონდა? Да, когда равклеба. Эти мткицებულები, ყველაზე მткицებულები და თამავის უფრო. მე მგონი ბაბალასე და მეტი იყო ვიდრე ის, რაც ახლა ჩემი შეიძლება სუბიექტური აზრია, მაგრამ ის უფრო მეტი იყო თონადი ვიდრე ახლა რაც
მოიპოვეს და ეს უფლება ჩხეტის ამოხების და ასე შეჯიბრები თუ ასე უფლება კი თუმცა არსებობს ქვეყნები სადაც ეს შერეული ისიც არის ძელობა როგორც მეცნიერს პაინტერესებს ჩემი ის დაფარონკისებულების უფლება კარგი უფლება იყო ბატონო გეთახო იმ შემთხვევაში თუ დიდ უპირატესობას აძლევდა ვიდრე ეხლა რომ თანაბრობა კი აქვს უფლებებში მაგრამ და იმ შემთხვევაში თუ სწორად მოხდებოდა ამ უფლების გამოყენება, მას ჰქონდა იმ შესაძლებლობა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება მოეტანა მხოლოდ ამ მხოლოდ სასამართლოზე და პრაქტიკულად უბრალდების მხარისთვის მოესპო ამ მტკიცებულების, ან იმპიჩმენტის, მტკიცებულების მიმართ იმპიჩმენტის განხორციელების შესაძლებლობა, რაღაც შედავება მის სარწმუნობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მაგრამ ჩხრე კამოღებასთან დაკავშირებით ზოგადად ეს პრობლემა ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო გლობალური არის, ვიდრე მხოლოდ ჩხრე კამოღების უფლების მინიჭება თვითონ დათვის. Ხო, იმიტომ ასეთ შემთხვევებში და ამაზე ვენეციის კომისიისთვისაც ქონდა გაგზავნილი, ანუ მანამ სანამ უფლებამოსილება მომწირობდა ვმუშაობდით ამ საკითხზე, რომ ზუსტად აი დუმილის უფლების და უფრო ზუსტად თვით ინკრიმინაციის განდაცვის უფლების ქოგის ქვეშ განგვეხილა, იმიტომ აქ გვაქვს ორი მოცემულობა, ხო? ერთი არის, როდესაც ბრალდების მხარისთვის ყველაზე უკეთ არის ცნობილი, სად დამალა მანამ, სად შეიძლება მას დარჩენო და ყალი და ეს შეიძლება მას აძლევდეს დაუშვათ ამ ყალის გაქრობის ან მტკიცებულებებით მანიპულირების შესაძლებლობას, იმიტომ მოითხოვ თვითონ გავა მექანიზმი არა გვაქვს რომ დაუშვათ გადავამოწმოთ რომ გაანადგურა თუ არა მტკიცებულება, დაცვის ინტერესში არ შედის მამხილებელი მტკიცებულებების მოპოვება და მაშინ სად გადის ზღვარი იმაზე და როგორ უნდა ბუზრუნოყოთ დაუშვათ ის რომ არ საჯულება იყოს ჯერ უნდათ განხორციელებული. ამის საპირწონედ იყო ის რომ იმ შემთხვევაში თუ კი ამ აქედან ამოვიდოდით და დაუშვათ ამას მივანიჭებდით პრიორიტეტ, მაშინ გამოდიოდა რომ დაცვის უფლება ვერ გამოიყენებდა ამ უფლებას და მართლაც ვერ იყენებდა, ხო? პრაქტიკა უკეთითი თქვენ ვიდრემე, რა ქვია, დიდი ხნის განმავლობაში ვერ იყენებდა, ვინაიდან ხან სულ ამბობდნენ რომ ეს სუსხავი ეფექტის მატარებელია. მე არ მაქვს არანაირი გარანტია იმისა, რომ დაუშვათ, როდესაც მე მოვითხოვ სასამართლოსგან განჩინებას კონკრეტულ ადგილას ხრეკის ჩატარების შესახებ, იქ როცა მივალ, მე იქ არ გამხდება ისეთი რაიმე მტკიცებულება, რასაც რა კი ბრალდებათ შემსხვედრით იქნება და ის წაიღებს პირველი დასათვალიერებლად, ჩემსავე საწინააღმდეგოდ გამოიყენებს და ცნობილი кейსი არის ამერიკული, როდესაც ვიდეო ფირის ამოღება განხორციელდა, მაგრამ დაცვა სხვა მიზნებისთვის ჭირდებოდა და რაღაცა ნაწილში ამართლებდა თვითონ ბრალდებულს, მაგრამ სრული ფირი თოცა იქნა ამოღებული, იქ მოხდა პირისთვის ახალი ბრალის დაყენება, იმიტომ იქ ახალი დანიშნულების შესახებ გახდა ცნობილი თვითონ ბრალდების მხარისთვის და აი ეს სუსხავი ეფექტი ამ შემთხვევაში იყო გასათვალისწინებელი. დღეს რასაც ხედავ პრობლემად, თუ დიდი ხანი მომგავჩუნდები, მე და უფრო შევეცდები რომ მოკლედ გამოკითხვასთან არის დაკავშირებული ვფიქრობ. იმიტომ რომ დეპონირებული ჩვენების ჩამორთმევის უფლება მართალია ორივე მხარეს აქვს დღესდღეობით გარკვეული პირობების არსებობისას, მაგრამ გამოკითხვაზე უარის თქმის შემთხვევაში აი აქ რეგულირება ბრალდების მხარეს სასარგებლოდ არის, იმიტომ ამ შემთხვევაში დაცვის მხარეს არ აქვს იგივე ბერკეტის გამოყენების შესაძლებლობა და არ აქვს იმის უფლება რომ მოითხოვოს იმ პირის სასამართლოში მაგისტრატი მოსამართლის წინაშე დაკითხვა, ვისაც შეიძლება ჰქონდეს საქმისათვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია და რაც შეიძლება ზუსტადაც რომ ეხმარებოდეს მას თავისი პოზიციის გამყარებაში, მით უმეტეს ვიცით რომ როგორ წესი ჩვენ არ ვართ დაუშვათ ეს გერმანული საზოგადოება, სადაც შეიძლება უფრო მაღალი იყოს სამოქალაქო სამართლებრივი შეგნება და ანუ პირი თავის ხვალდებულად ცდილობს რომ გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია თუ აქვს ნებაყოფლობითაც და საკუთარი ინიციატივითაც მიაკითხოთ. მიაკითხოთ. კი ბატონო, გამოკითხვის უფლება დაცვის მხარეს არ და რა აქვს? ბატონო, არა არა, აქ გულისხმობ რომ გამოკითხვის უფლება რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც გამოკითხვაზე მოსული პირი ან გამოკითხვაზე უარს ეს ხო ნებაყოფლობითი არის და როდესაც პირი ან პოტენციური მოწმე ამბობს რომ მე ვარ ამოვალ ან ჩვენებას არ, როდესაც დამცველზე უბნება უარს, სიახსიახ ამას გულისხმობ. ჩვენების მიცემაზე. კი, ჩვენების მიცემაზე, როცა უარს ამბობს და აი ამ შემთხვევაში ბრალდების მხარეს აქვს იმის უფლება რომ მაგისტრატ მოსამართლესთან მიიყვანოს და თან აფრთხილებს კიდე. თქო მართალია რომ თუ კი შენ გამოკითხვა ნებაყოფლობითი არის, მაგრამ გაითვალისწინე რომ თუ კი შენ ჩვენებას არ მომცემ ამ ფორმატში, მე მაქვს იმის უფლება რომ დაუშვათ მაგისტრატ მოსამართლესთან დაგიბარო და იქ ჩამოგართვა უკვე ეს ინფორმაცია და აქ უკვე შენ არჩევანი არა, გაგაქ შენ ხარ უკვე ვალდებული რომ მომცე ჩვენება და არა მარტო ჩვენება მომცე, არამედ იქ უკვე სხვა რაღაცა გარანტიები ჩემოდის, ხო? ანუ დაუშვათ ხარასტორი ჩვენების მიცემასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აი ეს ბერკეტი ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში დაცვის მხარეს
თან შეიძლება ვთქვათ, რომ პრობლემატური არის, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც ეხებოდა სხვადასხვა კოდექსებთან დაკავშირებულ რეგულირებას. აი, როდესაც გარდამავალ პერიოდში საუბარი ეხებოდა იმას, რომ საქმეთა გარკვეული ნაწილი, რომელიც დაწყებული იყო ძველი საპროცესო კოდექსის მოქმედების ფარგლებში, მათ მიმართ საქმეზე გამოძიება გრძელდებოდა ძველი კოდექსის რეგულირებისას და აი ამ ნაწილში თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ ორ გარემოებაზე ჰქონდათ მათ აპელირება გაკეთებული. ერთი, რომ შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ახალი საპროცესო კანონმდებლობა უნდა გამოვიყენოთ რეტროსპექტიულად, ან უკუძალა უნდა მივანიჭოთ თუ არა, და მეორე, დისკრიმინაციულობის მომენტი შეგვიძლია თუ არა დავინახოთ. მათ შორის ეს იყო რამოდენიმე ინსტიტუტთან მიმართებით, მათ შორის საუბარი იყო ამ ინსტიტუტზე, ანუ 114 მუხლებზე, და საუბარი იყო ნაფიცმსაჯულთა სასამართლოს ხელმისაწვდომობაზე. და სასამართლომ სამართლიანი სასამართლოს კონტექსტში პრობლემა ვერ დაინახა, იმიტომ რომ თქვა, რომ დაუშვათ ის, რომ პროფესიული მოსამართლე განიხილავს თუ განიხილავს ნაფიცმსაჯულთა სასამართლო, აქ პრობლემა არ არის. მაგრამ დისკრიმინაციის თვალსაზრისით და დისკრიმინაციის უფლებასთან მიმართებით მან პრობლემა დაინახა და დისკრიმინაციის მუხთან მიმართებით გააუქმა. აი, კვალიფიკაციის შეცვლის შემთხვევაში მტკიცებულებათა ხელახლა გამოკვლევის მიზანშეწონილებაზე, თუნდაც შეჯიბრებითობის პრინციპთან დაკავშირებით, რა აზრით მზადდებით თქვენ? აი, შეიცვალა კვალიფიკაცია, სულ სხვა მუხლით დადგა ინდეგი და აპელაციო სასამართლოში, რომ აი მტკიცებები ხელახლა იქნეს გამოკვლეული უკვე აი ახალი ბრალდებისთან მიმართებაში. დიახ, დეთანხმებით, ახლა თუ შეიძლება ერთი წამით ავამთავრებ. თქვენი კითხვა იყო შეკითხვის დასმასთან დაკავშირებით და აქ სტრასბურგის სასამართლოს, ხო, სტრასბურგის სასამართლოს აქვს სხვა შორის მიდგომა, მიდგომა ჩამოკაფლეთ ჩამოყალიბებული, სადაც ის ამბობს, რომ ფორმალური ან საპროცესო სამართლებრივი ნორმებისადმი ფორმალური მიდგომა ყოველთვის არ არის გამართლებული, იმიტომ რომ ამან შეიძლება მთლიანობაში მეექვსე მუხლის პრობლემა შექმნას, ხო? მიხაილოვის საქმეზე არის გამოტანილი გადაწყვეტილება, სადაც უბრალოდ ამას ამბობს, რომ მეტნაკლები მოქნილობა უნდა გააჩნდეს. იმავდროულად მეორე საკითხი, ფიქრობ, რაც აქ უფრო პრობლემატური შეიძლება იყოს მეექვსე მუხლის კონტექსტში, ეს არის დაცვის უფლების უზრუნველყოფა, იმიტომ რომ როდესაც მოსამართლე ხედავს, რომ ან მოწვეული ადვოკატი, ან სახაზინო წესით დანიშნული ადვოკატი არასრულებს ან არაკეთილს ინდივიდუალურად ასრულებს მასზე დაკისრებულ ვალდებულებას. ხო, აი აქ რას ვშვებით მაშინ? სადამდე გადის ჩარევის უფლება? იმიტომ რომ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს იმის ბრალი, რომ დაუშვათ ადვოკატი არის არაკვალიფიციური, მაგრამ მეორეს მხრივ ეს შეიძლება იყოს არა დაინტერესება ამ საქმესთან მიმართებით, ეს ბევრი აქ საქმე და ეს რუტინულად ერთ-ერთი უმნიშვნელო საქმე არის, და მეორეს მხრივ შეიძლება იყოს უბრალოდ დაცვის ტაქტიკა, რომელსაც ეყრდნობა ან იყენებს დაცვის მხარე. ამიტომ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ არქტიკოს და კამასინსკის საქმეებზე დადებული სტანდარტები ამ მხრივ ზუსტად ის არის, რაც მოგცემს გამოსავალს. და რაც ეხება შეკითხვის დასმასთან დაკავშირებით, არ შევხედავთ მე ისე ამ გადაწყვეტილებას და ამ რეგულაციას მოქმედ კანონმდებლობისას, რომ საერთოდ არ აქვს მოსამართლეს კითხვის დასმის შესაძლებლობა. ალბათ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რას ეხება თვითონ ეს კითხვა და აქვს თუ არა მოსამართლეს დამოუკიდებლად რაღაცა მტკიცებულების მოპოვების უფლება. იმიტომ რომ თუკი ჩვენ შევხედავთ ისე, რომ მოსამართლეს არ აქვს, მოსამართლეს აქვს მტკიცებულების მოპოვების უფლება, აქ უკვე შეიძლება შემოვიდეს მეორე რისკი, რომ მოსამართლე არ ჩაენაცვლოს რომელიმე მხარეს და მაგალითად ბრალდების მხარის სასარგებლოდ მან უფრო მეტი არ განახორციელოს. და როცა შემოღებული იქნა ესეთი რეგულაცია, როცა ვამბობდით, რომ მიღებული იქნა რეგულაცია და ითქვა, რომ სრული შეჯიბრებითობა აბსოლუტური უნდა იქნეს უზრუნველყოფილი, ეს ფიქრობ, რომ ძალიან კარგი, იმიტომ მოტივაციას უქმნის დაცვის მხარესაც, რომ ის ბევრად უფრო მომზადებული, ბევრად უფრო კვალიფიციური, ბევრად უფრო შეიძლება ეს კითხვა აი ჭეშმარიტების მატერიალურ ჭეშმარიტების დასადგენად აუცილებლად უტრირებულად გეკითხებით. ჭირდება და აი ამ შეკითხვის გარეშე ვერ იქნება მისი გადაწყვეტილება ისეთი დასამუთებული. აი ასეთ შემთხვევაში შეიძლება განადგილოს. შეიძლება იყოს ნამდვილად გეთანხმობით, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ესეთი შემთხვევა, როდესაც მხარე პრაქტიკულად საპროცესო კანონმდებლობის საწინააღმდეგოდ რაღაც, ანუ არ უყურებს უხეშად საპროცესო კანონმდებლობას, ეს შეიძლება იყოს მტკიცებულობათა რიგითობა, ან პროცესის შიდა
ეხა აღარ არის ახალი კანონმდებლობის, მაგრამ მაინც დაყოფა არის. ხო, ანუ რა არის მე რომ დაგანხორციელდე სტატიებად აღარ არის დაყოფილი, მაგრამ მაინც არის გაწერი. აი დავუშვათ, აი ეს პროცესი მთლიანობას არღვევს და ძალიან გვიან ეტაპზე აყენებს საკითხს რაღაცის თაობაზე, ან ახალი მკითხებულება მოაქვს იმ დროს, როდესაც არ უნდა მოიტანოს და აი აქ ზუსტად ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სწორად იყოს რაღაც საკითხები ერთმანეთთან დაბალანსებული, იმიტომ რომ ჩვენ თუ შევხედავთ სტრასბურგის სასამართლოს მიერ გამოტანილ გადაწყვეტილებებს, ძირითადი გადაწყვეტილებები, რაც უკავშირდება მაგალითად მეექვსე მუხს, უმეტეს შემთხვევაში პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით გვაქვს პრობლემები, ხო? ანუ ორი ხარვეზი არის, ერთი ეს არის დავუშვათ ვადებთან დაკავშირებული პრობლემები და მეორე ეს არის პროცედურებთან დაკავშირებული პრობლემები, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ეს მეექვსე მუხლი იქნება თუ მესამე მუხლი იქნება, ანუ პროცედურული ნაწილი არის ის, რაც ყველაზე მძიმედ არის ჩვენ შემთხვევაში ასატევის საკითხი. გადაგიქცევით მე ხო შეიძლება გავთვალოთ ეს გასაგები, ანუ საბოლოო ჯამში თქვენ მომხრე ხართ ამ შეჯიბრებითობის და თანასწორობის თუ არა? საბოლოო ჯამში მე მომხრობი შეჯიბრებითობას. ანუ მაშინ კითხვის დასმის უფლებასთან დაკავშირებით შეიძლება ბოლომდე ვერ გავიგე, ანუ უნდა დაუსვას კითხვა თუ არა? გეთანხმებით, უბრალოდ მე კითხვის დასმას ოდნავ განსხვავებულად შევხედავდი, ანუ ეს ეხება დაუშვათ ახალი. მოდით ასე ვთქვათ, პირდაპირ წერია, რომ მოსამართლეს აქვს თანხმობის შემთხვევაში დასვას დაზუსტებული კითხვა. ახალ კითხვაზე საერთოდ არა საუბარი. ხო ესე, ანუ ახალი კითხვა ახალი გარემოებასთან დაკავშირებით საერთოდ ეგრძალება ამის ამ ქედან გამომდინარე, ხო? აქ დაზუსტებულ კითხვაზე, რაც დაზუსტებული კითხვა მეასმესთვის და უმრავლეს მოსამართლეს თუ დაზუსტებული ის არის, რომ ვერ გავიგე. ტექნიკურად ვერ გავიგე თუ ხო? ამ ფერის არის თუ აბა რომელ დააზუსტე რომელ როგორი ფერის არის, ეს უკვე ახალი კითხვა ხო ესეა? გეთანხმებით. ხო, ამ ფერის არის და რაღაცა მუნდაუნად შეიძლება ვერ გავიგე, როგორ ვერ გავიგე. ანუ ტექნიკურად თუ ვერ გაიგო თვითონ მოსამართლემ რომ დააზუსტოს, რომ მისთვის გასაგები იყოს. ანუ დისკის შემდგომში სტომის ოქროს უფრო სწორედ მოსმენის შემთხვევაშიც კი ალბათ რომ არ დარჩეს ღიად ეს საკითხი. აი ამის დაზუსტებაა, თორე ახალ კითხვაზე არა საუბარი, ხო ესეა? ხო. ხო, უბრალოდ გარემოების გამოკვლევაში არ უნდა შევხედოთ. ხო, ამბობთ რა ამ დასთან დაკავშირებით, რომ აქვს უფლება. თუ კი აი ასე ვიწროთ იქნება ინტერპრეტირებული, რომ მხოლოდ ამ იმიტომ დამაზუსტებელი კითხვაც კი გეთანხმებით, 100% გეთანხმებით, რომ ის წერია, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ მხოლოდ ამ მხოლოდ დამაზუსტებელი. თქვენ როგორ შეგვიძლია? თქვენ როგორ ისაუბრეთ? დამაზუსტებლის შემთხვევაში დამაზუსტებლით მანიპულირების საშუალება მაინც არსებობს, ხო? აქედან გამომდინარე ზუსტად ამას ვამბობ, რომ ის რისკები უნდა იყოს ნიველირებული, იმიტომ დამაზუსტებელი კითხვის გზით მე შეიძლება მივეხმარო ვიღაცას და ვუჩვენო დავუშვათ გზა, რა გზით ურჩევნია, უფრო სწორი იქნება. ამ შემთხვევაში ვერავისაც ვერ მიეხმარებით, იმიტომ რომ ელემენტარულად მეორე მხარე ნებაცოს არ მოხსენ და იქნება. ამი დამთავრდება, ხო ესეა? გეთანხმებით, კი, ანუ შესაძლებელი არის, მაგრამ არა, ნუ თუ ეს ახლა მეორე აქ ხო მხარეები კითხავენ, ხო ესეა? და რაღაცის გარემოებას მოიყვანა მოწმე, მხარე მოყავს, ხო მხარეს თავისი მოწმე და ის კითხავს და მე კითხავს მეორე მხარე, ხო ესეა? ანუ ამ შემთხვევაში არ მოგცეს უფლებას, რომ თქო ხედავს, რომ თქვა რაღაც ძალიან აზუსტებს და გადავიდა, ანუ დამაზუსტებელი კითხვა. ხო, მაგალითად, მხარეები ამას ასე როგორი დამაზუსტებელი, თუ თქვენ დაუსვით და იმას ხდება, რომ პასუხს გაცემს და არ იქნება მის სასარგებლოდ, გეტყვით, რომ ამ კითხვის უფლებას არ გაძლევთ, ამით ბევრჯერ ჩემთვის უთქვია. დიახ. განსაკუთრებით დაცვის მხარეს, რომ არა, ამ კითხვაზე თანახმა არ აქვს. ამ დროს მოწმე, მაჩვენა სად იარაღი წითელი, წითელ ფერზე აჩვენა ფერთან დაკავშირებით, წითელი ფერი იყო ის ტრიბუნა, სადაც იდგა მოწმე. ამ ფერის არის წითელი. ამას აწყობდა წითელი ფერი. ხო ხდები? ერთ-ერთი ჩამოაყალიბა ქალბატონო. გეთანხმებით, რომ დამაზუსტებლის შემთხვევაში ჩემი სუბიექტური პოზიცია რომ უნდა გქონდეს ნამდვილად, მაგრამ კიდევ ერთხელ მაგრამ თქვენ ხართ მოსამართლე, დაუსვათ. მე როცა ვარ მოსამართლე, ანუ პირობითად რომ წარმოვიდგინოთ და თეორიულად, ამ შემთხვევაში ალბათ პირველი რასაც გავაკეთებდი იმისთვის რომ თავი დამისხვია
და სამართლებრივი უსაფრთხოების კრიტერიუმები ყოფილიყო სრულად დაცული, ალბათ ისევე როგორც 6669 გაკეთდა თავის დროზე წარდგინებით, ამ წარდგინებით შევიდოდ და ვიტყვი რატომაც თუ შეიძლება. Ara imitom rom metaușvat, șemeșinte bota am riscis ca să-l întreb. Dar din avid de ras noi, ras, ra, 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 concret. Dar ce gibre bi tobis princip? Anu sa e tu ce gibre bi tobis princip da genem, dit? Da, ce suple bi snațeuși. Da, ce suple bi snațeuși? Ce gibre bi tobis da, da, ce suple bi tobis da, da, ce suple bi tobis da, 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 Anu, anu, gamodis ro shejibrebitoba tlianat, mashin shejibrebitoba tanastoroba es aris zireuli principi. Qvel tsian თავიდან გამოძიების ეტაპიდან მოსდევს ბოლომდე. Ანუ ამოტრიალ კოდექსი ამოტრიალებას მოითხოვდით? Არა, არ მოვითხოვდი, ანუ მთლიან პრინციპს არ მოვითხოვდი, ანუ სწორად ვერ ჩავარდა. კარგი, მოდის ვიხდი კიდე მაშინ გავაგრძელოთ. მაშინ აი თქვათ, იგივეა სიტუაცია თანასწორობასთან და შეჯიბრებითობასთან. Ура, თქვენი პოზიცია საინტერესოა. Ანუ ჩავლილია ყველა სტადია. Ბოლოშია, უკვე თქვათ, მხარეები ბოლოში არიან და ну, მაგალითად, საბოლოო სიტყვის დროს ალები ამოიღო დაცვის ხარემ და აგერ ჩემი თქვა დაცვის ხეში ყოფი უდანაშაულოა. მაგალითად, ну, აი ან გამცელობის, ან ну, არ იმყოფებოდა ქვეყანაში ამ დროს დანაშაულ ჩადენის დროს. დიახ. ცნობა. ხედავ ცნობა, ეს არ იწევს ოფიციალური ბეჯდი დამოწმებულია, დარეგისტრირებული ოფიციალურ ორგანოს მიერ არის დაცემული თქვა საზღვის დაცვის Departamentul smir, sinagan sa cum te sa veni sa smir, da se mulia, da sa ke te tam. Ma tu e hat mo sa mulia, da si za. Sa vas tu se sa mulia sa smir, sa vin tram sa ke te tam, da ka vsi rebi ca sa hat a kost, a zburki sa sa mulia sa smir, da smo i. Da sa ti le bebi, sa tu sa sa mulia sa smir, da sa mulia sa smir, da ka vsi rebi ca da vas rebi sa smir. Interesada ce cum ne-a tcu am imazerom, da ce smhare sa armie ca alibis motme bista ke tcu se sa tlebova procedura apelită bitan cam un dinar. Da garda mi se are cam un an ilega de tcu atileva bisa da ce au bari o imazerom, ce au cauți am tcu ce a zis atât este procedura birom le bit scuta da ta ușuat. Mu sa martle stau și funcții suc, sa martle mi se sa martle ufle bisa. Სრულყოფილად განხორციელების ფარგლებში, აი იმ ნაწილში ფორმალურ მხარეს უფრო მეტი ყურადღება მიაქცია, ვიდრე შინაარსობრივ მხარეს, რამაც გამოიწვია მეექვსე მუხლის დარღვევა. ამიტომ ასეთ შემთხვევებში ნამდვილად ისევე როგორც უზენაესმა სასამართლომ თავის დროზე თქვა, რომ საპელაციოსაც საკასაციოსაც იგივე ჩანაწერი ჰქონდა, სადაც იყო გაკეთებული თვალსახად, რომ შეზღუდულები იყვნენ სააპელაციო საჩივრის ფარგლებით, მაგალითად ან საკონსტიტუციო საკასაციო სასამართლო შეზღუდული იყო საკასაციო საჩივრის ფარგლებით, მაგრამ შეიტანა წარდგინება საკონსტიტუციო სასამართლოში და გვაქვს ის შედეგი, რაც გვაქვს დღეს, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ეს იქნება ყველაზე უკეთესი გამოსავალი, არა იმიტომ, რომ დაუშვათ პირველ რიგში, იმიტომ, რომ ეს მთლიანად ერთიან სტანდარტსადებს, ანუ როგორ უნდა იმოქმედო და სად გადის უფლების ზღვარი. ინდივიდუალურად როცა ხდება სხვადასხვა საქმეებში მოსამართლების მხრიდან პირდაპირი და უშუალო ეფექტიდან გამომდინარე. ნახეთ, თქვენ სპეციალისტი სისხლის ხართ? Ხო, სისხლის სპეციალისტი ხართ, ანუ თავიდანვე ამ დარგის, სამართლის დარგის გულისმო. სისხლის თუ სამოქალაქოს? არა, სისხლის. კარგი, მაშინ დავფიქრეთ ახლა, ნახეთ. ანუ რა უნდა ხნას კანონმდებლობა? მიცეს უფლება დაბრუნდეს გამკვლევის ეტაპზე ამ მოსამართლეს? ნახეთ, რომ დაბრუნდეს, უნდა დასაშვეობის ეტაპი გაიაროს, ხო ესეა? არა, რატომ? 219-ე ითვალისწინებს ახალი მტკიცებულების წარმოდგენას, მაგრამ დასაშვეობის ახალი მტკიცებულების იმ შემთხვევაში, როდესაც ეხლა გახდა მისთვის ცნობილი. ეს ცნობა აღებული ერთი თვის წინ და რა თქმა უნდა თვითონაც იცოდა რა ერთამეთ ბოდიშ ნუ ასე ძალიან ნუ შევარ უბრალოდ ვიზახით რომ ახალი გარემოება ეგ არ არის ანუ 229-ში არ ჯდება რა ეხლა 229-ში ჯდება გასაგები არ ჯდება 229-ში თვითონ არ იცოდა რომ დანშელ ჩადენის დროს აქ არისო გასაგები ანუ კი, ამ შემთხვევაში ორი აზრი არ არის. ამ შემთხვევაში ორი აზრი არ არის, რომ დაცვის მხრიდან არ იყოს ინდივიდუალ თავისი ფუნქციები განხორციელებული და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ დაუშვებდი ამ მტკიცებულების წარმოდგენას, იმიტომ რომ მას ჰქონდა უფრო ადრე ამ მტკიცებულების მოპოვების შესაძლებლობა, მაგრამ
tu ki aki arsebobda 219-ets kontekstidan gamomdinare iset mtkitsebuleba romelits man tundats uqe mtkitsebulebata gamokulevis etapis dasrulebis mere moipova ai am shemtkhovshi ratkma unda ukan davabrunebdi mtkitsebulebata gamokulevis etapis magram kidela tkva ukholot imtkitsebuleba tu davitsqda tu davitsqda mains gamoitandi gaatsqetlebas davitsqda Ha, am șemtkhovshi tu ki viqit ro mas. Khaxen da utse. Au, sam mas, me khua khar viqav. Ai da viqtas case-i ari bekauris case sakartvelos tinda. Amdeg romelis fikrop rom saintereso case-i ari zustat ikidan gamomdinare rom sakmis masalebis mitsodeba utkdeboda Strasburgis. Ai chto sxana, ai chto sxana. Ara, ver viqodi rom chto sxvari. Ori shemtkhovshi da viqtas. Kam, gasagebia da eti kitkhva ditkhans ro al gagvigzeles bodis khdi. Ha. Diag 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 shejibrebs tobaz. Anu expertiza, de exilat sau tal, îți faci atât când îmi gelobat să interesu. Anu rudese să mcare biat copendo, psihiuri gada chrac, n-am adecvatul pasul chefsit leva, pravde buliu. Am simt cu așa la să gătesc. Da expertiza ara. Ara, nici n-aș ara în expertiza. Obiectul mi se zebis gamu, la echla, agar buliu. Ara, așa, și-a luat barat. Orive sa, așa, pravde bați, sunt niște atuar, nici n-aș da, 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 Nu, a calbat un agam ca nebulicnes, e ce istral de bulisa s-ar fi putut ca dați cu atis criteriumi. Dar, poate ne s-ar fi care mă pe pitan, cam am din are, dar am care mă pe s-ar fi axa mă zic. Ca gaun cu nebulgan ce zgam uitan, dit? Arbiți rișe sau tu kita ușa, dat kinde botarum, dar neșaul ce a denis mă. Dar neșaul, dar am kitsevulia, am kitsevulia, sau sia, nu tare adecvaturia, bravo Ki magram akho uk meore sakitsi shemodis ara adekvaturobis sakitsi anu rodis gakhta is tis adekvaturi anu adekvaturi iqo danashavis dashvebi tam adekvaturi iqo rakvia tu dia danashavis tadashemde dia danashavis shoda shoda rejimebi irteba kho is samshe kita dia ubraut es uk sakmis konkretul garemobebsi aris damokitobuli ra informatsia gok sakmesh tu gok motmeta chvenobebi romlebits Ida era neribat mai întâi uite pe cineva de la Bucnis, care au tot cine când trebuie nașa, când te sară noi, poți să le însu biectură. Cu răgătă biectură, să poți să te sundai în care vodi. Rom, este îi dănește ulic chiar de niște momente ce tic o are adecvatul, ma calitate cu absolut mult mai tăcut. Nu văd rom le bătut uite, dar voi să dăm în ese tiari. Dănește ulic chiar de numele ce se tico. Dănește ulic chiar de niște drusel, dar dănește ulic chiar de niște. Fără gazlefes. Nu pot să mă trezesc, nu știu cât să vă lebă, dar ne toblebaș tu. Tu ești, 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 იყო ești, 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 Tum kitabule bater tobleba, kmis iset mocemulo basrom. Sheidleba sheik nas echui, romelit sheidleba braldebuli, sasargebulot iknes gamoqenebuli, romelit upromet at gada. Dra, mistvis sasargebulo am shemtkhovashi, rogor pikrobt. Nu mistvis sasargebulo ikneba, rogor. Danashauli chaidina am mdgomareobashi tu ara. Danashauli rom chadenili iqo, diakh sheuratkhad, sheurat mdgomareobashi tu da. Eset zalyan sadavo. Sadavo, mistvis ra aris sasargebulo, shelva arts unda es to aseti, aseti yarliki daedos, kho es? Getakhobit, amiton tkvit atsvaze ro chavaketebdi apelirobas, ro tu dums advokati da. Dums advokati da amastan dakavshirebit bradebulis dums. Mosamartle, tkven akhat rasaketeb. Dashvrebit mains. Am shemtkhovashi ekspertizis chatarobis upleba ara gvaqs. Im shemtkhovashi tu ki vitqvit, ai nakhet rogori motsemuloba, tu ki sasamartlo miiqobs gadaqvetilebas da itqvis rom danashaulebri vikmedeba piris mier chadenili iqo sheuratkhm mdgomareobashi, es ar gamoritkhovs imas rom bravdobis mkharem zeda instantsiashi rakvia გასაჩიროს ეს გადაწყვეტილება ხომ მართალი ვარ და თუ კი ბრალდების მხარეს დაჭირდება ამის გასაჩირება ჩაატაროს თვითონ ექსპერტიზა ანუ არავინ არ უშლიდა მას არც მანამდე ამ ექსპერტიზის ჩატარებას და არც გამომართლებელი გამოიტანდით გადაწყვეტილებას თუ არა ბრალდებულის სასარგებლოდ გამოიტანდი გადაწყვეტილება ბრალდებულის სასარგებლოდ რა არის მაშინ დანაშაულის ჩადენის მომენტში ის იყო შეურაც მდგომარე შეურაც ხარ ხომ არა და ეს რით უნდა დასტურდებოდეს ეს მნიშვნელოვანია კოდექსში ხო Dacă expertizezi asta. Magam, ho, are moment, am spus, sau bari, mazurum,
ექსპერტიზის დასკვნა არ არის. კი, მაგრამ აუზენდაი სასამართლოს გადაწყვეტილება და მის გადაწყვეტილებას მისი გადაწყვეტილებით ხელმძღვანელები, სადაც ზუსტად ანალოგიური სიტუაცია იყო მეტნაკლებად და ზუსტად მკითხებულებათა ერთობლიობის ტესტიდან ამოვიდა და თქვა, რომ ამ შემთხვევაში ინდუბიო პრო რეო პრინციპი უნდა იქნეს გამოყენებული და უნდა ბრალდებული სასარგებლოდ იქნეს გადაწყვეტილი. Машин ეს პოზიცია თუ გაქვთ ასეთი, ერთ მაშინ კიდე ამეცენი რატომ იყო გადაწყვეტილება საკონსტიტუციო ირი პრინციპულებთან დაკავშირებით. სადაც ევროპულ სასამართლოს მაგალითად ღებულობს ამას. აი თქვენ ახლა სულ სხვანაირად ამეცენი თქვენი პოზიცია, ხო? მოწმეს თანახმა რომ ასე ვთქვათ, მოწმეს მიუცე შეკითხვა დაუსვა ამ 239-ის ავიღებდი ალბათ და მიმართავდი საკონსტიტუციოს, ანუ სასარგებლოდ ეხლა ამ შემთხვევაში, როცა ევროპული სასამართლო თანახმა, თუ თქვენ განწყობილზე დაჩდე გარვიცი. მე არ ვიმეღია მონაწილეობა ამ გადაწყვეტილებაში. აი მაშინ თქვენი საინტერესოა, აი ამასთან დაკავშირებით. აი მაგრამ სტანდარტი დაცული იყო ის მოთხოვნა რა, მაგრამ წავიდა თუ არა ამ შემთხვევაში. აუცილებლად ეს ირები მტკიცებულებათა და დღევანდელი აღარ არის გასაზღვრული ზოგადად ირები მტკიცებულების. ამ შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებით საკონსტიტუციო სასამართლო წავიდა თუ არა ევროპული სასამართლოს პრაქტიკის წინააღმდეგ და თუ წავიდა რატო? რით ახსენით ეს ყველაფერი? ვიცი აღხსენეთ ეს გადაწყვეტილებაში ის რაც ჩატარეს, ის რაც ჩატარა სასამართლომ, ის არ ვერ ვიტყოდირებს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ წავიდა. უბრალოდ ღებულობს ირი მკიცებულებას, როგორ მკიცებულებას ღებულობს და კი, ოღონდ საკონსტიტუციო სასამართლომ დადო ბევრად უფრო მაღალი სტანდარტი მკიცებულებათა ხარისხთან დაკავშირებით, ვიდრე სტრასბურგმა და მკიცებულებების ხარისხთან დაკავშირებით. ხო, მკითხულებების ხარისხთან დაკავშირებით ზოგადად სტრასბურგს ბევრად უფრო მოქნილი მიდგომა აქვს, იმიტომ რომ ის ხშირად იყენებს დაუშვებელ მკითხულებებსაც. ხო, სულაც არ არის ირიბი არამარტო ირიბი მკითხულებას, არამედ უკანონოდ მოპოვებულ მკითხულებასაც. ერთადერთი რაზეც არის საუბარი, რომ ეს არ უნდა იყოს დაუშვათ მესამე მუხლის აკრძალული ქმედების ჩადენის გზით მოპოვებული მკითხულება, მაგალითად როგორიც ჰქონდა ჩალოს საქმეში. ხო, ანუ ბევრი არის ესეთი кейსები. რა ქვია, მაგრამ სხვა შემთხვევაში საპროცესო კანონმდებლობის დარღვევით მოპოვებული მკითხულება სტრასბურგისთვის მისაღებია და ის ზოგადად ხო სტანდარტს ესეთებს, რომ მკითხულება არის ვარგისი, არ არის ვარგისი, საპროცესო ნორმა დაირღვა, არ დაირღვა, ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი. მე არ ვარ მეოთხე ინსტანციის სასამართლო, ამ საკითხზე მსჯელობის უკეთესი მოცემულობა აქვს ეროვნულ სასამართლოებს და მე მეექვსე მუხლის კონტექსტში განვიხილავ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ამ დარღვევებმა მთლიანობაში სამართლიანი სასამართლოს პრინციპი ხელყვანო. იმდენად მძიმე იყო, იმდენად მაღალი ინტენსივობის იყო, რომ საბოლოო ჯამში უკვე გამოუსწორებელი იყო. ეხლა ირ მკითხულებებს რომ მიუბრუნდათ, ეს ზოგადად პრობლემატურია საკითხი არის, იმიტომ რომ კი ამერიკიდან არის წამოსული და ის ბევრი დაუშვა დათქმები არის და თვითონაც ხშირად იცინია, რომ თათქმის დათქმა არის გაკეთებული და ეხლა უკვე ბოლო ორი წელიწადი არის, რა ძალიან აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ ეს ირ მკითხულებებიდან გამონაკლისების წესები იქნეს მეტნაკლებად გაცხრილული, რომ უფრო მკაფიო პოზიცია ჰქონდეს საკონსტიტუციო სასამართლოს და აი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებითაც არისო სხვა ჩერს ერთგვარი მიდგომა, იმიტომ რომ მე პროფესიონალებისგანაც გამიგია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ირიბი მკითხულებები საერთოდ უნდა ამოირიცხოს საპროცესო სამართალ წარმოებიდან. მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ბრალის დადგენილებისთვის და განაჩენის დასაბუთებისთვისო ნუ გამოიყენებ ირიბი მკითხულებასო, იმიტომ რომ ეს არის მესამე პირიდან მოტანილი ინფორმაცია, ანუ იმდენად დამახინჯებული არის, რომ ამ ინფორმაციის სარწმუნოების ბატონო იმპიჩმენტისთვის შეგვიძლია გამოიყენო მიმდინარე საკითხებზე დაუშვა საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებისთვის. ასე გეთანხმებით, რომ ძირითადი ის არის, მაგრამ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ეს ორი ინსტიტუტი არის ყველაზე ძირითადი მტკიცების ხარისხი ამათთან მიმართებით და მტკიცების მოთხოვნად საკონსტიტუციომ დადო ბევრად უფრო მაღალი. ამიტომ მე არ ვიტყოდი, რომ წინააღმდეგობა, მაგრამ რთული მოცემულობა შეიძლება. და ბოლოს და მე ოდის მოიხდი. ანუ ნახეთ, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მოსამართლეს უნდა მიეცეს უფლება კითხვის დასმის უფლება, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მოსამართლემ უნდა შეუძლია თუნდაც წინა სასამართლოს თომის ეტაპზეც კი დაბრუნდეს და ექსპერტიზაც თუ ამ შემთხვევაში თქვენ გათქვით, რომ უნდა დაინიშნოს, მაგრამ მაინც პრობლემატურად დარჩა, მაშინ რა გამოდის? ხომ არ ბრუნდები ჩვენ იმ დროს, როდესაც მოსამართლეს ეს უფლებები ყველაფერი ჰქონდა
მაცაძულება ხარისხით იყო ძალიან დაბალ დონეზე. ხო ესია. ეს იმიტომ კი არა, რომ სერგო მეთოფიშვილმა თქვა, არა, ეს ხო მიღებულია მთელ მსოფლიოში, რომ შეჯიბრებითობა და თანასწორობა, უფრო მაღალ საფეხურზე დგას, ვიდრე ანუ უფრო მეტად უნდა განვითარდეს მხარეები, არიჯდეს ცეზარევით მოსამართლე და ყველაფერი მის ხელში იყოს, ასე ვთქვათ, კონსტიტუირებული. ხო ესეა? ეს ახლობით, ხო, თუ შეიძლება დავაზუსტებ, იმიტომ მე არ მიგულისხმია, რომ არსებითიდან, ანუ პირველ ინსტანციიდან წინა სასამართლოზე უნდა დაბრუნდეს. ანუ მე ვიგულისხმე წმინდა 239 ეს მოცემულობა როცა არის და რა სამართლებრივი, ხო, რა რეგულირებაც არის მოცემული. ანუ ინსტანცი ქვევით უკვე საქმეს არ ვთვლი, რომ სწორი უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგრამ დაახლოებით ახლა რომ საკონსტიტუციოში ვინმე მიმართოს, ალბათ ეს იქნება არა კონსტიტუციური, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიძახით, რომ იგივე მოსამართლემ დაშვების ეტაპი გან უნდა იყოს მოშორებული, მაშინ ამ შემთხვევაში დაშვების ეტაპიც თვითონ არის და ასე ვთქვათ, არსებითის განხილვის ეტაპიც თვითონ არის? ანუ აქაც პრობლემა, ხო ასეა? ანუ 239-ში პრობლემაა. პრობლემა ზოგადად არის. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის წინა სასამართლოს თომის მოსამართლეს და არ არის არსებითის მოსამართლეს, ის არ შეიძლება. ეს დროულად იყო წინა მოსამართლე წინა სასამართლოს თომის და არსებითის. ხო ესეა? 82-ს რას უშვებით მაშინ? 82-ს არ ვიცი რას უშვებით, ეგეც პრობლემა. ხო, ანუ 82 ხო არ მთავრდება მხოლოდ გამოძიების სტატიაში, 82-ს ხო მიყვება პრაქტიკულად და მიუხედავად იმისა, რომ ამბობთ, რომ მკითხებულებათა შეფასება წინა სასამართლო ეტაპზე ხორციელდება, გვინდა თუ არ გვინდა მკითხებულებათა შეფასება, დასაშვები შეფასება არა, შეფასებით შეფასებას არ შედის ის შეფასებაში, დასაშვების ეტაპზეა. კეთილობით, დასაშვების ეტაპზე. ამ შემთხვევაში თქვენ თუ 239 თითუმი მივდივართ, ანუ დასაშვებას ხომ მეწყვიტავ ასებითის მოსამართლე. 239-ით კი, მაგრამ დასაშვებაში გაჩნია რას გულისხმობ და რა ძებს, ანუ დასაშვებაში ჩვენ ვამოწმებთ მხოლოდ იმას, რომ როდის მოიპოვა, ანუ ახალი. რა თქმა უნდა, როდის მოიპოვა, თუნდაც ის, რომ ეხლა გახდა მისთვისნობილი. ხო. დასაშვება. ანუ შინაარსი არსებდივარ. რა თქმა უნდა, შინაარსი ვერ შევალ, ანუ კანონიერად არის მოყოლა. შინაარსი ვერ შევდივარ. დასაშვების ეტაპი და შინაარსი შეშლა, სხვადასხვა მოსამართლეებმა უნდა ეგ არის ძირითადად. აი ეს არის ჩემი ხედვა ზუსტად, რომ თქვენ რომ ამბობთ, რომ ერთი და იგივე ხوار შეითავსებთ, არა ქვია, ამ შემთხვევაში შინაარსობრივად ვეღარ შევდივარ მე, ანუ კანონმოპოვების ხერხის კანონიერებასთან დაკავშირებით. მე ვრჩები დროის თვალსაზრისთან და მიმართებასთან დაკავშირებით. აი ამ ეხლა რა დავსაუბროთ, აი ამის უფრო აი კონკრეტული მაგალითით მინდა აი ჩაკითხვა. ხთხოვები ბატონო. ხო და აი თქვენ ბრძანეთ, რომ აი მე დაუბრუნდებოდი მკითხებულებათა განხილვის ეტაპზე, თუ აღმოჩნდებოდა რომ ახლა ესეთი ფასეული მკითხებულება არის წარმოდგენილი. მოდი ერთი უხეში მაგალითი რომ ვთქვა, არა ვიცით რომ 82-ზე მივუწეთ ახლა რომ არც მკითხებულებას არ აქვს წინასწარ დადგენილი ძალა. თუნდაც ვიდეო კამერის ჩანაწერი, რომელიც რეალურად ალიფს ქმნის და ეს წარმოადგენს დასვის მხარემ, აი იმ დროს, როდესაც გასულია უკვე დასკვნითი სიტყვების ეტაპი არის, უკვე მხარეები წარმოთქვამენ დასკვნით სიტყვას. მეორე მხარესაც ხო და ამ კუთხით სხვათაშორის დავა არ მიმდინარეობდა და ეხლა დადგა ეს საკითხი, ხო? ამ და თქვენ ამბობთ, რომ დაუშვათ დააბრუნებდით მკითხებულებათა გამოკვლევის ეტაპზე. ბრალდების მხარესაც ხო აქვს უფლება, რომ რაღაც მკითხებულები მოიპოვოს და იმ მკითხებულებას დაუპირისპიროს. მე მქონია საქმე, სადაც თუნდაც ვიდეო ჩანაწერი, სადაც საათები არის მითითებული, როდის ხორციელდება, სერვერიდან გამომდინარე აღწერილი იყო ეს საათები რეალურ დროს. თუ უჩვენებდა 13 საათს, პირობითად იყო 17 საათი, რეალურად იყო 17 საათი. აი ამის საპირისპირო მკითხებულების წარმოდგენის შემდგომ ეს დაუშვათ იქ ვინც IT ოპერირებას უწევს ამას იმ თანამშრომლის დაკითხვა თუ ასე შემდეგ. მეორე მხარესაც ხომ აქვს უფრო, ანუ რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? სრულიად ახალ კვლავ გამოძიებას ვიწყებთ თუ უპირატესად მიენიჭება დაცვის მხარეს უპირატესობა სხვა მტკიცებულებების, საპირისპირო მტკიცებულების გამოკვლევის გარეშე? ძალიან საშიში ხომ არ არის ეს ასე დაბრუნება უკან? იმიტომ რომ მე თუ ჩვენ მეორე მხარეს მტკიცებულებას არ გამოვიკლოთ, პრაქტიკულად გამოდის, რომ შეჯიბრებითობა საერთოდ არ არის სახეზე არ გვაქვს ამ შემთხვევაში, ხო და უარ ვყავით ეს შეჯიბრებითობა. გეთანხმებით აბსოლუტურად, მაგრამ ერთი მხარეს იმიტომ ამას ხშირად აცხადებენ, რომ დაუბრუნდები, მაგრამ ცოტა რთული ხომ არ არის ეს? რთული არის, დროში გაწელვადი არის, პროცესს გაახანგრძლივებს. მაგრამ შეიძლება რეალურად ზოგი შეუძლებელიც არის, ხო, დამეტყვა გამოძიების გარეშე.
ეხა ამ შემთხვევაში საჭირო იქნება ალბათ დაცვის პროაქტიულად ჩართვა, იმიტომ რომ აქ დაჭირდება სავარაუდოდ არ ვიცი ხა ის რომ მოქეიზალაპარაკო და ზოგადად ვერ იდები ხოლმე ასე, მაგრამ დაუშვათ ალბათ ექსპერტიზის ჩატარება დაჭირდება და იმ პირების მოწვევა, ვისაც ხელი მიუწვდებოდა შესაბამისი აპარატურისთვის, ან აპარატურაზე, ან ვინც. ანუ პრაქტიკულად ახალი განხილვა უნდა. პრაქტიკულად ვბრუნდებით ახალ განხილვაზე, მაგრამ ეს არის ის მოცემულობა, რაც სტრასბურგმა მოგცა ჩვენ საქართველოს წინააღმდეგ მიღებული ბოლო გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, სადაც ზუსტად ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც მოწმეები არ იქნა დაუშვათ დაკითხული, რომლის თაობაზეც დაცვის მხარე აყენებდა შუამდგომობას, ეგ სამსაფეხურიან ტესტ გვიდგენს, ხო, ანუ რა უნდა იყოს გაკეთებული. მხოლოდ ამის გამო დაადგინა მან დარგვა. იმ საქმეს სხვა პრობლემა არაფერი არ ჰქონდა. პრობლემა შეიქმნა იქიდან გამომდინარე, რომ მტკიცებულება, რომელიც ახალი იყო, დაამბობდა, რომ დაუშვათ, აი ალიბის მოწმეები მყავს, რომლებიც შეიძლება რომ მოვიდნენ და დაიკითხონ, რა ვქვია, არის საქმეები, სადაც აი ზუსტად იმ ეტაპზე არის შემოსული, რომელზეც თქვენ აპელირებთ. ამ შემთხვევაში სასამართლომ ზუსტად აი მხის ტიპოზიცია ირჩია და თქვა, რომ არა, საპროცესო კანონმდებლობიდან გამომდინარე, ეს დამთავრდა უკვე. მაგრამ გვაქვს დაუშვათ მეორე მოცემულობა, რომელსაც ცუდი საპირწონე შეიძლება იყოს, მაგრამ მაგალითად უზენაეს აქვს მიღებული გადაწყვეტილება არასრულწლოვნებთან დაკავშირებით, თუ არ მეშლება, სადაც დეკრიმინალიზაცია განხორციელდა ქმედების პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების გამოტანის მერე და მიმართა აპელაცია, სოხონთ ახლად გამოვლენილით ითხოვდა და აპელაციამ რა თქმა უნდა არ მიიღო წარმოებაში, იმიტომ თქვა, რომ მოდი ჯერ აპელაცია გაიარე და იქნება მე აპელაციაში გისწორებ და უზენაესმა ზუსტად ეს სტანდარტი დადო, რო არა, უკან დაუბრუნა აპელაციას და თქვა, რომ არა, უკან ხილი ახლად აქ გამოვლენილითო და თუ რამე პრობლემა იქნებაო, ამაზე მერე უკვე, ანუ გაასწორეო, მოკლედ მოიყვანე შესაბამისობაში აქტობუსი. როგორ სააპელაციო საჩივარიც ხილებოდა პარალელურად? ბატონო, არ ქონდა სააპელაციო შეტანილი. მან ახლად გამოვლენილით მიმართა სააპელაციოს. არა, რაღაც ისე აღწერეთ. არა, ზუსტად ესე არ. მე აი თავიდან რომ წავიკითხე, მე რამოდენიმე ჯერ დამჭირდა ამის გადაკითხვამდე. პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება იყო, მოლოდინი უნდა ყოფილიყო, რომ აპელაცია უნდა ჩატარებულიყო, არ დაუწერია სააპელაციო საჩივარი. პირდაპირ ახლად გამოვლენილი შეიტანა და მოითხოვა, რომ არა, სადაც არ და ძალაში შეუსრულებულ. ძალაში შეუსრულებულ. აა და ხი. კარგი, გასაგები. აი, მადლობა. აა მე შევკვეცავ ჩემ კითხვას, ორ კითხვას მაინც დავსვამ, რადგან თქვენი როგორც საკონსტიტუციოს მოსამართლის გამოცდილება მნიშვნელოვანია. სიცოცხლის სამართლის საპროცესო კოდექსში 55 მუხლის სასამართლო მეგობრისა, რომელსაც კარგად იყენებს საკონსტიტუციო სასამართლო, აქტიურად დამუშავებს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან უფროსორებს არის სასამართლოებში, ამისი გამოყენება ნაკლებად ხდება. აი მნიშვნელობის ბაზაზე. დაგროვებული, თუმცა ეს ალბათ თვითონ მხარეების ინიციატივაზე დაინტერესებული საზოგადოების, უფრო ზუსტად იმიტომ მხარე არაფერ შუაში არ არის, ეს უნდა იყოს ნეიტრალური პირ. საზოგადოების დაინტერესებაზე და აქტიურობაზე არის დამოკიდებული, რომ უფრო ფართოდ მოხდეს მათი დაინტეგრირება ამ პროცესებში. თუმცა იმასაც ვიტყოდი, რომ ალბათ სასამართლოების შემთხვევაში ამას ობიექტური სირთულეებიც ახლავს, იმიტომ ეს საქმის მასალების ხელმისაწვდომობას უკავშირდება. და ბევრ სხვა გვერდით ფაქტორს, იმიტომ რომ შეიძლება დავუშვათ საკითხი ისმოდეს, მათ შორის გაჩნდა რომ ეტაპზე შემოვა, სავარაუდოდ სასამართლო ეტაპზე შემოვა, როცა უკვე რა ქვია, მტკიცებულებები გაცვლილი არის და მხარეებისთვის ეს ცნობილია, მაგრამ რა ვიცი, მე მაინც მივესალმებოდი, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან კარგი არის გვაძლევს ერთი დაიგე საკითხის მიმართ სხვა კუთხიდან შეხედვის შესაძლებლობას და გვაძლევს წინასწარ პოტენციური რისკების ოდნავ მაინც თუნდაც ჩაროულ პერსპექტივაში იმის შეხედვის შესაძლებლობას, ანუ რაღაცა ყურადღების მიღმა არ დაგვრჩეს და თან მე მგონი ნებისმიერ შემთხვევაში ეს მხოლოდ წარადგება მათ საჯულების განხორციელებას. და ერთი კითხვაც ეს ეხება კონვენციის მე-16 დამატებით 6-ს, რომელთაც უზენაეს სასამართლოს საკონსულტაციო სასამართლოს მიეცა შესაძლებლობა საკონსულტაციო დახმის გასაცემად მიმართოს სტრასბურგის სასამართლოს. ჯერ აი სტრასბურგშიც ვერ გითხეს ბატონო ლადო კონკრეტულად რა.
იყო ამაზე სხვა შორის თავის დროზე დიდი დებატები, რომ მოსამართლის დამოუკიდებლობას ხომ არ შეუშლის ხელს, იმიტომ რომ რამდენად დაუშვათ სასამართლოს უკვე წინასწარ ექნება თავისი პოზიცია დეკლარირებული, მაგრამ ის გადაწყვეტილება, ანუ ის რეკომენდაცია, უფრო ზუსტად მოსაზრება, რომელსაც დადებს სტრასბურგის სასამართლო, ის ხო არ არის სავალდებულო სასამართლოსთვის გასაზიარებლად. სასამართლოს პირიქით ეხმარება იმაში, რომ მან ის რისკები დაისხვიოს, რომ საქმეები, რომლებიც შეიძლება პოტენციურად სტრასბურგში გაგზავნად იყოს, აი ეს რისკი, ამ რისკის დასხვევა განხორციელდეს მაქსიმალურად. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ვენეციის ანუ საკონსტიტუციო სასამართლოში მქონდა ვენეციის კომისიასთან მჭიდრო თანამშრომლობის გამოცდილება და ამ მხრივ ხშირად იყენებს ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლო ამ ფორუმს, ფიქრობ, რომ ეს მხოლოდ წაადგება. თუმცა ერთი რისკი, რაც აშკარა არის, ეს არის ის, რომ პროცესის ხანგრძლივობა იქნება გაზრდილი და აი ამ მიმართულებით შეიძლება თვითონ ძალდებულის ინტერესებით გარკვეულად დაზიანდეს. ამიტომ ალბათ ამ შემთხვევაში დაბალანსებული მიდგომის ტესტი იქნება ყველაზე უკეთესი, რაც შეიძლება გამოვიყენოთ, რამდენად არსებობს რეალურად ამის საოცნებლობა. Da, ca să toți nebeli are, să amicus curia, să ne tacu cu ese ori când scoală bulii instituții are, într-o amicus curia și am tăcut și este concretul să acumis pact obrul care mă văd când șeit, leba, mi muli, o să mașin, mă te-o să mă te-o cum ce mă tăuă, să pun să zrebă stânta ca și tăb, și să ai tot are ziua, scoa, nu am concretul să acumis ca de spate, îmi zahă recept, să arit leba, și zi leba, zocat, mi mă fruas probleme, bis identificire pe asta, am probleme, bis ca de acest risc, se psa, nu pro globalul raciucură, printr-o, sustat alții, obțin mai neutralul robă, dacă am ჩვენ ისე მომენტი მაქსიმალურად იქნეს შენარჩუნებული. Ერთ კითხვასაც დავსვა ბოდიში მოხდით, იმიტომ რომ ესეც საკონსულს აი ბევრს საუბრობ, ჩვენ ძალიან აქტუალურია დისკრიმინაციის თემა და საკონსულს სასამართლოს აქვს ტესტი შემუშავებული დიფერენციალური ეს მნიშვნელობაზე კი გასაგებია, რომ იმის მიხედვით არის, იმის მიხედვით არის. ორი ტესტი აქვს, რომელსაც იყენებს საკონსტიტუციო სასამართლო, ეს არის ეგრეთ წოდებული რაციონალური დიფერენცირების ტესტი და მეორე არის ეგრეთ წოდებული მკაცრი ტესტი. რაციონალური დიფერენცირების ტესტი მარტივად, რომ თქვა, გადის ანუ პროპორციულობაზე, იმიტომ რომ კომპონენტები ხომ ერთი და იგივე უნდა არსებობდეს, ლეგიტიმური მიზანი უნდა იყოს ვარგისი ამ მიზნის მისაღწევად და აი მერე უკვე შემოდის სხვაობა, ხო რაციონალური დიფერენცირების შემთხვევაში ის უნდა იყოს ნაკლებად მსხვდავი, ხოლო მკაცრი ტესტის შემთხვევაში ეს უნდა იყოს ერთადერთი ვარგის საშუალება, ანუ ის რეგულაცია, რომელიც არის და ამის გარეშე პრაქტიკულად იმ ლეგიტიმური მიზნის მისაღწევა უნდა იყოს შეუძლებელი. უბრალოდ მკაცრი ტესტის გამოყენება როგორც წესი უკავშირდება ორ გარემოებას. ერთი ეს არის დისკრიმინაციის ნიშნები, რომლებიც პირდაპირ კონსტიტუციაში არის მოცემული, თუმცა აქვე დავძენ თუ შეიძლება, რომ დისკრიმინაციის ნიშნებთან დაკავშირებით საკონსტიტუციოს ჩამოყალიბებული პრაქტიკა აქვს და ამბობს, რომ ეს ნიშნები არ არის ამომწურავი და თვითონ საკონსტიტუციო სასამართლო აფართოებს ხოლმე და აქ სისხლის დონაციის კეისი შეიძლება მოიტანოს, სადაც საუბარი იყო ორი ჰომოსექსუალებზე იყო საუბარი, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლომ კი გამიჩნა, რომ ეს შემთხვევაში შეიძლება ქცევას გულისხმობდეს და მეორე შემთხვევაში შეიძლება ორიენტაციასთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ ვინაიდან ნიშანი იყო ის, რაც იყო, აქედან ერთი და მეორე იყო ის, რომ უვადოდ და ბლანკეტურად, ანუ ძალიან აშორებს ამ სიკეთეებს ერთმანეთს, პრაქტიკულად შეუძლებელ ხდის და ესეთი დაშორების ინტენსივობასაც ითვალისწინებს, ერთი არის ნიშნით და მეორე არის ჩარევის ინტენსივობით. Da, în schimb, poate și tu, că chiar ești intenția bari, mă vale, am schimb, poate și tu, și e rațional, mă scap, cam რაციონალური დი მაგალითად კაცრი ტესტის შეფასების მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ საპატრიარქოს შემთხვევა, როდესაც მას ჰქონდა დამატებითი ღირებულების გადასახადიდან განთავისუფლების შესაძლებლობა და იგივე არ ჰქონდა დაუშვათ სხვა რელიგიურ ორგანიზაციებს და რაციონალური დიფერენცირების მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ მანდატურების შემთხვევა, ანუ 50 წლის ასაკიდან ჩვენი მანდატურის საჩელი. მადლობა. ქალბატონი ირმა. მოგესალმებით, ქალბატონო ვარი. ჩემი პირველი კითხვა ეხება დაგროვებით პენსიის შესახებ კანონს, რეფორმას და სარგებლო თქვენი გამოცდილებით და მინდა გკითხოთ, როგორ ფიქრობთ, საკუთრების უფლების შეზღუდვა რამდენად შესაბამისია კონსტიტუციასთან, მაშინ როცა საჯარო მიზნის გარეშე ფაქტობრივად ჩემი ქონების ბედის შესახებ, დაგროვების შესახებ სახელმწიფო იღებს გადაწყვეტილებას ჩემივე კეთილდღეობისთვის. რამდენად მოდის ეს კონსტიტუციასთან შესაბამისობაში?
Mă tăuștau își vor de covil și am plouat și simt arvar arva cea de dulit și te n-am săgat și magram erti la cei de bai cu asta cu amiac axau bari cu arem hot constituție să cu trebuie să mă explice pe norma asta ni marta bitare am timp de nat asta ni marta bitare romeli tare cu lida cu strom am de nat cei de bai dau șoat așa ce tipi scade să ha de bici am ocupa informit sa formita ce zic o și am ocupa buli am de bulot este amitom cum să amis contraargumente ce mi plăi bici scade da eu amis contraargumente at mă cu anelis argumente rom Eski iko da ushvat pitaganis asqoltseze gatvili, magram am tskemidan gamosulis shesadzlebloba arsebobdan nebaqoplobit gamodixar pirodze. Ara, nebaqoplobit qela ver gamodis. Ai me piratat 40 tslamde nebismier. Ki, nebismier shemotsavlidan saxmtipos gadatqvetilebit ukhashad rotkot. Vi, ensegi vagro khonebat ise rotkot arminda. Ati Rost, când am ochi de bulba mai interesant, dar o să-i sari salul de bulo, am denat hteba, sa cu trebuie suplebis, șez gudua, proporții udi, am denat șez de baicos. Cargit, mi-au rechit, ca văd, no, lali, tanian mai interesant, când rugul țisc, sa mărti specialisti, sa mșem trovași, eutanazia stând dacă și rebit. Țisc, sa mărti spodec și coacucion, clălubam, scorpulis, tovnit, tajine, bulit, tovnit, am asargal, mi-au rechit, când este ce-mi de carcatițit. Magram, mindat, agit, ithod pacienti, supevebi, șesaheb, canoni, zodzame, odhemu, hriromelic, erdgarat, citkost inahab de kobaši modis, am, citkost samatis kodeksa. Ano, sakartvelos, mokala, pe suplebaks, inastart, erilobit, kamohatos, neba, tahmoba, anuari, ugonom, gomareobaši, ahmočenisas, an, gatsnobirebuli, gadatkotilebis, mirebis, unari, tak, arguisas, mistvis, Cicotul, șemandar, ciunebeli, cornalo, bișesac. Tu ești cam otvoiulia, terminalul este adita, zicim, dime, invalidobit. Anu, pact obrivat, cam odisrom, pacient, este supeve, bișesac, canoni, pacient, zazile, supleba, inasar, cam ohatos, nebarom, tu masa, cirdeba, careva, cicotul, șemandar, ciunebeli, mazet, inasar, canat, hatos, uare. Ai, sad gadisac, zvoare, tana, pardoba, rugurie, tana, șausta. Pirați scorobis pativist se mi-a suflat bașoris. Ca vătul noi, ce face tot de pe eutanazie și mucle bolom de roceau lui tot? O, știți că sunt mai smechit ca vătul codex ehlave? Leloba, scorpulis, tajine bulit, homit, este maxul. Leloba, scorpulis, tajine bulit, homit, dar misi n-am dubit nebis și să bam sa. Cea din ele, mama cu tavis, filierii fizicorit, că e să gânga tavis, slăbit, nimic. Acțiunea de eutanazie este un imart abitor, că e un hobby, dar dacă ești lepa problema, am imartul abitor, ce vopte. Sunt acțiunea de tom uri cu acțiunea de eutanazie, dar sau sau vopte, te ești are acțiunea uri, dar pasi uri eutanazie. Ai amasam vopte, dar pactul de admire, a vizit, hai, te-ai hobby, pacientul vreau vise să fac canon. Citcot, cam odis pasi uri eutanazie, ha? Cati și asculis, hoste, acum prometat pasi uri, că nici sunt argam. Ara, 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 cati și asculis. Saitul gulișcom, simasram, aramat o gatișvas gulișcom, sa gulișcom, sram saitul arceaeriu. Că te-am făcut, aramat o saitul tarci, asculiu, mas gulișcom, sram saitul arceaeriu, da, acti ori gulișcom, sma ce ori sunt injecții și după anasa. Medic amint avis, cate mas concretul pacientului s-a dus. E zara, colo, ce ani problema, e zuga da tari, ce se tu dilema, da, sta zuc să tamă zi, acti alian pe ori ca da tu patile bebe, zuga da, mici neulia, da, sara, culiera.
მაგრებელი სავარაუდოდ ეს იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ფორმულირებები უფრო მეტად გაიწეროს და უფრო დაზუსტეს, რომ სითხადესთან იმართებით პრობლემა არ არსებობდეს, მაგრამ ევთანაზიასთან დაკავშირებით სტრასბურგის მიდგომაც ესეთი არის, რომ ის ძალიან ფრთხილია. იმ ქვეყნებშიც კი სადაც ევთანაზია ნება დართული არის, იქ არის რაღაც შემაკავებელი ბერკეტები, ან შემაკავებელი წინარე სტადიები, მაგალითისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ნებადართ სტრუქტურის სახელმწიფოებში კი მაგალითად მედიკამენტი, რომელიც თავისუფლად აფთიაქში იყიდება, ის საჭიროებს ექიმის რეცეპტს. Და ამის გამო არის, ხო, ამის გამო იყო სარჩელები განაცხადები შეტანილი სტრასბურგში, მაგრამ სტრასბურგმა დარღვევა ვერ დაადგინა იქიდან გამომდინარე, რომ სანამ მიიღებს ასეთ მძიმე გადაწყვეტილებას, კიდევ ერთხელ უნდა იყოს გადამოწმებული, უნდა ჰქონდეს გავლილი ფსიქოლოგიურ დახმარება და ასე შემდეგ. Analogiuri problema are în șem tvoi și tot așa da ușa tuță, ca să am tipul și ca da sua, imi stui som, es are un servis istoric nebătoare în șem tvoi și mă gram am un sacur de tis ar găbun, da, ok, se bără de sa ce i țaria și mi diotne, tolc mare, da, ic i s-ar găbles amiti, mă gram, es et dar govar, intro ce n-ai zule pe damia, mi si ne bisa tine, acto cât mi stui sa surul, și de pis mi s-a aramat o damat a biti harcicat, eu s-a aramat damat a biti disconfort cu nimtro. Ucan ce am o să-l stand dacă aș să bulis probleme, უკვე უნდა იყოს გათვალისწინებული, მაგრამ ნუ ამ ეტაპზე რაც შეიძლება ვთქვათ არის ის, რომ თავსახად აქვს დადგენილი, რომ სიცოცხლის უფლებიდან ეს არ გამოდის, მაგრამ ინდობილი აქვს ამ შემთხვევაში ასე თავსახად არ გვეუბნება. აი მე რატო გეკითხები, თვით კონკრეტულ შემთხვევაში ხშირი ყოფილა შემთხვევა, მე ექიმებთან მაქვს ხოლმე ხშირი კონსულტაციები და მქონიათ ეს პრობლემა, რომ პაციენტს უთქვამს წინასწარ წერილობით გამოუხატავს ნება, მაგრამ ექიმი გამოდის იქიდან, რომ მე დავიშები ამ 105-ე მოხუთ, მე შეიძლება უშუალოდ არ ვახორციელებ მკვლელობას, მაგრამ რომ არ ვეხმარებით, მე თავი არ ტერმინებით ამბობენ, რომ დაუხმარებლობით გამოვა ეს მკვლელობა და გამოდის, რომ ძალიან ფაქიზია ის ზღვარი, სადაც პირადი ცხოვრების პატივისცემის უფლების ხელყოფა ხდება და მე ხშირად სწორედ აი ამ პაციენტის უფლებების შესახებ კანონზე დაყრდნობით მითხოვს, რომ ეს გავიდოდა კონვენციის მე რომ ვიხდი დარღვევაში, თუ თქვა გასაჩვალობა უნდა ჰქონდეს, ანუ ღირსეული ცხოვრების გასასრული, ხო ამას გულისხმობს, ანუ მე თვითონ უნდა მქონდეს იმის არჩევანის შესაძლებლობა, როდის რა პირობებში როგორ მინდა რომ ჩემი სიცოცხლე დავასრულო, მაგრამ თუ კი არსებობს ესეთი რისკი, აი ამ შემთხვევაში ეს რისკი რა თქმა უნდა იგივე მსუსხავი ეფექტის მატარებელი არის ჩემთვის, ამიტომ ალბათ ამ შემთხვევაში უფრო მკაფიოდ უნდა გამიჩნდეს ამ ორი რა ქვია ნორმატიული აქტის მოქმედების სფერო. მადლობა. ბატონი ირაკლი ბონდარენკო. მოგესალმებით, ბატონი წარმატებას გესურვებ. პირველ რიგში მაინტერესებს მე საკონსულტაციო სამართლის მოსამართლე უვარდოთ არ მწესდებია. აქტიანი უსლების ვადით ნიშნებია და იჩევია. ასე იყო უზრაის სასამართლოს წევრთა მიმართებითაც. დღეს შეიცვალა ეს წესი და უზრაის სასამართლოს მოგეხსენებათ ხამებს აღარ გავიმეორებ. როგორ ფიქრობთ, ხტორია რომ საკუთ სასამართლოს მოსამართლეები ამწესდებიან უვადოდ და აქაც ხომ არ არის პირობითად იგივე წესი შემოღება, რაც უზენაეს სამართლოს მოსამართლეთა მიმართებით ხდება. გარკვეული პოლიტიკური ნიშანსაც შეიცავს ორივე თანამდებობაზე დანიშნვის წესთან გამომდინარე. დიდი სხვაობა პრინციპში არც არის, ხო, თქვა პარლამენტმა უნდა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება რაღაც ნაწილში, სასამართლოში პრეზიდენტმა იყოს უზენაეს, მაგრამ პოლიტიკური ასე თქვა შემადგენელი აქვს. ისე როგორც უზენაეს სამართლოს მიმართებაშიც და აი რა განსხვავება, ხო, აი რატო უზენაესს უვადოთ და რატო არა საკუთარ სასამართლოს მოსამართლეზე უვადოთ? ძალიან საინტერესო საკითხია, ამაზე ადრეც იყო მსჯელობა და მსჯელობა იყო იმაზეც, რომ დაუშვათ რატომ ათი წელი და რატომ ერთი ვადა, რატომ არა ორი ვადა. მაგრამ ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება ყოველთვის იყო და მე ყოველთვის ღიად ვაფიქსირებდი ამას ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასთანაც, რომ ზუსტადაც რომ ორი ვადით არჩევა ის უნდა ყოფილიყო თავსახად გამორიცხული. იმიტომ რომ აქ ამ შემთხვევაში შეიძლება არსებობდეს ნუ რაღაცა სხვა დამოუკიდებლობის ნაკლები გარანტია. რაც შეეხება რატომ არ უნდა იყოს, რატომ უნდა იყოს ან არ უნდა იყოს უვადო. ვფიქრობ, რომ არა, საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაში, ჩემი პირადი გამოცდილებისდანაც გამომდინარე, ვფიქრობ, რომ 10 წელი არის ის ვადა, შეიძლება აქ უბრალოდ ვიმსჯელოთ იმას, რომ 10 უნდა იყოს თუ 15 უნდა იყოს, მაგრამ უვადოდ დანიშნა არ მგონია, რომ სწორი იყოს.
uvadot danishna saerto sasamartvoebis shemtkhovashi balansdeba imkaremoebebit uvadot upro zustat sakonstitutsio sasamartvoshi uvadot danishnis ararsebuba dabalansebuli aris tva bevri eseti garemoebit rogorits ukavshirdeba magalitad disiplinuri samartal tsarmoebis sakitkhebs როგორც უკავშირდება დაუშვათ უფლებამოსილების შეწყვეტის შემთხვევებს. ხო, გარანტიები ამ შემთხვევაში ჩვენ თუ შევადარებთ ამ ორ ინსტიტუციას, საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაში ჩემი პლანი სუბიექტური პერსპექტივიდან გამომდინარე, გაცილებით უფრო მაღალი არის ვიდრე საერთო სასამართლოების შემთხვევაში. მიუხედავად იმ გატარებული ცვლილებებისა და მიუხედავად იმისა, რომ დღეს კონსტიტუცია ითვალისწინებს დაუშვათ იმპიჩმენტის პროცედურით, ну, ყოველთვის იყო ხა ის მეტნაკლებად ცვლილებები არის ამ მიმართულებით, მაგრამ ძირითადში მაინც დაუშვათ გარანტიები უფლებამოსილების შეზღუდვასთან დაკავშირებით, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს მაღალი ჰქონდათ, მაგრამ ამას აბალანსებდა და დაბლაწევდა ის დისციპლინური წარმოება, რომელიც და დისციპლინური სამართალ წარმოების საფუძვლები, რომლებიც არსებობდა. ამიტომ ერთი და მეორე გარემოება არის ის, რომ თვითონ პოლიტიკური საკითხი, რომელიც ანუ კომპოზიციის შექმნის პოლიტიკური აქტორების ჩართულობა საერთო სასამართლოების შემთხვევაში აქ უფრო შერჩევის კრიტერიუმები არის მკაფიოდ გაწერილი, პროცედურა არის ძალიან მკაფიოდ და დეტალური გაწერილი და შერჩევის კრიტერიუმებში დანიშნვის პროცესში ბოლო ეტაპზე შემოდის პოლიტიკური სუბიექტი. მანამდე შერჩევა ხორციელდება და უნდა განხორციელდეს დამოუკიდებელი სტრუქტურის მხრიდან. მეტი ახსენეთ, რომ შეიცვალა პირობით და საკუთარ სასამართლოს თავმჯდომარის თავმიმართებით საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით არ შეცვლა, იმიტომ დღესაც საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი იძლევა უფლებამოსილების შეწყვეტაზე ნებართვას, მაგრამ შეიცვალა დაუშვათ უზენაესთან დაკავშირებით, იმიტომ ადრე იყო დაუშვათ პარლამენტის თანხმობა. ხო. კარგი. ბატონო. კონსტიტუციაში ეს უმითებს ასაკი შეიცვალა. ასაკი ვადა შეიცვალა, რომ დაუშვათ ერთი ვადით შეიძლება იყოს. როგორც ადრე იყო, სულთავი. კი, როგორც სულთავიდან იყო, რომ მხოლოდ ერთი ვადით და არა ორი ვადით. ორი ვადით. და ერთი მაინტერესებს მეც ასე თქვა, ჩემი აზრი მაქვს ამაზე. აქ შეეხება, როდესაც დაკავებული პირს წარმოადგენს სამართლოში დაკავებული ბრალდებული სტატუსის მქონე პირს და ახუთ ღონისძიების განხილვის მიზნით. ნო, ხუთღონისძიების შეფარდების მისი და სასამართლოს გაკეთებას რომ შეუფარდოს ხუთღონისძიება გირაო. და მას ბრალდებული შეება პატიმრობაში სანამ არ იქნება გირაოს თანხა ასრულა თან ნაწილობრივ უზრუნყოფი. ამაზე არის სასწაობა რომ ეს მოდის ასე თქვა წინააღმდეგობაში. დიახ, საპატიმრო გირაოს. აი დაკავებული პირის წარდგენის შემთხვევაში ჩვენი საპოსტო სკანდალი არ იძლევა შესაძლებლობა, რომ ეს პირი განთავისუფლდეს დაუყოვნებლივ ამ გაწოდების მიღებისთანავე. ხოლო სხვა შემთხვევაში, ну, ბუნებრივია, რაც არ არის, ასე ვთქვათ, ეს იძულებით ღონისძიება დაკავება გამოყენებული. Ну, ხოდა აი აქ მაინტერესებს თქვენ ეს საპატიმრო გირაო. ამდენად სწორი არის, ამდენად თუნდაც კონსტიტუციურია, თუნდაც ხუმარ მოდის წინამდებობაში. კონვენციით გარანტირებული უფლებით. ხო. აქედან გამომდინარე, კალოდიტის დანიშნულება მომდის, თუმცა საკალოდის შემთხვევაში ორად იყოფა საკალოდის, ეს არის გაუშვათ სამხრეთ საფუძველზე, ანუ სასამართლოს ნებართვის განხორციელებული ადაკალოდა და მეორე რაც ძირითადად ნებართვის გარეშე. საკალოდა ნიშნავს საფუძველს, რომ რაღაცა დიფაში პროგრესი შეგამოყოლოდა ძირითადად. ახლა ერთი და იგივე ოდენობის, ერთი და იგივე ტიპის დაზარალებულის მიმართ, ერთი და იგივე იმის რა ქვია, სისასტიკით ჩადენილი დანაშაულის შემთხვევაში ერთის მიმართ ვიყენებთ
საპატიმ როგიროვს და მეორეს მიმართ არ უყენებ საპატიმ როგიროვს. ამიტომ აქ, მაგრამ თუ ასე შევხედავ, მაშინ ისაკითხით ხომ აწამოვა წინაპლანზე, რომ საერთოდ დაკავების ინსტიტუტი რამდენად უნდა არსებობდეს. ხო, ამიტომ ძალიან ფრთხილად არის ეს ყველაფერი ასაწორი. გეთანხმებით, რომ პრობლემა აქ არის. ვადასთან დაკავშირებით. აი ორი ის ორი ტერმინი ერთმანეთს დაუპირისპიროთ, დაკავება და დაპატიმრება. Უკვეთ ერთ შემთხვევაში, როდესაც დაპატიმრებული პირია, უკვე ასე თქვა პატიმრობაში ყოფი პირია და სასამართლოს გადაწყვეტილებით დაპატიმრებული პირია, დაკავებული დაპატიმრებული პირია და სასამართლო იღებს გადაწყვეტილება აღკუთხონიზების შეცვლის შესახებ გირაოთ, უფრო მსუბუქი. მისი განთავისუფლება ხდება დაუყოვნებლივ სასამართლოს ფორმის დარბაზში. Განსხვავებით იმ წინა შემთხვევისგან. Აი რა სხვაობა, ხო, ტერმინი დაკავება, დაპატიმრება, ხო? აი ეს გეთანხმებით, კიდევ უფრო გავამძაფრებ იმ მაგალითს, რაც თქვენ მოყავთ, იმ შემთხვევაში თუ კი გირავა არასწორად არის შეფარდებული, ანუ არაპროპორციულად დიდი არის, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ერთი კვირა განისაზღვრა, იმას თუ ორი დღე განისაზღვრა ამ გირავის თანხის შემოსატანად, ამას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, ხო? Практикуват გამოდის, რომ გადაყავს პატიმრობაში, ამიტომ ამ შემთხვევაში გეთანხმებით, რომ საპატიმრო გირავა ალბათ გადასახედი არის როგორც ასეთი ინსტიტუტი და სხვა რაღაც კრიტერიუმებზე უნდა იყოს ნიბმული, სხვა კრიტერიუმებზე უნდა იყოს. ხო, ამ დავაუ შემთხვევაში და დავატოვში და სხვადასხვა ის იურიდიული შედეგი მოყვა. როგორ გამოიწევს უკვე აკვეთი ღონისძიება აქ იმას შეფარდებული და ერთი აზრითა დაკავებულის მიმართ გირაოს უყენებ და ვეუბნებით რომ 50% უნდა გადაიხადო და მე გაგიშვებ და მეორე იგივე დანაშაულში ბრალდებული პირი რომელიც უბრალოდ ქუჩიდან მოიყვანეს ბრალის და კამპენების გზით და მისთვის არ აქვს მის მიმართ დაკავება არ ქონდა გამოყენებული იგივე დანაშაულთან დაკავშირებით ვეუბნებით რომ იგივე რაოდენობის გირაოს მიგიშჭი მაგრამ წადიე ხო შენ და მომიტანე ეს თანხა ერთ კვირაში მაგალითად. ან შეიტანე ეს თანხა, რა ქვია, დეპოზიციაზე. ა მე როგორც გავიკითხვა იყო, აი დავუშვათ პირველ ინსტანციაში. დაკავებულ პირს მიყვანენ, რასთანაც ითხოვნენ პატიმრობას პირობითად. დიახ. გალდევის ხარე და მოსამართლე შეუფარდება გირაოს, ეფარდება თუ გირაო შეუფარდა სავალდებულოდ დაპატიმრო. საპატიმრო გირაო. დიახ. აპელაციაში, მეორე ინსტანციაში. კვარტ პირველ ინსტანციამ პატიმრობაში დატოვა, გასაჩივრდა სააპელაციო სასამართლომ შეუფარდა გირაოს, სააპელაციო სასამართლომ შეუძლია საპატიმრო გირაოს გარეშე ჩაულებრივი გირაოთი გაუშვას. ამას გულისხმობთ თქვენ? არა, მე მაშინ ჩემი ჩაკითხვა იყო, რა სხვა? აი ეს ეს ამოვწურავ მე ბატონურებას ამ საკითხს და მე უბრალოდ ერთადერთ თქვენ ეთყობა თუ კი? რა თქმა უნდა, არა მე ორი ტერმინი დაკავება და დაპატიმრების ერთმანეთთან დაპირისპირება და რა სხვაობა არის ამ ტერმინებს შორის? ამაზე მიჩნევთ რა პრობლემა არის? მაშინ ეს ჩემი ჩაკითხვა. რატო არის სხვაობა? ხო, რატო უნდა იყოს განსხვავება დაკავებასა და დაპატიმრებას შორის? ხო, როცა ერთ შემთხვევაში შეიძლება პირი დაუყოვნებლივ ყოველგვარი დათქმის გარეშე იქნეს განთავისუფლებული სხომის დარბაზი და ну სადაც იქნება და სხვა შემთხვევაში დაკავების შემთხვევაში არა, დაკავების შემთხვევაში სანამ შენ არ უზრუნველყოფ იმ ვალდებულებას, ასე თქვა, ჯერ არ უზრუნველყოფ, მაგრამ შეიძლება უნდა იყოს პატიმრობაში. აი ეს ხა თქვენ თვითონ თქვენი პასუხი მე გავიგე, რომ აქ რაღაცა გადასახედი. აქ კი ვადასტურებ ამას, რომ ამ შემთხვევაში ზოგადად საპატიმრო და არასაპატიმრო გირაო ჩემი პოზიციიდან გამომდინარე პრობლემატური არ არის ზოგადად როგორც ინსტიტუტი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მათი გამოყენების წინაპირობები ან რა შემთხვევაში რომელი უნდა გამოვიყენოთ, სხვა უფრო მნიშვნელოვანი ობიექტურ კრიტერიუმზე იქნება მიბმული. მაგალითად სხვადასხვა შეიძლება იყოს, ანუ რომ არ ვიღებთ ისეთ შედეგს, რომ ერთი და იგივე საფრთხის შემთხვევაში მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ ერთ შემთხვევაში დავაკავე და მეორე შემთხვევაში არ დავაკავე, კი სამართლებრივი შედეგები ადამიანებისთვის გებოდეს განსხვავებული. თუ სწორად ჩამოვაყალიბე ან თუ გასაგებია. მე რაც შეკითხვა დავსვი, მის მიზეზი რა არის? თქვენ გულისხმობთ, რომ აპელაციაში როცა ხო, ანუ იგივე მოცემულობა აპელაციაში, აპელაცია შეუძლია რომ პირდაპირ გირაოთი გათავისუფლოს, პირი თუ გადაწყვეტს, რომ გირაო შეუფარდოს და არ დაკმაყოფილოს პროკურორის უამრავლობა. პირველ ინსტანციაში კი თუ პირველ ინსტანციის მოსამართლე გადაწყვეტს რომ არ დააკმაყოფილოს ბრალდების ხარჯის უამრავლობა, უფარდებს გირაოს პატიმრობის უზრუნველყოფით. ჩაუნებელი პირდაპირ გირაოს ვერ უფარდებს. დაკ გირაოს პატიმრობის უზრუნველყოფით თუ დაკავებული არის. თუ დაკავებულია, იგივე შემთხვევაა, დაკავებულია პირი. გასაჩივრა წავიდა აპელაციაში და აპელაცია. ხო, აპელაციამ გადაწყვეტა რომ შეუფარდეს გირაო არა თანხას მნიშვნელობა ოდენობას. შეუძლია სააპელაციო სამართლოს საგამოძიებო კოლეგიას პირდაპირ გათავისუფლოს გირაოთი. უზრუნველყოფ საპატიმრო უზრუნველყოფის გარეშე. 50%-იან ზაიმასაც არ აქვს ისო არსებითი მნიშვნელობა. აი რა სხვაობით არის გამოწეული? ეხლა საუბრობთ სამ თემაზე. ხო,
Tai mi-a sebit și schoba că tu șeid le barută vina hot. Anu, nu, ai dacă vă dați patru revaze, o să o bari. Ho, muxi, guiteria, ciun, dacă vă visați, sunt tu, iris, mă, sapă, tu, iul, vizgoni, ziba, dacă vă bari, gamo, că nebuli, am și un scovași, sapă, tu, rog, girau, să gândesc. Rodesat, pe urmă, instanția, patim roba, șeu, parda. Ic, dacă vă bari, dacă vă patim robis regim și are, dacă n-am gamo, n-are, sapă, tu, sapă, tu, tavi, spalia, e saris, amis, mizez. Ai uțlat și scanoroba și pironeva în copilul, patim robis pirobe și acut conizie, bisa fi patim roba, când și partea volita, gamoițul este hapiani vada, da, amotorul este piras, mimata, și am gulobit, harevda, itrova, și ne patim robit, am conizie, vișes. Anu, acum spune zis, patim robis, și n-a patim robis, ești ai mis gamă rome, ai țureba, sfatul ian, patim robis, vada, da, s-a n-amis amuramu de nimet, ia le dar ce nu de-a nu-și festa, ești ceaua n-a trot, și n-a patim robis. Ai zonit de el. Ai acas comari, cine bada mea, ești ati problema, rați, ce să te debelea, s-a dges, și în drum, în euro, Mehutam uhlicham, apelire pasak etapsi mazrem, ca da, gilevist hausu plebam, da, iknesu suno copili, da, citam, azbuk, mihabulia, ca da, patile, pa imșem, ta, da, geniliak, starul, pa imșem, hoši, trudesat, iri magali, ta, mutal se buliari, hiat, ipistat, se bule, pa și sa medicina, ta, se bule, pa și sa dat masak, hausu, pa, mimusli, se sa trebu, pa imșem, hoši. Там мы решим похожи кундузы ари мутавсебули, садат мас შეუძლია როგორც ბუდისტურ მას სახელები არ მახსოვს ამ გადაწყვეტილებებს. Садат მას შეუძლია თავისუფლად მოინახულოს თავისი ახლობლები, ანუ და იმავდროულად მთელი ამ მთელ ამ ტერიტორიაზე შეუძლია თავისუფლად გადაადგილდეს, მაგრამ ამის და ბატონო Guzati, dia guzati. Magram amita mi-a uhedat, mi-a uhedat muhlitar, a arestat genili, ho amitam. Nici nu am nihomisari, ta ușuat, am de nati scude, pa da, tu arăta muhlit, te văd ca dat ghile bise sa hâm, ca dat poti le bise mihă bise sa le buba. Și ne patem robișem cu așa, îți le bau, îți infrastructura sa dat și stau ste, pa și îți le bau, pe vreau tu pro, hâl sa prea li, o pe vreau tu pro confortul li, o sa ușuat, macioris. Are scute pute să ceacă este european comunicație și să zile vă, mă cram, că de adgile vi stau și suplepă, rogor să se timp, ce mă lupă, mai încă scutul iar. Și s-a lansat problema și ei pleba acasă. Atoni Vasil, nu găsa mă vedeți, că am văzut armateva că sunt pirolic și prați gulis, mă termini că am pe neuriefe. Cam că îmi susșcavi, Magram imau drăguță, adamiani, tăușica, am uplebis că realizării s-a gândit, nimitru maseșini aram, am uplebis realizăciam, scuami siromeli me upleba ardazian. Anu imau drăguță, misau săt în acte cu tarif neșemut ale bultai, susscuami efect magali tisei uplebai, susis cu și dau ce bise de mandi va tuit cu, iki uit frec asta n-a capșteb, trei camut ara curtele, bne da tuit mcare da ușat, tăușica ale bultai. Da, uplebis, te cașe, că da, uplebis, talin să da imas, te cașe, ai Чего я снега вообще любит, что скалы пытаются изменить? Мы только качели. Ой, побудьте. Сусхала тут тогда как все будет, кулис мог бы так, если чем ход, то десят мхары, еще это табаром, максимал урод. Рако, это вообще и кавус, рако, это типа супля, бисган, хорчеле, бисган, не мискан, мором, мас болом, да, аму пля, бисган, хорчеле, баше, если бы мисту симал трула, то арко, все это как бы, риски смать арабелицы, косяну, арко, риски смать арабелицы. David, რა თავისებურებები ახასიათებს არასრულ რომანტიკის საშიშელი დანიშნას. Არასრულ რომანტიკის საუკეთესო ინტერესები და ზოგადად ბავშვის საუკეთესო ინტერესების ეგრეთ უკვე საუბრები.
Arăsupând, sau că te sunt interese, bitan am obținut ca tai misarum, ca cațariliari, tau și o tragare mult pe un taicnes, că două bași mi-a avut taicării, adică pe chinist, se vrea romel, ca mai zis, au urat arăcului rep, ai arăsupând, am atât de biscuit, că te xit, fals nept, am atât de biti, se tronise, pe ce trocuri, țari, magalitat, sau că. Tată se bule bași mutal se ba uva de tau suple bisa hoti, se par de bisa ușa bluba, sa ce li se timi sa mă dista mrakuia, ceamuk leba, maximul ursa ce li bira tare tau suple bisa hoti, asta dacă au șlebi timat, sus o netani mate bit camuk în nebul, sa ca leba tau ușa ta și id leba i ghio de neba i knis camuk în nebul. Sa ca și mut aniliare grito de bule, sa procesă, armumat genis institutii romeli, sa im șem tu așit kimok mate, sa deset, pauș canonieri, armumat genele caus, ma grem sus. Asta sunt pauși sau că te sunt interese vitan amuzis, tu ki canon de beli, hedau, tu ki a procesis în armă beli subiect, nu am ce-mi tocmai și prezutat. Să spun și acum, eurobis, am trunul obis organul, hedau, sunt cam un prieten, hedau, sunt și obeli și de la pauși sa tine a de cotmuc mai departe, sunt cu plat, vera horție lepte, pauși sta cei, ucleau musile, pa sunt tine a de coprivi, costa ușor, pauși sta și obli sunt interese, cartea im put indulita, este panaluri, sunt cu obis, sunt pauși oare. Mșoblis mkridan chaden il danashauli da ushat intuktit mkhiloeli motme dazaralebuli da ase shemde kho amitom gatarili ari aseve iskhonisdiebebit romlis gamoqenebat da ushvebeli ari arasul plan tan imat khodishi kitkhvat amoviqda da kha imat sakheli danchvis tavisebulebebi arasul plan tatvis matchoris დაახლოებით თქვენ ეხებით მაგას და ამავე დროს ბავშვის საუკეთესო ინტერესები და გამომდინარე რაც იყვით აი თქვენი მოსაზრება ბავშვის საუკეთესო ინტერესებს მიგაჩვენებთ. ბავშვის საუკეთესო ინტერესები და გამომდინარე რა ქვია თავისუფლების აკვეთა ამ შემთხვევაში უნდა იყოს გამოყენებული მაქსიმალურად მინიმალურ შემთხვევებში უფრო მეტად პრიორიტეტი უნდა ენიჭებოდეს ეგრეთ წოდებულ აღდგენით მართსაჯულებას. აი მაგმინდა მათ შორის განვიდებასთან კავშირებით. დიახ, აღდგენით მართსაჯულებაში მათ შორის ზუსტად ამას გულისხმობ და აქ უკვე გარკვეული მოვალეობების დაკისრების ინსტიტუტი Coacat și trebuie. Ai muvaleobe, magazat, dragan, scuibi, tra. Magazat, muvaleobe, bisham, tko, și axi trebuie, papa, usta, echisor, ca maracuia, muvaleobe, bisham, și trebuie, papa, usta, usta, litruis, management, tanda, ca și trebuie, tati, mihos, ca da, tko, tile, pahon, și trebuie, mai stai, valos, ragața, tipis, mukme, de bisham, act, eu, bisham, hoțile. Ca și trebuie, tai, valos, maciuris, ca ne trebuie, mihos, bisham, alte bule, pa, și trebuie, tai, echisor, Carta emisar un sadgat sart avides da lugat sa sarta contactu sa sult o neptanat gop, ak se izleba, ak se mași tari. E ganat leba sa ce e Ganat lebi sa kitkari am shem tkoi, da tau si fali drois managementi ari e ziri sa da tesori sa kitkari vă muzet urat leba. Ma khulde ba emisar kishtam, tau si at maximal urat muhde sam piri sam ganri deba imis ganra kuia. Ganri deba dana sa ule privi სივრცითა და შეიძლება თავის შემთხვევაში მინდობით აღწერდაშიც იყოს ბავშვი გაყვანილი იმ შემთხვევაში თუ კი მშობლების მხრიდან ზუსტად აქედან გამომდინარე რომ მშობლების მხრიდან არ მოხდეს მისი უფლებების შეზღუდვა. დიახ, გამადლებული, გმადლობთ ამავე დროს რა მეტეს ეს. კი ბატ ჩაგიტყვა გნებავთ? არა, არა. ვერ გავიჩაგეთ ხოლმე. არა, არა. კი ბატონო. კი და რა Microfonul ce-a făcut este obținut. Da, ramin da, kit, hotam, adros. Rogul gasot, ai administrațiul organul, upleomosiliatoara, ganihilos, administrațiul, licaciuari, zepidim osmenis gareș. Tu gasot. Administrațiul organul, administrațiul, licaciuari, zepidim osmenis gareș. Administrațiul organul, administrațiul Tim Șemtoși, trebuie să practică are să arăt coroane, ai Șemtoși, ca să ciură pis institutul sau de bulova ca italistina. Agit, Europul Econoții Speșii de Damate Viti Ocmi, italistina s-a absolut lucrat, că nu vreau ca să mă slăbi să acționez. Am creu, Euro s-a mă slăbi să mă slăbi. Tu gasot, ce să mă slăbi? Ce să mă slăbi? Norvegii. Beuri, mai ciorist. Ai rasit cu tare, sunt dacă și revit. Ai avut magalitatea, ai avut ce nu-i sunt, s-a cazul, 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 s-a caz
კოდექსის 218 მუხლი ადგენს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას გადასახადების დიდი ოდენობისაგან თავის არიდების მასთან დაკავშირებით და თუ გადასახადელი თანხა აღემატება 100,000 ლარს ამ შემთხვევაში გება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა 100 ხო 100 ეგ ლაგენა გამომდინარე ამავე დროს პირს ეკისრება საურავი საგადასახადო კოდექსი აქ ორმაგ დაჯდასთან დაკავშირებით ხომ არა გვაქვს ორმაგ სახელთან ორმაგ სასჯელთან ხომ არა გვაქვს საქმე ეს თქვენი დამოკიდებულება მიხდით ხომ შეკითხვას მიხდით საურავი ევროსასამართლოს გადაწყვეტილება რა სიტყვით აღნიშნულ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ზოგადად სტრასბურგის მიდგომა არის ორი ეს საკითხი მოდის არამარტო აქტუალურდება არამარტო ასეთ საკითხებში არამედ ისეთ საკითხებში რომელიც ფიქრობ რომ ბევრად სამწვავე შეიძლება იყოს მაგალითად ადამიანი რომელიც არის რომელიც ყველ სახელმწიფო საზღვარს რაღაცა კონკრეტული ტიპის ქმედების გამო მაგალითად ტრაფიკის სხვა კვატყოფნის გამო და მას ერთდროულად ერთი და ერთი საზღვრის გადმოკვეთისთვის ემუქრება ორი სხვადასხვა ტიპის სასჯელი იქიო პრობლემა შეიძლება არსებობდეს დაუშვათ ავტოსაგზაო შემთხვევებთან დაკავშირებით. როდესაც საქმე ჯერ იწყება დაუშვათ ადმინისტრაციულით და მოგვიანებით შეიძლება ის იქნეს გადატანილი სისხლის სამართლებრივ საქმის წარმოების ფარგლებში. ასეთ შემთხვევაში და დამატებით საკითხთან სიმწვავეს რასაც იძენს ეს თემა ზოგადად უკავშირდება იმას რომ უკავშირდება ეს ის უკავშირდება იმ გარემოებას, რომ საქმის კვეთასთან დაკავშირებით სტრასბურგის სასამართლო ამბობს, რომ არა ერთი იურისდიქციის შიგნით უნდა იყოს მოქცეული და მხოლოდ ერთი იურისდიქციის შიგნით ორჯერ მსჯავრდების დაუშვებლობას ძალავდა არა იურისდიქციათა შორის, ხოლო შიგნით როცა ექცევა, აი როგორც მოუყვანა დაუშვათ იგივე სატრანსპორტო საშუალებების შემთხვევაში, თუ კი ამის გაფითვა ხდება, რა ქვია, გათვალისწინება ხდება და ეს იყო მაგალითად ფიშერის საქმე, ამ შემთხვევაშიც ვერ ხედავს პრობლემას. მაგრამ აქ საკითხი შეიძლება ოდნავ სხვა სიტყვით იქნეს დანახული. სტრასბურგის სასამართლო გვეუბნება, რომ ბოლო უნდა იყოს, ანუ ძალაში უნდა იყოს შესული შესაბამისი გადაწყვეტილება და ძალაში შესული უკანასკნელ ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ, თუ კი ხდება თავიდან სამართალწარმოების გაქცნა, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება დავინახოთ ჩვენ პრობლემა, იმიტომ რომ აი იგივე სიტყვაში იყო მაგალითად დაყენებული რამდენჯერმე საკითხი, ხომ არ მოდის ამ პრინციპთან წინააღმდეგობაში მაგალითად ახლად გამოვლენილ გარემოებათა გამო საქმის წარმოება დამდგმების მიმართულებით, როცა მივდივართ, ხო, იმიტომ რომ მოვიხადე სასჯელი, რაღაცა პერიოდის მერე გაახსენდა ბრალდების მხარეს, რომ სხვა რაღაც მტკიცებულებაც იქნა მოძიებული და იგივე დანაშაულებრივი ქმედებისთვის მიმდინებს დაუშვათ იმ სასჯელს, რომელიც უკვე გარკვეულწილად მქონდა მოკვეთი. მაგრამ ამ შემთხვევაში იგივე პასუხი ჰქონდა სტრასბურგის სასამართლოს, რომ არა, იმიტომ ეს განხილული არის ერთი სამართალწარმოების ერთი სამართლის კიბატა. აგით, მადლობ და უბრალოდ ერთ შეკითხვით, ხომ არ გახსოვს სადისციპლინო პალატა, უზენაეს სასამართლოს სადისციპლინო პალატა და მისი ფორმირების წესი და ვინ შეიძლება იყოს არჩეული სადისციპლინო პალატის თავმჯდომარე. სადისციპლინო პალატაში მე ხათ ზუსტად მახსოვს ფორმირდება უზენაეს სასამართლოს პლენუმის მიერ კანდიდატის დასახელების უფლება აქვს პლენუმის წევრს, რაც ფიქრობ, რომ ზუსტად კანდიდატი წევრის საგან შედგება თუ გახსოვთ. სამი ხილავს, მაგრამ სამი კი, რა თქმა უნდა, სამი ხილავს. და შესაბამისად, წარმოშლება 4 წლის ვადით არიან ისინი გამწესებულები. და თავმჯდომარე შეიძლება. და თქმა არის, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ვერ მოხერხდა პლენუმის მიერ წევრის არჩევა, მაშინ შეიძლება დროებით იქნეს დელეგირებული უზენაეს სასამართლოს ერთ-ერთ წევრს და ეს უფლება მოიძება. ოღონდ ეს უნდა იყოს არაუმეტეს 6 თვის. კი ბატონო, თავმჯდომარე შეიძლება გახდეს. გახსოვთ. თავმჯდომარე არ შეიძლება იყოს. არა, პალატის თავმჯდომარე. პალატის თავმჯდომარე არ მახსოვს. წევრთან, კი ბატონო. ხო. კი ბატონო. აი, ჩემ ჩაოლებს ხარ, მე ვიფიქრე სხვა რაღაცას. კი, არა, წევრთან, იგი დასაგები, კარგით, მადლობ, წარმატებას გისურვებთ, მადლობ. მადლობ, ხოდიში. დასრულეთ ბატონო. ბატონი შოთა ქალაქი. მოგესალმებით, ბატონო, წარმატებას გისურვებთ. ესე იგი, მოქალაქემ კოლეგიური ადმინისტრაციული ორგანოს ნორმატიული ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტის პროექტთან დაკავშირებით წარადგინა თავისი მოსაზრება. სავალდებულოა თუ არა ადმინისტრაციული ორგანოსთვის აღნიშნული მოსაზრების განხილვა და მასზე პასუხის გაცემა წერილობით. განხილვა სავალდებულო უნდა იყოს და წერი პასუხის გაცემაც, ეხო მე არა ვარ კიდევ თქო ამბობ, რომ არა ვარ ადმინისტრაციული სპეციალისტი ნამდვილად, მაგრამ მე მგონი სავალდებულო უნდა იყოს პასუხის გაცემა.
întrebarea pe care am avut-o, este o șoată la ședeții MOPAN, Constituția Principală de Antoamuat, și în prima oară, i-a dat misiunea, a dat Armutgeniul, a dat concretul, s-a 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 dat Rașemtul vaši asači, da se bude to trebalo biti formit kao cenuli individualne administracije u samarlebri reakti. Da se bude to asači, na kvalitet, čari me ktan da kao šire. Idem. Karvit, sađaro sam sa hurši, više izleba, iknis mihle buli, administraciju liha še gule bi sapucu zromeli mohe. Ai magazinul tău, am văzut că arpa uli poate fi mie rebe, vin mie rebe, însă ce-l sunt sofci la urmă. Administrațiul e ce gulă. Administrațiul e ce gulă. Concurs, ara. Concursul tău, concurs. Dar să vă trebuie care și mă ghitră. Ara, administrațiul e ce gulă, trebuie să mie rebe, concurs mie rebe, tu concursul. Administrațiul e ce gulă, tu mie rebe, dar să mă dă concursul care și mă ghitră. Da, vin și ele mai jos. Concursul. Magalitat, s-a făcut politicul, s-a întrebat pe cineva, lita, n-aș fi mte. Și nu am lebit, mi-am lebit, iar în concretul lui politicul, s-a întrebat pe cineva, dar asta ne s-a tot dat, tot plăvam zile. Patoni Rezo, Natale. Am adus gisurul. Se zice, ce s-a întâmplat? Tu ara, ai gândit ce ai făcut lui, ce ai făcut? Jariman, Jarimi Sahit, Dani Sumo, Sajdilma, Stantkos, Tauspul, Sahit, Dani Sumo, Sajdilma. Jariman, Stantkos, Tauspul, ce ai făcut? Ara, gândit ce ai făcut lui, Sajdilma, კი არა ამ შემთხვევაში უნდა მიემატოს. Უბრალოდ მე მოგვიანებით თუ მოხდება სასჯელების გადაყვანა. Რა ქვია იმ წესის მიხედვით რაც დადგენილი არის სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის ანუ გადაყვანის მომენტს გულისხმობ. გადაყვანას გულისხმობ? გადაყვანას გულისხმობ იმას როდესაც არის ხოლმე გათვალისწინებული გარკვეული ვადის მოხდის მერე ან გარკვეულ შემთხვევებში კოდექსი ხომ ითვალისწინებს რომ დაუშვათ თავისუფლების აღკვეთის ერთი დღე შეესაბამება დაუშვათ ჯარიმის 50 ლარს პროცენტზე ამოკეთ პირიქით არის მაგრამ ეს უნდა იქნას გამოყენებული თუ დაემატა ერთმანეთ? Tu e mate pa ceari mai e mate pa. Tu ceari mai ta mate pe ce să știi, am șem poși ceari mai mie mate pa. Dau șat, pirina, sa martlevi are zare, pirobit imi jauri, scos, pirobit, curdobit, sa cuțliani, pirobit imi jauri. Și de ceai din magalita, toat, narcoticul sa șoale, vis mohmare, vă rog, sa geli sa het gane sa zgura, ceari mai atasilari. Gana ce întreabă, tu iubi, sunt așa e cribos, sa geli. Și e zilba tuara, atasma alarma, ștanthos, Cutitul tău și plus acuita. Când ne cintă și care vișem toși, și gutile, și gutile, și nu... Asta este malarma, cutitul tău și plus acuita. Tu dați cutitul tău și plus acuita. Tău și ce s-a zlevelia. Tău și chiar, în principiu, ce nici am de vlobit, trebuie să ce s-a zlevelia. Că e n-am practic așa cam uite în evdit tu ară. Căci nu era să da anul prea zgară. Ara, mi-am tăcut, ca fiu magalit. Aga, zime de anașa ulși, arisna, s-a martlin, gine zime de anașa ulși, ceadă nisă atâs, și am ducăm și mi-am subuchit de anașa ulși, aga, narcoticului, de anașa ulși, ceai din el, mă humare, va să-i ducă tăna dat. Atasi, lari, gane să spun geari. Შეიძლება გონივრული იქნება, გამართლებული იქნება, რომ ამ 1000 ლარმა წაიღოს უხეშად რო უთქვათ. 5 წლის თავისუფლების აღკვეთა.
Albat pierdut machetul de bătăcii nebăgar coltul de machetul că măcădul obașcăta talis nevoie mare. Cu unii haze mici mici, am și mătușa și rad cum auta jari mama rundeștând costă unda i-a fost realuri să aștele dar cine? Magram ce mi poziția i-a nevoită i-a sim am și mătușa și tăc mici concretul fapt obiul care mă va vedea pe alta bulis irom nevoie unda i-a fost amus la valitate. Când mi s-a făcut curat, s-a zis că nu s-a zis, s-a făcut ceva cu bizdroz, dar nu dau șatan să s-a marcut cu ganichi la usarte. Vida, ești scoada s-a făcut ceva. Mi-a vizat eu vreod, da, mi-a vizat eu vreod, da, s-a zis că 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 s-a მეორე დანაშაულისთვის მან ჩათვალა რომ შეიძლება ყოფილიყო ნაკლებად ინტიმე დანაშაული და გამოიყენა ჯარიმა, ამიტომ ამ შემთხვევაში ვფიქრობ რომ თავისუფლების აღკვეთა უნდა იყოს პრიორიტეტი. გამარტო ჯარიმა შეიძლება? დიახ. ჯარიმა შევეხეთ და ძალიან მოკლედ ჩავეკითხები, გამონდოდა რა მაინტერესებს თუ გახსოვთ რომელი დანაშაული ჩვენ ვიცით რომ საერთოდ ჯარიმა შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც ძირითად ასევე დამატებით საჭილად და თუ გახსოვთ რომელი დანაშაული Romul Dana, ce se va întâmpla, s-a șeleba, am avut de bulicnes, fizicul îi pide să-i mărți, tamate biti, s-a șeli, s-a fet ciarima, la Dana Shaulis și a din satul. Tamu, câte bălșe musa olitoare acolo. Ara, la Dana Shaulis și a Anu, câte bălșe olitoare acolo. Ciarima, șeleba, o să-i gurți, zirita de azi, tamate biti. Zirita de arari, muhuri are toalete în ciarima. Holon acolo, tamate biti, s-a șeli, s-a fet, rodi s-a șeleba, am avut de not ciarima. Romul Dana Shaulis. Chadeni satvis vchardebul pirs ashileba gamo shepardos damatebits sakheli sakteli sakhet charim damatebits sakheli sakhet charim ojakhu ojakhu zalatopadze da pirveli ratmodis am shemtkhobodishi ukho gavitshe bodis kikhtit da is et eti tsamtsheba ara qaltavlo sheileba damo tugnebo chevisono da mere gavagdeleb aranairi problema ara is eti 10 chevisono Încărgit, mă rog. Mă rog. Da, ok, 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 ok. Celeba, mrakui, ochiul sala de bisacno, pentru că ochiul este pirul, kide, am ceari mitkar, dar ați modis, cum ar da, iar a fiscam, e nebastant, ca ochiul de bita, nu a priori, ac sau variari, mazero, maciori, sortere, bisacam, ce mi-aș fi făcut, sunt aici, nisam, fulgheset, dar ceari mitkar, cam, e nebagam, pirul, bubul, e coemitrum, am ceari mitkar, e nebata, e ducea asta, azi, e nebata, masa, pe bază, e nebata, tristat, cam ce e, leba, hela, hale, oțire, bagam, uite, eu simt conflict, este, mi-a fost atacat, am cam, uite, Acum dacă ți-a luat problema, ți-a zis, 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 ți-a იურიდიული პირის მიმართ. დამატებითი სასჯელი სახე ჯარიმა არ გამოიყენება, როცა ძირითადი სასჯელი სახე ითვალის სასჯელი სახე ითვალის ჯარიმა. მადლობთ. კარგით. აი მე გავაგდებ, ხო? როცა თავისუფლების აღკვეთის სახით არის სასჯელი დანიშნული, თუ არის შესაძლებელი ამ სასჯელის გადახდა. თავისუფლების აღკვეთის მრაკვე ძირითადი სასჯელის აღდგენის სასჯელის გადახდა. აი გამოძიებასთან თანამშრომლობას უკავშირდება. კი, როგორ არის შეიძლება? შეიძლება ხომ თაკაკოლწილად განსაკუთრებული თანამშრომლობის საპროცესო შეთანხმებების თავში გვაქვს განსაკუთრებული თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება, სადაც საუბარი არის რომ როგორ ბრალდებული სასწავლო მსჯავრდებულის მიმართ შესაძლებელი არის დადებული იქნას ხელშეკრულება და პირობა შეიძლება იყოს ჩადებული როგორ განთავისუფლება სასჯელის ასე მისი რაოდენობის შემცირება. ახლა საპროცესო შეთანხმებას განსაკუთრებული თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებაში არ
კარგი, ვისი დანაშაული უნდა გამოვლინდეს ამ შემთხვევაში? მაგალი თანამდებობის პირის და თანამ დანაშაულის გამოვლენა უნდა უკავშირდებოდეს, ამ დანაშაულის გამოვლენა უნდა უკავშირდებოდეს სწორედაც რომ ამ ბრალდებულის ან შავდებულის მხრიდან რა ქვია გამოძიების ორგანოებისთვის გაწეულ პროაქტიულ რა ქვია თანამშრომლობას. ეს საპროცესო შეთანხმებით კეთდება თუ ცალკე შეთანხმებით? ვისთან და ვის შორის კეთდება? გენერალური პროკურორი შედის ამ შემთხვევაში შემდგომში. კარგი. Ai rodesat prezidentul Sheikh Khalebs pirs darchenili sarjelis vaqtis sagam pirobita daqs ertlian tavsprobis sakoda mosaxtebat darchenili aseti piri itroba nasamartlobis armkonet raton tu gaxsurt ra chananteriden gavlina შეტყალების შემთხვევაში შეტყალების ოღონდ განკარგულებაში პრეზიდენტის განკარგულებაში ნასამართლობის მოხსნაზე მითითება არ არის შეტყალების შემთხვევაში მიმართვის უფლება გვაქვს ორ შემთხვევაში არ არ გეკითხებით ამ მიმართვაზე არ გეკითხებით თუ შეიტყალა დარჩენილი სასჯელის მოხდისაგან შეტყალებული იქნას ესა და ეს პირი ჰუმანური აქტი გავს გავიგე და ამ შეტყალების აქტიდან გამომდინარე თუ დარჩენილი სასჯელის მოხდისაგან შეიტყალა სასჯელის მოხდისაგან შეიტყალა ითვლება ნასამართლობის არმქონედ რატო სასჯელის მოქმედისაგან გათავისუფლებული პირი ითვლება ნასამართლობის არმქონედ ზოგადად. ჩანაწერი არის 79 ხომ? მე ბევრად უფრო თუ რაღაცას ვეძებ ხოლმე და კითხვა არის ამ დროს ბევრად უფრო მარკივი და სადღაც სულ სხვაგან ვეძებ პასუხს ხოლმე. კარგი, მაშინ გავართულოთ. და დავიდეთ საპროცესო მიმართულებით, როგორც ვთქვა, ეს უფრო ის არის კომფორტული. კომფორტული. საკუთრის გადაწყვეტილება გახსოვთ, როდესაც აი მარიხუანას მოხმარებაზე ადმინისტრაციული სახელის დადება იქნა არაკონსტიტუციურად მიჩნეული პირი და ერთად კაზუსის სახით ვიტყვი, აი თქვენი მოსაზრება საინტერესო იქნება ამ შემთხვევაში. Ну, იმ დროს, როდესაც ეს გადაწყვეტილება საკუთრის სამართლოს არ ქონდა მიღებული, პირი სახელდადებულად იქნა ცნობილი, დაჯარინდა მარიხუანას მოხმარებისათვის და შემდგომში გამოვლინდა სამართალდამცავ ორგანოთა მხრიდან რომ ამან მოიხმარა ამ პიროვნებამ სხვა მძიმე ნარკოტიკი ოღონდ ამ შემთხვევაში პიროვნებთან თქვა ბუპრენორფინი. წარედგინა ბრალი. 273-ე მუხლის შემადგენლობა მისცა ნედ ბუპრენორფინი მოიხმარა. ამასობაში სანამ არსებითად განიხილა სასამართლომ მოუწოდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. იქიდან გადაწყვეტილების შინაარსი ვიცით რომ სახელის დადება არიხუანის მოხმარებაზე ან რუხანის მოხმარებაზე არ შეიძლება. და პირი შუამდგომლობის ხარ დაცვის მხარე საბოლოო ჯამში რომ აი საკუთრივ სამართლის გადაწყვეტილება მიიღო. იმ დროს როდესაც ამან მოიხმარა ამ პიროვნებამ, ამ დროს ეს გადაწყვეტილება მიღებული არ იყო. ეხლა არ უნდა დამეკისროს საკუთრივ სამართლის პასუხისგებლობა. სწორი იქნება ეს პოზიცია. სწორი იქნება თუ არ იქნება, ვერ გეტყვით, მაგრამ უზენაეს სასამართლოს აქვს მიღებული ზუსტად ამ кейსთან დაკავშირებით გადაწყვეტილება. ბრავო. და მან თქვა რომ ზუსტად რა ქვია იქიდან გამომდინარე რომ იმ მომენტში მართალი ახო თქვენ რასაც გულისხმობთ ეს არის ორი მომენტი დანაშაულის ჩადენის მომენტში რა ნორმა მოქმედებდა და მეორე არის დანაშაულის სასჯელის დაკისრების მომენტში უკუქცევითი ძალა უნდა მიენიჭოს თუ არა რაღაცა კონკრეტულ სამართლებრივ რეგულაციას უზენაეს მას სასამართლომ თქვა რომ ბრალდებული სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება და შემადგენლობა აღარ ამაყო უზენაეს ეს გადაწყვეტილება მიიღო ეს სამახსოვს დიოკი აა მაშინ შეიძლება სხვადასხვა საქმეზე ვსაუბრო. აა იმიტომ რომ დადგენილება რომელთან პირს ახლა ადმინისტრაციული სახელი დაედო, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაში რომ გამომრჩა. თავაში არავის არ გადაუხედავს. აა სახელი დადების თავაზე, სახელი დადებულ პირს პირმა მოიხმარა. ეს ნარკოტიკი კონკრეტულ საშუალებას შემდგომში ხდება. რა გაუქმა საკონსტიტუციო სასამართლო? საკონსტიტუციო სასამართლო ნორმა გააუქმა ზოგადად, მაგრამ სახელის ნორმა გააუქმა. ხო, მაგრამ ის დადგენილება რომელთან პირს სახელი დაედო მარიხონას მოხმარებისათვის დავაშია. ადმინისტრაციული, მაგრამ თუ კი საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმა და განახორციელა ამის დეკრიმინალიზაცია, მაშინ პირველ რიგში იგულისხმება, რომ მას ეს პასუხისმგებლობა აქედან უკვე უნდა ჰქონდეს გადასინჩვის შესაძლებლობა არსებობს და მას გასაგები, მაგრამ ადმინისტრაციული წესით არავის არ მიუმართავს. თუმცა ეხლა კოდექსის რამდენად ითვალისწინებს ეს სხვა საკითხია. თუმცა სახელი დადების თავაზე დადგენილება სახეზეა, დავაშია. გადახდილია ის თანხა და სახელდადებულია პირი. თუმცა ქმედება
როგორც ასეთი შემდგომ მოუსწრი, მაგრამ ქმედება არაკონსტიტუციონალურია, საქმეზადება არაკონსტიტუციონალური არ იქნება ცნობილი. მისმის და ზუსტად ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც საიცედებს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებში უზენაეს სასამართლოს ნომერი არ მაქვს, ნამდვილად ახარო ვერ მოვიტყუები, მაგრამ ზუსტად ამაზე აქვს ნამსჯელი და თქვა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს შემთხვევაში ამ ქმედების კრიმინალიზაცია განხორციელდა, აქედან გამომდინარე შეცვალა აპელაციის მიდგომა და თქვა, რომ ეს ამპირის მიმართ არ უნდა დამკარიყო 2019-ე მოხლიო. კარგი, გასაგები. ქვენი პოზიცია, კიდე ერთხელ გიკითხები, ხო შეიძლება? თუ არ გადავაჭარბებ. სასჯელის დანიშვას მიუბრუნდები ისევ. გამოსაცდელ ვადაში როცა პირი დანაშაულს ჩაიდეს სხვა დანაშაულს. და სანამ საქმის არსებითი განხილვა დასრულდება, გამოსაცდელი ვადა გავა, თუმცა გამოსაცდელ ვადაში პირს დანაშაული ჩადენილია. ასეთ შემთხვევაში განაჩენთა ერთობლიობით უნდა დაეკისროს სასჯელი და უნდა იმსჯელოს სასამართლომ ან შთანთქმაზე, ან ნაწილობრივ შეკრებაზე, ან მთლიან შეკრებაზე, თუ საერთოდ არ უნდა გაითვალისწინოს ის სასჯელი, რაც გამოსაცდელი ვადით იყო დანიშნული. გამოსაცდელ ვადაში ჩაიდინა. გამოსაცდელ ვადაში როცა ჩადის, აქ ხო იმაზეა დამოკიდებული, განზრახი ჩაიდინა თუ გაუ. განზრახი დანაშაულზე მაქვს საუბარი. კი ბატონო, დავაზუსტოთ. განზრახი ჩაიდინა, ამ შემთხვევაში ამაზეც აქვს საკონსტიტუციო ნათქვამი, რომ არა ერთ ხელ ხაზგასმით აღნიშნეო, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც გამოსაცდელ ვადაში არისო ჩადენილიო დანაშაულიო, 75-ზე აკეთებს აპელაციას და 75-ზე აკეთებს აპელირებას და ამბობს, რომ ეს სასამართლოს ვალდებულება და მისი დისკრეცია არ არისო. ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის საერთოდ დადებული ამ საკითხთან დაკავშირებით. და უნდა დაინიშნოს. კი, უნდა დაინიშნოს. კარგი. და ახლა ზოგადად შეგეკითხებით, ერთ გამოწვევები სასამართლოს წინაშე აი რა არის? რომელი სასამართლო? ჩვენ სასამართლოს ზოგადად. ბატონო რეზო, ჩაკითხვა. კი ბატონო. კი ბატონო. თუმცა დაასრულეთ კითხვა, სანამ გიპასუხოთ. მე არ თუ თქვენ გებო ჩაეკითხეთ თუ არა და დაასრულეთ. კი ბატონო, არა, უბრალოდ პატივისცემა მინდა დაგიდასტუროთ ქალბატონ ლარი, მაპატიეთ 5 საათზე შეხოთ რა მაქვს ჰოლანდიის საათში და ვერ ვასწრებ კითხვების დასმას, მაგრამ მოუპირიქი. გეტყვი და დაგიდით ქალბატონო ანა არის. კაცო, ხატარ ხატშეს მეგონა რომ მომიწევდა მანამდე, მაგრამ არაუშავს, არა პრობლემა, ლაივს უყურებ დიდი სიამონებით, მადლობა. მადლობა. კორდია, აი ახლა ზოგადად შეკითხვა, რა გამოწვევების წინაშე არის თქვენ თავიდან ახსენეთ რეფორმები, რაც იქნა განხორციელებული და ზოგადად აი ამ რეფორმების შემდეგ ახლა რა გამოწვევების წინაშე არის სასამართლო, რა ხედავთ კარგს, თუ ხედავთ ცუც, რა ხედავთ ამ ცუცს და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ის რეფორმა, რომელიც დაწყებული არის, უნდა იქნეს მიყვანილი ბოლომდე, იმიტომ რომ ბევრი დადებითი ცვლილება იყო, როგორც უკვე თავიდანვე აღნიშნე, ბევრი რაღაცა, ბევრი მიმართულებით განხორციელდა პოზიტიური და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ვფიქრობ, რომ აი ესეთი შერჩევის პროცედურა თუ არ ვიცი ხა ის რამდენად მისაღები იქნება ზოგადად, მაგრამ სუბიექტური დამოკიდებულება არის, რომ არ იქნებოდა ცუდი, რომ ალბათ გადანიშნების შემთხვევაში, ან ახალი მოსამართლეების დანიშნვის შემთხვევაში შეიძლება არ იყოს ესეთი ფორმატი და ისეთია, მაგრამ ამ ინფორმაციის ასეთი პროცედურის მიმდინარეობის შესახებ საზოგადოებისთვის უფრო მეტად იყოს ცნობილი. პრობლემა აქვს. რაზე ამოთ დანიშნების ზოგადი პრობლემა, რასაც ვხედავთ ხა უცხო თვალით, რაც ჩანდა, ის რა პრობლემა ჩვენ თვითონაც ჰქონდა, მდგომარეობს იმაში, რომ საზოგადოებამ ხშირ შემთხვევაში არ იცის, ან ნაკლები ინფორმაცია გააჩნია იმ გარემოებების შესახებ, იმ მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, იმ დაუშვათ რეფორმების ან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების შესახებ, რაც რისი მიღება ხორციელდება თვითონ სასამართლოების შიგნით. ამიტომ თუ კი სასამართლოები უფრო მეტად ღია იქნებიან და შეიძლება უფრო მეტად სასამართლოების მიერ გადაწყვეტილების ღებაში პროცესების საქმეთა გაქრის ღიაობაზე ინფორმაცია და აქ არ გულისხმობ მაინც და მაინც მოსამართლეებს. მე აქ გულისხმობ საბჭოს თუ სასამართლოს ვერ გავიგე. გინდათ საბჭოს ფორმატში გაკეთდეს ეს და გინდათ სასამართლოების ფორმატში, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს პასუხები იმ კითხვის ნიშნებთან დაკავშირებით, რომლებიც საზოგადოებაში მუსიერებს და ზოგჯერ არასწორად ხდება ხოლმე ამის ინტერპრეტირება და ეს შეიძლება ინფორმაციის ნაკლებობითაც იყოს ცალკეულ შემთხვევებში გამოწვეული. ამიტომ იმ შემთხვევაში თუ უფრო მეტი შედგება კომუნიკაცია, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა პროფესიულ წრეებთან, სხვადასხვა დაინტერესებულ პირებთან, ოღონდ მხარეებს, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ, ანუ იმ ადამიანებს, ვისთვისაც სამართლებრივი სისტემა და მიმდინარე ცვლილებები არის მნიშვნელოვანი. საერთაშორისო ფორმატში, საერთაშორისო ორგანიზაციებთან მიმართებ ოდიში მე ხარ არ ჩახედული სასამართლოებში რამდენიმე. ამიტომ ეკითხები თქვენი გადასახედიდან. გვერდიდან შეხედო, რასაც ხედავთ, შტაბის წილობა რჩება ისეთი, რომ შესაძლებელია ამ მიმართულებით საქმიანობის გააქტიურება.
Nebaut sabjos khdomebi, nebaut aruts ekhla sheileba konkretuli sakmebi, sakmeze ara davasrulob shekitkhvas. Aris raime iseti, romelis sheileba iqos dakhuruli. Da sadat sazhogadoebis tsevrebs ara aqs doma. Aris asetia. An sabjos khdomebi zakto ekhla sasqom სასამართლოს ხდომები ზოგადად ღია ყველამისი და შეიძლება კონკრეტული სამო კონკრეტული გარემოებიდან გამომდინარე საქმე გახდება დაიხუროს ეს თუმცა როგორც წესი ღია არის როგორც წესი ღია არის მაგრამ აი რა არის ის რაც უშლის კომუნიკაცია გავიგე და მეტი კავშირი და მეტი ურთიერთ კომუნიკაცია ერთმანეთთან მაგრამ აი რა არის ის რაც უშოთ საზოგადოების წევრს და უშოთ მიიყვანს იმ დასკონდრო რაღაც დახურული არის დახურული რაიმე აი თქვენი გადასახედი კონტექსტი იყო რაიმე დახურული აქამდე. ახლა მისაწვდომობა გადაწყვეტილებების უზრუნველყოფილი არის, მით უმეტეს ახლა თუ დეპერსონალიზაცია განხორციელდება და ნახოთ კანონმდებელი ამას როგორ დაარეგულირებს, პრობლემა რაც იყო ხო ამაზე იყო, რომ დაუშვათ ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გვჭირდება თალკო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, ამ ინფორმაციას ვერ ვიღებთ. ანუ ეს პრობლემა მოიხსნება, ეს დამატებითი ღიაობის კრიტერიუმი იქნება. შესაძლებელი არის, არ ვიცი ახლა თქვენი გადაწყვეტილებების შემთხვევაში და პირველი ინსტანციის შემთხვევაში რამდენად შეიძლება ამაზე პრესრელიზები დეტალურად აკეთებდნენ ინფორმაციას ან კეთდებოდეს და უშუალოდ მედიისთვის რაღაცა ტიპის განცხადება, იმიტომ რომ ეს აპელაციო საიტს როცა უყურებ, იქ კეთდება რაღაცა მნიშვნელოვან საქმეებთან დაკავშირებით, მოკლე ინფორმაციები იდება ხოლმე და გადაწყვეტილებები ციტირდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ აი გადაწყვეტილებების ელექტრონული სისტემებით თუ დაიხვეწება უფრო მეტად, რომ დისტანციურად იყოს შესაძლებელი, ეს მხოლოდ ხელს შეუწყობს. და საძიებო სისტემებით თუ იქნება უფრო კარგად გამართული, ვფიქრობ. გადაწყვეტილებათა საძიებო სისტემა. კლასიფიკატორები რომ იყოს ადვილად ხელმისაწვდომი, ვიცი რომ ხა დაიტესტა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, მაგრამ ვერ მოვასწარი ამის ნახვა, მე უბრალოდ ვლაპარაკობ იქიდან გამომდინარე, რაც უზენაეს სასამართლოს საიტზე არის დადებული და ზოგჯერ არის რომ ხარვეზიანი ან ვერ პოულობ იმ გადაწყვეტილებას, თუ ზუსტად არ იცი რას ეცეთ. კარგ, პავლობა. მოგესალმებით, გამოტოვლენი და არმატებებს გისურვებთ პირველში. სამოქალაქო შეთანხმება ესეთი რა მოცნება გვაქვს და რა ხდება მსოფლიო. სისხლის სამართლის კოდექსი ზოგად ნაწილში არის გათვალისწინებული და გამოიყენება როგორც წესი იმ პირის მიმართ, ვისთანაც გაფორმებული არის პირობით იმსჯავრი, ვისაც აქვს მიჯილი და ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება ზოგადი ნორმის მიხედვით პირობით იმსჯავრი ნახევრის მერე შეიძლება დაისვას საკითხი მისი მოხსნის შესახებ და სამოქალაქო შეთანხმება იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ თუ კი პირს გააჩნია რაიმე სპეციფიკური უნარები, რომლებიც შეიძლება საზოგადოების სამოქალაქო შეთანხმებას პირდაპირ პროკურორი და ზედამხედველობას ვინოცავს პრობაცია თუ არ მიშლება და შემდეგ ზედამხედველობას პრობაცია არა და პრობაცია უწევს ზედამხედველობას და წარუდგენს შემდეგ ინფორმაციებს პროკურორს. კი ბატონო, იურიდიულ პირის სისხლის სამართლის პასუხისგებლობა გამორიცხავს თუ არა იმავე დანაშაულზე ფიზიკური პირის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობას? არა, იმიტომ რომ თითოეული მათგანი თავ-თავი თავ-თავის ნაწილში აგებენ პასუხს. კი ბატონო. კანონიერი ქურდობა. ვიცით? არც არის და პიროვნება პასუხისგებაშია მიცემული, იხდის სასჯელს, მოიხადა სასჯელი, ისევ კანონიერი ქურდია. რა ხდება ამ შემთხვევაში? უნდა შევაბრუნოთ ციხეში, საზღვარგარეთ უნდა გაუშვათ, თუ რას ვაკეთებთ? საართული საკითხი მიუთითებს იმაზე, რომ ვერ იმუშავა რა ქვია სასჯელმა, ანუ ვერ მიაღწია გენერალურად ფუნქცია ვერ შეასრულა. მუდმივად ციხეში უნდა ყავდეს? იყო შემთხვევები, კარგად მახსოვს, ჰქონდა ისეთი შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი კანონიერი ქურდი საქმეში უხდა, ბუდისტური ამ ტერმინის გამოყენებისთვის, საქმეში უხილავდით, რომელიც იყო პრაქტიკულად დეტალურ სტადიაზე, მაგრამ მისი განთავისუფლება სასჯელო ხსნების დაწესებულებიდან ვერ ხერხდებოდა, გადაყვანილი იყო ბადრაგის მეთვალყურეობით კერძო კლინიკაში, მაგრამ სახლში გაწერა ვერ ხერხდებოდა რისკებიდან გამომდინარე. ამიტომ რა რისკებიდან გამომდინარე? არ ვიცი, ეს არის ის რისკები, რაც უკავშირდებოდა მის სიმხრიდან დანაშაულებრივი ქმედების ჩადენას. ეს გამოდის, რომ მუდმივად ციხეში უნდა იჯდეს ეს ხალხი? ამ შემთხვევაში მოიხადა სასჯელი. ამ შემთხვევაში ესე მოხდა, ის ადამიანი გარდაიცვალა, მაგრამ ერთ-ერთი ცნობილ ადამიანზე არის. ხო, არა, მაგას რა მნიშვნელობა აქვს ახალი დაბარება?
Cargit, este tocmai pasuchi ezarilor, mudvivat, reșim da igos. Ara, mereu curgat cu tima sa, dar mi-a suara, dar n-așa ulicea din lista. Garner Hubia! Exact, gamul de garner Hubia! Supa ta uita ce m-a tine lupa spatele, trebuie să se bulise, scrie sa matis. Pune, magologicit, magaz geubnebit, mudvivat, reșim da igos, este tocmai hit. Da, zogat, dar trebuie să ramdenat modis Constituția asta, și să vă mi se bașe, e schită. E scoate mare, e scoate mare, mi-a obralat, aia am putut mai interesant. Ce-ai ghi? Ce-ai parte mai am terminit, ca un iricul de să s-a tăbă. Aghi arăt, o dexi are, stă sau chiar e organ, sau chiar e ca nășit, mă ce mult. Ho, ca nu arte bă. Tia. Salut. Câta mi s-a ghebă să dăză, ca un lenit, va ceva și ors. Schoaba. Câta mi s-a ghebă și am tăbă și ori subiecte. O, se ca un lenit, va ceva și am tăbă și am subiecte, are, am șoamă. Magali te mi s-a ghebiat? Tia, magali te mi s-a ghebiat. Sunt trebuie să-i am uitit dacă s-a gândit, მოგესალმებით, კალბატონ ლალი. ესეთი შეკითხვა მექნება თქვენთან. შეიძლება თუ არა მოსამართლეთ, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლედან, საერთო სასამართლოს მოსამართლეთ, გამწესდეს პირი, რომელიც არის ორმაგი მოქალაქე, ანუ საქართველოს მოქალაქეც არის, რა თქმა უნდა, ამას გულისხმობ. ძალიან საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ კონსტიტუციაში კი არის ჩანაწერი, სწორედ აქედან გამომდინარე, საქართველოს მოქალაქე, მაგრამ მხოლოდ სამ სუბიექტთან დაკავშირებით გვაქვს თავსაკამ მონაცემი, სადაც წერია, რომ აი სამი სუბიექტი, პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე და პრემიერი, არ შეიძლება იყვნენ სხვა სახელმწიფოს მოქალაქეები. მოსამართლესთან დაკავშირებით მსგავსი რეგულაცია ცალსახა აკრძალვა კონსტიტუციაში არ არის. ეხლა ჩემი მხრიდან არალოგიკური იქნება, რომ სხვა რაღაცაზე პასუხით ალბათ. აი ხომ შეიძლება, რომ თუნდაც უზენაესი სასამართლოს, აი ამ პროცესში მონაწილეობდეს ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირი და ანუ დადგება თუ არა საკითხი მის თაობაზე, უნდა გახდეს თუ არა ის მოსამართლე, ანუ თქვენი პასუხი მაინტერესებს. მოდით მე ცოტა გულისიდან კი პასუხებ ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა მსგავსი გადაწყვეტილება, მართალია ცოტა სხვა ტიპის დავა იყო, სადაც არგუმენტად მოყვანილი ზუსტად ის იყო, რომ რაღაცა ტიპის შეზღუდვა ამართლებდა მოპასუხე მხარე, ანუ პარლამენტი ამართლებდა ამას იმით, რომ დაუშვათ თუ კი უცხოს ექნება ამ რესურსებზე წდომა, ამ შემთხვევაში მე მოკლებული ვიქნები სამართლებრივი რეაგირების მექანიზმს და ვერ შევიყვან ჩემს საკანონმდებლო სიტყვაში. თვათ იდენტური მაგალითი არ არის, მაგრამ თუ კი დაუშვათ აი თქვენს მაგალითს შუაზე გავყოფთ, მაშინ მეორე მხარე ზუსტად მიესადაგება, ანუ სხვა ქვეყნის მოქალაქეობის ნაწილს მიესადაგება ეს გადაწყვეტილება. Და ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ არა, საკანონმდებლო დარღვევა დაადგინა და თქვა, რომ საკანონმდებლო სივრცეში უცხოელები, რომლებიც შემოდიან, მათზე ზუსტად ისევე ვრცელდება პასუხისმგებლობა, როგორც საქართველოს მოქალაქეებს დადგენილი გამონაკლისების გარეშე, გარდა რა თქმა უნდა. Და თუ კი შემთხვევა, რომ აქ არის რაღაცა რისკები, მაშინ დააწესე ძალიან კაფიოდ გაწერე რაღაცა ტიპის პროცედურები, რომ კანონი პასუხობდეს განჭრეტადობას. რისკი, რომელიც აქ შეიძლება იყოს, ეს რისკი შეიძლება დანახვადი იყოს და ხვდები მე თქვენ რასაც გულისხმობთ, მაგრამ კონსტიტუციური ჩანაწერი ამ ეტაპზე არის ის, რაც არის და შესაბამისად მე ვერ მიცემ ჩემ თავს ახლა იმის უფლებას, რომ ამ ჩანაწერის რაღაცა წინააღმდეგო ვთქვა. დე, ანუ ამ ეტაპზე ჩანაწერი შეხედვით ჩანს, რომ დასაშვებია, ხო? ამ ეტაპზე ვერაფერს სხვას ვერ ვიტყვი. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ თავდაპირველად, როდესაც საუბრობდით ერთ-ერთ საქმესთან დაკავშირებით, ანუ ერთ-ერთ საკითხთან დაკავშირებით ახსენეთ ჯალო გერმანიის წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება და ესეთი შეკითხვა მექნება თქვენთან, ანუ ამ საქმეში რაც არის მოცემულობა ის, რომ იძულების წესით მოხდა ორგანიზმიდან ამოღება ნივთმტკიცების და ეს ნივთმტკიცება იყო ფაქტობრივად ერთადერთი მტკიცებულება. მოგეხსენებათ, რომ ამ საქმეში რამდენიმე თანხვედრი და განსხვავებული აზრიც ჰქონდათ მოსამართლეებს. თქვენ რომელ მოსაზრებას ამხრობით და თუ კი თქვენ იქნებით საქმის განსხვავებული მოსამართლე და ამ სახით მოპოვებული მტკიცებულება გექნებათ საქმეში? ჩათვლით თუ არა ამ მტკიცებულებას კანონით დადგენილი წესით მოპოვებულად და თუ იმსჯელებთ იმაზე ვთქვათ,
საქმე გვაქვს ქუჩური ნარკოტიკი, ანუ ქუჩაში ნარკოტიკით ვაჭრობასთან, თუ უფრო მასშტაბურ დანაშაულთან გვაქვს საქმე? ანუ ამ განსხვავებაზეც არის ამ გადაწყვეტილებაში საუბარი და ამას მიაქცევდით თუ არა ყურადღებას, თუ გაუთანაბრებდით თვითინკრიმინაციის უფლებას, რაც ნიშნავს დუმილის უფლებას პირობითა და როგორ იმსჯელებდით თუ ამ სახის საქმეს? შეიძლება ამ საკითხს ორ ნაწილად გავყოფთ, იმიტომ რომ ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ ჯალო არის ერთ-ერთ მიიჩნევა ამ საკითხში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებად, შედარებით ახალი საქმეებიც არის, რომელიც ბევრად უფრო მკინოლო არის. ჯალოს შემთხვევაში პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ სასამართლოს არ უმსჯელია მეექვსე მუხლის კონტექსტში. მან მეექვსე მუხლი აპრიორი ჩათვალოს დარღვევად, იქიდან გამომდინარე, რომ მესამე მუხლის დარღვევა დადგინდა. მაგრამ მესამე მუხლის დარღვევა რომ არ დადგენილიყო და იგივე შედეგამდე მივსულიყავით ნაკლებად ინვაზიური მეთოდების გამოყენებით. აი ამ შემთხვევაში არის საინტერესო, მიიღებდა თუ არა იგივე გადაწყვეტილებას და დაადგენდა თუ არა მეექვსე მუხლის დარღვევას. მაგალითად, შმიტის საქმე არის, რომელიც უფრო ახალი არ დაეხება ბიოლოგიური და ანატომიური ნიმუშების აღებას პირის ნებასურულის საწინააღმდეგოდ. და დაახლოებით ორი წლის წინ ეს მსოფლიოში იყო ესეთი რაღაცა ტრენდული მიმართულება, ამერიკიდან წამოვიდა ეს, იმიტომ აპელაციის დონეზე მეათე და მეთოთხმეტე იყო ამ გონის აპელაციის სასამართლოები, რომლებმაც შემოიტანეს და თქვეს, რომ ზოგადად ბრალდებულს არ უნდა დავავალდებულოთო ისეთი მტკიცებულების გაცემაო, რომელიც მოგვიანებით პოტენციურად მის საწინააღმდეგოდ შეიძლება იქნეს გამოყენებული. მაგრამ ნელ-ნელა მერე უკვე ეს ტენდენცია ჩათხრა და მიღებული არის, გაზიარებული არის მეტნაკლებად სტრასბურგის მიდგომა, რომელიც ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს არ უკავშირდება, თუ კი ეს მტკიცებულებები ბრალდებულის ნებისგან დამოუკიდებლად ისედაც არსებობს, ისედაც მოპოვებადი არის, ამ შემთხვევაში უბრალოდ მესამე მუხთან დაკავშირებით უნდა ვიმსჯელოთ. მაგრამ თუ კი ეს ბრალდებულისგან საჭიროებს რაღაცა ტიპის ინტელექტუალურ ჩარევას, აი ამ შემთხვევაში ეს უკვე თვითინკრიმინაციისგან დაცვის პრინციპით არის დაცული და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ სანდერსის საქმე უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ იქ ორი წარმოების კვეთაც არის და თან ერთი წარმოების ფარგლებში გადაცემული დოკუმენტაციის მოგვიანებით სისხლის სამართლის მიზნებისთვის გამოყენება. მეორე ხალხ რაც შეიძლება, რაზეც თქვენ ბრძანებთ, პრობლემა მარტივად შეიძლება გადაწყდეს ჯალოს მსგავს кейსებში, იმიტომ რომ აქ უკანონოდ არის მოპოვებული და წერტილი. იმიტომ რომ ჩვენი კანონმდებლობა იმ შემთხვევაში, თუ კი საპროცესო კანონმდებლობის დარღვევით არის მოპოვებული და მით უმეტეს ისეთი მეთოდებით, რომელიც მესამე მუხთან არის, მესამე მუხლისთვის არის მიუღებელი, ამ მტკიცებულებას ვერცერთ შემთხვევაში ვერ გავამართლებთ. და გევგენი საქმეც გვაქვს, აი როგორი საპატიებელი გარემოება იყო, როდესაც მცირეწლოვანი ბავშვი ყინვაში აღარ გავაგრძელებს, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ცნობილი საქმეა. რა ქვია, ასეთ საპატიებელ გარემოებებშიც კი სასამართლომ ჩათვალა, რომ არა, მესამე მუხლის აკრძალული ქმედება ეს არის აკრძალვა. ამიტომ როგორი მნიშვნელოვანი მტკიცებულებაც არ უნდა იყოს, ამ მტკიცებულებას არა აქვს არანაირი წონა და იგივე არის ჯალოშიც დადებული, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ცალკეულ შემთხვევაში მტკიცებულება თავისთავად შეიძლება მიუთითებდეს დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის ფაქტზე, ამ მტკიცებულების მტკიცებულებითი წონის და მიუხედავად, ვინაიდან მოპოვების ხერხი იყო მესამე მუხლის საწინააღმდეგო, აქედან გამომდინარე, რა ქვია, დაუშვებელი არის მისი გამოყენება. შედარებით უფრო ისეთი არის, სადაც მე შეიძლება გვეფიქრა ჩვენ, ეს არის ისეთი შემთხვევები, როდესაც თვითინკრიმინაცია ხორციელდება არაინვაზიური ჩარევებით, არამედ სხვა პირთა მონაწილეობის გზით. და აი რას გულისხმობ, მაგალითად კონფიდენტები როცა შემოდიან და აქაც გვაქვს დაუშვათ მერე უკვე არჩევანი, ხო, ეს კონფიდენტი სადა ყავს დაუშვათ გარეთ ვართ, როგორიც იყო დაუშვათ ბიკოვის საქმეში, თუ ყავს დაუშვათ შეზღუდულ სივრცეში, როგორიც იყო ხუდობინის საქმეში, ანუ როდესაც აკანში ის და სპეციალურად მისი დანიშნულება ის არის, რომ ეს ინფორმაცია გაიღოს. ამიტომ ჩემთვის ამ შემთხვევაში ეს ქუჩის ნარკოტიკი არის თუ როგორი ნარკოტიკი იქნება, ნაკლებად რელევანტური იქნება, იმიტომ თვითონ მოპოვების კი იყო იქ დაფიქსირებული და ამ ხრივაც არ არის ეს მყარი გადაწყვეტილება ბოლომდე, იმიტომ ძალიან გაყოფილი. ძალიან ჩაკვრთულია, ხო? საქართველოს კონსტიტუციით რეფერენდუმში და არჩევნებში მონაწილეობის უფლება შეზღუდული აქვს იმ მსჯავრდებულებს, რომლებიც განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის იხდიან მსჯავრს და იმყოფებიან საშელახსულების დაწესებულებაში. თუმცა იგივე დანაშაულისთვის მსჯავრდებულ პირებს, რომლებიც არ იმყოფებიან საშელახსულების დაწესებულებაში, ეს უფლება კონსტიტუციის შესაბამისად შეზღუდული არ აქვს. აი, რა შეიძლება იყოს, ვთქვათ,
am განსხვავებული მიდგომის რაღაცა ახსნის საფუძველი, აი როგორ ფიქრობთ, თუ გიფიქრეთ ამ საკითხზე? სტრასბურგს ამაზე მიღებული აქვს სამი გადაწყვეტილება ბრიტანეთთან დაკავშირებით, ზუსტად აი ესეთ კეისთან არის მიღებული გადაწყვეტილება, სადაც საუბარი არის, რომ პატიმრებს, და არა ყველა პატიმარს, იქაც გამოყოფილი იყო კატეგორია, რომელთან მიმართებითაც ჩამორთმეული ჰქონდა თქმის მიცემის უფლება. Პირველ გადაწყვეტილებაში სტრასბურგმა თქვა, რომ ბრიტანეთს უნდა მიეღო, შეეცვალა კანონმდებლობა და დიფერენცირებული მიდგომა უნდა გამოეყენებინა, ანუ ინდივიდუალური მიდგომა ყოველ ბრალდებულთან მიმართებით და რისკები უნდა აეწონ დაეწონა. ეს გადაწყვეტილება არ შესრულდა, მოგვიანებით ამას დაეწია მეორე გადაწყვეტილება. მეორე ბრიტანეთის პოზიცია იყო ის, რომ სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს დისკრეცია იმისა, რომ მან თვითონ განსაზღვრეს ასეთი კატეგორიის დამნაშავეებთან მიმართებით, რა ტიპის მიდგომას გამოიყენებს ხმის მიცემის, რა ქვია, საარჩევნო უფლებასთან დაკავშირებით. და მეორე გადაწყვეტილებაში უკვე სტრასბურგმა თავისი პოზიცია შეარბილა და გარკვეულწილად თქვა, რომ ამ შემთხვევაში, რა ქვია, სახელმწიფო მაინც უნდა შეიმუშაო პოლიტიკის დონეზე რაღაცა ტიპის რეგულაცია, რომ არ ხდებოდეს ყველას მიმართ თანაბრად, მაგრამ პრაქტიკულად დასაშვებად გარკვეულწილად, ანუ ირიბი მიდგომები რაც არის თვითონ ამ გადაწყვეტილებაში, პრაქტიკულად მან რისკებიდან გამომდინარე თქვა, რომ შესაძლებელი არის სახელმწიფოს დაუტოვოს მოქმედების თავისუფლება, იმიტომ ბოლომდე ჩამოყალიბებულად ერთი მიმართულებით უნდა წავიდეს თუ მეორე მიმართულებით არ მიუღია გადაწყვეტილება. შუაში იყო კიდევ ბევრი ძალიან სხვა გადაწყვეტილებებით, მაგრამ ისინი ნაკლებად რელევანტური არის, იმიტომ იქ უფრო მაღალი ინტენსივობით ჩარევაზე არის საუბარი, ანუ როდესაც საერთოდ პატიმრებს არ აქვთ ხმის მიცემის შესაძლებლობა და ასე შემდეგ. ზოგადად პატიმრების მხრიდან არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით პრობლემა რაც იკვეთება არის ხოლმე ის, რომ რამდენად არის უზრუნველყოფილი მათთვის დაუშვათ ხმის მიცემის თავისუფლება, ანუ აი ორი სიკეთე რომელიც ბალანსდება ხოლმე ეს არის, რომ დაუშვათ ერთი, რომ მათ ჰქონდეს ხმის მიცემის შესაძლებლობა და მეორეს მხრივ ამ ხმის მიცემით მანიპულირების რისკები იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. ამის კითხვასთან ბოლო შეკითხვა იქნება ეს. სამოქალაქო კოდექსში 1005 მუხში ჩვენ მარეაბილიტირებელ გარემოებებად მიგვითითებს კოდექსი სისხლის სამართლის წესით დაკავებას, დაპატიმრებას, ანუ უკანონო მსჯავრდებას და ასევე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებთან მიმართებით მიუთითებს მხოლოდ ადმინისტრაციულ პატიმრობასა და ერთ-ერთ სახდელზე, მაგალითად გამასწორებელ სამუშაოზე მიუთითებს. აი ამ ნორმის მიხედვით როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა, თუ კი დადგინდება, რომ ადმინისტრაციული პატიმრობა, ადმინისტრაციული დაკავება იყო უკანონო, შეიძლება თუ არა ეს ნორმა გახდეს ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის საფუძველი? ზოგადად ზიანის ანაზღაურებასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ ზოგადად პრობლემა არსებობს. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად არსებობს გადაწყვეტილება სააკიანი სასომხეთის წინააღმდეგ, სადაც ზუსტად იმაზეა ლაპარაკი, რომ მორალური ზიანის ანაზღაურება არ არის უზრუნველყოფილი. და ეხა მომივარდა თავი და გადაწყვეტილება არის მიღებული საქართველოსთან მიმართებითაც თაქთაქიშვილი, სადაც მორიგებით დამთავრდა ეს საქმე და პირი აცხადებდა უარს მორიგებაზე იქიდან გამომდინარე, რომ მას ეშინოდა, ანუ რაც ჰქონდა გაკეთებული სასამართლოს წინაშე, რომ მორიგებით თუ დავამთავრებო მეო დავარჩიო სასამართლო, მაშინო მიყენებულ ზიანს აღარ ამინასხაურებსო, იმიტომ ეს არ იქნება ჩემთვის მარეაბილიტირებელი და ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ახლად გამოვლენილითაც ვეღარ შევალო მე. და სტრასბურგის სასამართლომ ზუსტად იქ ეს თქვა, რომ არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ საქმეს მორიგებით დავამთავრებთ, გარდა იმისა, რომ დავუშვათ მორიგებისთვის მის თანხმობა არ არის საჭირო, იმიტომ ეს თანხრივი არის. არა აქვს მნიშვნელობა დავუშვათ მორიგებით დაასრულებს სტრასბურგის საქმეს თუ დაასრულებს დავუშვათ გადაწყვეტილების გამოტანით, ზიანი უნდა იქნეს ნებისმიერ შემთხვევაში ანაზღაურებული და ეს ბოლოს შედარებით უფრო ახალი გადაწყვეტილება, რომელიც ვფიქრობ, რომ უფრო მნიშვნელოვანი იქნება მიმართულებით, ბოლქვაძე, სარიშვილი ბოლქვაძე მე მგონი, სადაც მორალური ზიანის ანაზღაურებასთან დაკავშირებით ხელმიუწვდომლობაზე ისაუბრა სასამართლომ და მათ შორის განხილული ჰქონდა უზენაესი სასამართლოს 851 გადაწყვეტილება, თუ ზუსტად მახსოვს, და თქვა, რომ ზუსტად იქიდან გამომდინარე მორალური ზიანის ანაზღაურება პრაქტიკულად შეუძლებელი არის, ამ შემთხვევაში დარღვევა არის. კარლოტონ ნაზი. მე თუ რაღაც გამომდიჩა კითხვიდან, თუ დამიზუსტებ, თუ გა... მოგესალმებით, წამიწევს, გისურვებთ.
თქვენ ბიოგრაფიასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ პირველ რიგში, როგორც ახედან ჩანს, თქვენ მუშაობდით საქართველოს პარლამენტში, თავდაპირველად იყავით იურიდიულ საბჭოთა დიახტა კანონიერების კომიტეტის სპეციალისტი, რომლის დროს თქვენი ხელმძღვანელი იყო ნინო ბურჯანაძე, შემდგომ იყავით საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის აპარატის უფროსი, მაშინაც ნინო ბურჯანაძე იყო თქვენი ხელმძღვანელი, ასე გაგყავთ მითითებული, მერე უკვე პარლამენტის თავმჯდომარის პირველი თანაშემწე, ანუ ნინო ბურჯანაძის, შემდეგ უკვე პროტოკოლის განყოფილების გამგე და შემდეგ პარლამენტის წევრი. Პირველ რიგში მაინტერესებს ნინო ბურჯანაძე რამდენჯერმე არის მითითებული უშუალოდ აპარატში მუშაობისას და მაინტერესებს უბრალოდ რა როლი ჰქონდა ამ პიროვნებას თქვენი კარიერის დასაწყის ეტაპზე და სუმასთან ერთად მოგიწიეს მუშაობა და ცოტა უფრო მეტი დეტალური კითხვა მეტყობთ. Намდვილად ვადასტურებ, რომ ქალბატონ იმასთან მუშაობდი წლების განმავლობაში, მქონდა ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი გამოცდილება, შევიძინე ძალიან ბევრი და ვფიქრობ, რომ ის დაინტერესება, რაც ჩამომიყალიბდა ზოგადად, იმიტომ რომ უმაღლესი დამთავრების მერე მე საერთოდ ვფიქრობდი დავშვათ იმ სფეროში წასვლაზე, სადაც აღმოჩნდა პარლამენტში. მე არ ვიცნობდი ქალბატონ ინას, მანამდე არანაირ შეხება არ მქონდა, ეს აბსოლუტურად შემთხვევით მოხდა, მაგრამ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან საინტერესო იყო ის საქმე, რომელსაც ის ახორციელებდა და ის ინტენსიური რეჟიმი, რან რეჟიმში ჩვენ მუშაობდით, ეს იყო ის ძირითადი განმაპირობებელი, რის გამოც დავშვათ მასთან ერთად მუშაობა იყო კომფორტული. შემდგომ გითხრათ, რომ არ მარტივი არ იყო, იმიტომ არანორმირებული სამუშაო დღე იყო, მაგრამ ძალიან დიდი იყო ის გამოცდილება, რომელიც იქ შევიძინე. ასე პარლამენტის წევრობასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, 2004 წლიდან 7 წლის დეკემბრამდე იყავით პარლამენტის წევრი, შემდგომ გახდით მოსამართლე, ხო? აი, აქედან გამომდინარე და ზოგადადაც რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ პარლამენტის წევრი ხდება მოსამართლე. ხომ არ უქმნის საფრთხეს სასამართლოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოსამართლის დამოუკიდებლობას, არასუბიექტურ დამოკიდებულებას ამსაუბრობ, რომ მოსამართლის მხრიდან საზოგადოების თვალ შეიძლება განკვეულწილად რაღაცა კითხვები გაჩნდეს და ჩვენი კანონმდებლობით მოგახსენებათ, რომ აკრძალულია, რომ მოსამართლე იყოს პოლიტიკური პარტიის წევრი. აი, დავუშვათ, რომ იყოს დაშვებული პოლიტიკური პარტიის წევრი, რომ იყოს მოსამართლე, რაიმე თუ მიადგებოდა საფრთხე თქვენი აზრით. ხო, პოლიტიკური ქვეყანაში დაშვებული, ხო, ზოგიერთ ქვეყანაში ნიუ-იორკში პირდაპირ არჩევნებით ირჩევენ, მაგრამ თვითონ ნიუ-იორკის მოსამართლეები, ანუ ვინც არიან პირდაპირ გზით არჩეული, თვითონვე ამბობენ ის ქალბატონები, რომ ეს არის ძალიან ისეთი პრობლემატური, იმიტომ რომ მუდმივად ამ ურჩეულზე ხარ მიდმული და ვერ ხარ ისეთი დამოუკიდებელი შესაკუთარ გადაწყვეტილებებში, როგორც დაუშვათ სხვა დანარჩენი მოსამართლეები, რომლებიც არ არიან არჩეული პირდაპირ არჩევნების გზით. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ ვერ მივხვდი პარალელი რაშუაში, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიის წევრი არასოდეს არ ყოფილვარ, შესაბამისად პოლიტიკური პარტიის პარლამენტის წევრი ხომ იყავით? პარლამენტის წევრი ვიყავით. Да, პოლიტიკერიაც ნაციონალური მოძრაობა დემოკრატია. ფრაქცია იყო, მაგრამ ფრაქციაში შევდიოდით, ეს იყო. მაგრამ როგორ გახდით პარლამენტის წევრი? უპარტიო ვარ. კი, გასაგებია, მაგრამ ამ სიით იყო, ამ სიაში ვიყავით. ფრაქციის წევრი ხომ იყავით? ფრაქციის წევრი ვიყავით. უმრავლესობის წევრი ვიყავით, დიახ, კი. ანუ ამ ასობრივად ეხა დიდი ცვლილება არის. კი, ბატონო. მაგრამ თვითონ გადაწყვეტილება, ვფიქრობ, რომ პრობლემატური უნდა იყოს არა ის, საიდან მოდიხარ, არამედ ის, რას აკეთებ, როცა იქ ხარ, ხო? რამდენად გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ იყო დამოუკიდებელი, რამდენად გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ იყო მიიღო ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც მისაღები არის და ძალიან მარტივად შემიძლია გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც აი ძალიან დიდი ხნის, ბევრი ხნით ადრე მიღებული გვაქვს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც დაუშვათ არ იქნებოდა მისაღები, ალბათ არავისთვის, იმიტომ რომ გადაწყვეტილება, რომელიც ეხებოდა ჯაშუშობასთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო სასამართლო ზუსტად ჩვენ გვაქვს ნაცნობი, არა კონსტიტუციურად, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ის იძლეოდა მანიპულირების შესაძლებლობას და იქით ეხა ამ საქმეზე აღარ მინდა დეტალურად ყურადღების გამახვილება, იმიტომ ეს კონკრეტულ უგარებს და სახელებს უკავშირდებოდა და ამგვარად ეს იყო ერთ-ერთი кейსი, სადაც თქვით, რომ არა, ეს არ შეიძლება და ეს უნდა ბევრი ასეთი кейსები, ამიტომ მე მგონი ეს რომ ხვებს კითხოთ, ანუ არ ვისაც თქვენ გულისხმობთ, ძალიან არასერიოზული იქნება ამ შემთხვევაში. რა ის კითხეთ, რატო კითხეთ, იცით რომ ერთის მხრივ აკრძალული არ არის, რომ წარსულ საქმიანობაში მოსამართლე
იყოს დაუშვათ წარსულში პოლიტიკური პარტიის წევრი, თუნდაც პარლამენტის წევრი ან საკრებულოს წევრი, რაღაცა ტიპის პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებს წარსულში. ეს ხომ არ არის აკრძალული, მაგრამ აი ამ კონკრეტულ მომენტში მოქმედი მოსამართლე მიიღოს პოლიტიკური პარტიის წევრი, ეს არის აკრძალული. Ანუ რეალურად რამდენად პარადოქსულად მეჩვენება თვითონ ეს ვითარება და თქვენ როგორ ფიქრობთ, ამიტომ კითხეთ, რომ შეიძლება პირდაპირ პარლამენტიდან ამ შეთანხმებას არ მოუწოდოთ თქვენ ნაპირავით მიკერძოებული რაღაც ამაზე ალაპარაკო, მე საუბრობ იმაზე, რომ პირდაპირცა თქვენი შემთხვევა არ არის, ხოლო სხვა მოქმედი მოსამართლეც არის, ჩემი ძველი კოლეგა პირდაპირ პარლამენტიდან მოხდა საკონსტიტუციო სასამართლოში, ჩემი ძველი თანამშრომელი. ან აქ იმის კითხვა მიდა, რომ როდესაც წავედ უბრალოდ პოლიტიკურ პარტიას, მიდიხარ, მე უკვე საკონსტიტუციო იქნება თუ საერთო სასამართლოში რა მნიშვნელობა აქვს, მაინც ის რისკები ხო არ ჩდება, რომელიც ამ ჩანაწერში გვაქვს, რომ პოლიტიკური პარტიის წევრი არ უნდა იყოს მოქმედი მოსამართლე. ისედაც ხო არ არის უკვე ამ ვითარებით ეს რისკები უკვე შექმნილი. მე ვიცანებ თქვენ უბრალოდ ჩვენ ჩანაწერში გვაქვს, რომ არ პოლიტიკური პარტიის წევრი უნდა იყოს, არ პოლიტიკურ საქმიანობას არ უნდა ეწეოდეს. არ ვიცი, ჩემი პასუხი მხოლოდ ის იქნება, რომ ეს თვითონ ალბათ ადამიანზე არის დამოკიდებული, მწვა ადამიანი შეიძლება იყოს და უშოთ აქტიური პოლიტიკიდან მოსული და ახერხებდეს მასზე დაკისრებული მოვალეობების ჯეროვნად შესრულებას და შეიძლება არსებობდეს ადამიანი, რომელსაც არანაირი შეხება არ ჰქონია მანამდე პოლიტიკასთან, მაგრამ ზუსტადაც რომ პოლიტიკურად ანგაჟირებული იყოს. ამიტომ ესე ასე არ გავყოფდი, მე უბრალოდ თვითონ მოსამართლის ქმედებების შეფასების მხრივ კუთხიდან შევაფასებდი ამ საკითხს და ასე შევხედავდი, იმიტომ წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება გამოდის, წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება გამოვიდეს ის, რომ ან ამ კატეგორიის ადამიანებს საერთოდ უკეტავთ გზას, ან მაშინ აიძულებთ, რომ ლუფტის მსგავსად რაღაცა ბუფერული ზონის სახით რაღაცა სხვა ტიპის დროებით იყო საქმიანობა აწარმოონ და მხოლოდ ამის მერე შევიდნენ სასამართლო სისტემაში. მაგრამ ეს ბუფერული ზონაც რამდენად იქნება იმის გარანტი, რომ ეს ადამიანი დანიშნვის შემთხვევაში კეთილსინდისიერად განახორციელებს მასზე დაკისრებულ ავადმყოფობას, ცოტა არ იყოს საეჭვოარი, მე მგონი. აი, შეიძლება მოსამართლე რო პოლიტიკურ საქმიანობაში იყოს ჩართული, აი ამ თემაზე იყოს საუბარი. მოდი ამ სხვა კუთხით დავაყენებ ხა საკითხს. აი, მოსამართლის ან მეუღლე ან შვილი რაღაცა კრიმინალური ავტორიტეტია. აი ამ შემთხვევაში რა ხდება მოსამართლის თავს? რა უნდა მოხდეს, ან რა უნდა ხდებოდეს? რთული საკითხი არის, იმიტომ აქ ვაკავებდი ალბათ ამასაც ორ ნაწილად. ერთი ისეთი შემთხვევები, როდესაც ეს ადამიანი ოჯახის წევრი იყო რაღაცისთვის ნასამართლევი და დამთავრდა და მე დაინიშნა ეს ადამიანი მოსამართლედ და მეორე ვითარებას გამოვყოფდი, როდესაც ამჟამათაც მუშაობს მოსამართლედ და ამჟამათაც დაუშვათ კრიმინალურ საქმიანობაში არის ჩართული. ეხა ერთი არის, რომ დაუშვათ რამდენად სამართლიანი იქნება, რომ თვითონ ეს მოსამართლე დაიჩაგროს, მაგრამ ჩემი სუბიექტური გადმოსახედიდან ვიცი, რომ ხა შეიძლება ეს თვათ კონსტიტუციურ ღირებულებებთან არ მოდიოდეს შესაბამისობაში, მაგრამ ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში საზოგადოების ნდობა სასამართლო სისტემისადმი შეიძლება ბევრად უფრო მაღალი იყოს და ამ შემთხვევაში სუბიექტურად პრიორიტეტს მივანიჭებდი იმას, რომ ასეთი ადამიანი, რომლის ოჯახის წევრიც ამჟამადაც ეწევა დანაშაულებრივ საქმიანობას, ესეთი ადამიანი სისტემაში, ან სასამართლო სისტემაში არ იყოს შევანილი. აი, მოსამართლე ალიმენტს არ უხდის თავის შვილებს. ესეთი მოსამართლე გავანებოთ ავტორიტეტ კრიმინალურ ავტორიტეტ. ალიმენტს არ უხდის თავის შვილებს. უნდა იყოს თუ არა სისტემაში ესეთი მოსამართლე. სამართლებრივად აი როგორ დაოსავთ. პრობლემა ალბათ ავარაუდოდ იქნება, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ როცა სხვა თხოვ რაღაცის კანონის შესაბამისად განხორციელებას და როცა იღებ საკუთარ თავზე იმის ვალდებულებას, რომ სხვა განსაჯო, შენ თვითონ მაინც უნდა კეთილსინდისიერებით გამოირჩეოდე. დიახ, კი ბატონო. მაგრამ თუმცა სამართლის პასუხისმგებლობაზე არა მაქვს საუბარი ალიმენტის. როდესაც აი ჯანჯდება სიტუაცია, რაღაცა გადაუხადა, მაგრამ ბოლომდე არა, მე რაღაც სამართლის პასუხისმგებლობამდე არ მიდის. ხო, რა, უბრალოდ აი სარჩელი დაჭირდა რაღაცა და აი ასეთ შემთხვევაში ვამბობ. სარჩელი და ამას ალბათ ისიც არის გასათვალისწინებელი, რატომ არის ეს? ხო, შეიძლება იყოს დაუშვათ ურთიერთყვანის შედეგი, შეიძლება იყოს ეს. რა მნიშვნელობა აქვს? ძალიან არ გადაუხადა და სასამართლოში მოუწია დასვლა. ხო, აქ სულ არა უნდა იყოს ესეთი მოსამართლე სისტემაში, რა.
Mă gândeam că mi-e subiect, dar de mă dat mă cați mi-i dgom, am cam șem coași, am tom. Ba, mostră. Asta mi-a interesat să scoți mosa zreba, angarișit mă tcone să dacă și le-a bitmă grăsene, patron. Constituția este în Ahmad, arabii s-au rugat să plece, dar în Ahmad, s-au rugat să plece, როგორ გესმით ანგარიშის მოთხოვნა თქვენი აზრით რა როგორ შეიძლება ეს რომ განმარტოთ და რა ეტაპს ეხება ესეთ მნიშვნელოვანი უკვე დასრულებულ საქმეს თუ წარმოებაში არსებულ საქმეს ვიდრე მოსამართლე მიიღოს გადაწყვეტილებას ანგარიშის მოთხოვნა ძალიან კარგი კითხვა რომ ყოველთვის თავკოლ შემთხვევაში განსაკუთრებით საერთო სასამართლოებს როცა გულისხმობ საკითხის მისიმის თაობაზე, რომ დაუშვათ ინფორმაცია გახსნილობა, რაზეც ვისაუბრე ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, ხომ არ იქნება ეს მოსამართლე საქმიანობაში ჩარევის რაღაცა ელემენტების მატარებელი, თუმცა აქ ორი გარემოება არის. Სავარაუდოდ, მანამ სანამ გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, აქ აპრიორი ეს მე მგონი სადავოც არ არის საკითხი, ამიტომ მისმის მასმერე რაც უკვე გადაწყვეტილება მიღებული არ და სავარაუდოდ კანონიერ ძალაშია შეცვლილი. Ანგარიშის მოთხოვნა მემესმის ისე რომ დაუშვათ მოხდეს პირის მხილება რაღაცა აი რაღაცა გადაწყვეტილებაში შენეს რატომ დაწერე ამის გაკეთების უფლება არ ქონდა და ასე შემდეგ ხო მაგრამ როდესაც საუბარი არის იმაზე რომ მოხდეს ამ გადაწყვეტილებების ანალიზი და ეს ანალიზი დაუშვათ შეიძლება იყოს პრაქტიკის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი მხარეებისთვის ამ გადაწყვეტილების გაცნობა მხარეებისთვის თავიანთი უფლებების უყოფილ სრულყოფილად განხორციელებაში დამატებითი მოტივატორი აი ამ შემთხვევაში ვფიქრობ რომ აქ ეს შეზღუდვა არ უნდა დავინახოთ აქ ანგარიშ საერთო ის რატო გააკეთე და რატო არა შეიძლება კრიტიკულიც იყოს ამ შემთხვევაში აზრი და კონსტრუქციული კრიტიკა მხოლოდ ამ მხოლოდ საბოლოო ჯამში საქმეს წააზიგება მაგრამ შესაბამისად მხოლოდ იმ შემთხვევაში როცა გადაწყვეტილება უკვე საბოლოო კანონიერ დავაში არის შესული ერთი შეკითხვა მინდა დაგესვათ ღირსების უფლებასთან დაკავშირებით შესაძლებელია თუ არა რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ღირსების უფლების დაარღვევა დაადგინოს და იმავდროულად იმავე გადაწყვეტილებაში პასიური საარჩევნო უფლების შეზღუდვა ცნოს კონსტიტუციურად ერთი და იგივე საქმეზე შესაძლებელია თუ არა რომ ეს მოხდეს ხო ესე თეორიულად ცოტა მიჭირს მაგრამ კონსტიტუციურად ცნო რომ არ აქვს პირს არჩევნებში მონაწილეობის უფლება კონსტიტუციურად დაყენების უფლება კანდიდატურის დაყენების უფლება და იმავდროულად ვამბობთ რომ ღირსების უფლება არის შეზღუდული გააჩნია საქმის გარემოება შეიძლება იყოს რაღაც ვითარებები როცა ვიტყვით რომ ამიტომ საარჩევნო უფლება არ არის აბსოლუტური უფლება მაგრამ ღირსების უფლება არ უნდა იყოს დაცული ამიტომ თუ კი ღირსების უფლება ხო არამედია ხა თქვა ხო ღირსების უფლება დაცული იყო და თქვა რომ თუ კი ამიტომ ღირსების უფლება არის დაცული ანუ კანონმდებლობა პრობლემას არ ქმნის ღირსების უფლებასთან მიმართებით მაგრამ საარჩევნო უფლება არის შეზღუდული და ამ შემთხვევაში საარჩევნო უფლების შეზღუდვა არის არაკონსტიტუციური ხა ეს ერთმანეთთან შეიძლება მხატვაში რაღაცა შემთხვევაში შეიძლება ნორმასთან მიმართებაში ერთი და იგი არ ვიცი ძალიან მიჭირს ახლა ასე თეორიულად გადავადგენა. კი ბატონო. მაინტერესებს ჩვენ უადო დანიშნულთან დაკავშირებით ვისაუბრეთ სხვა წევრმა დაკისრა ამასთან დაკავშირებით შეკითხვა, მაგრამ აი დღეისათვის თქვენ როგორც უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გამოცდილი წევრი 10 წელი გრძანდებოდით, აი უადო დანიშნების გარდა თუ ხედავთ რაიმე გარანტიებს მოსამართლის დამოუკიდებლობისთვის, რომელიც დღეისათვის ჩვენ გვაქვს კანონმდებლობაში ან თუ ფიქრობთ რომ რაიმე დამატებითი მექანიზმებია მისაღები. საერთო სასამართლოების ფორმატში თუ ჩვენ საუბრობთ. ანუ რატო კითხეთ იცით რა იყო? რატო გავუსვი ხაზი თქვენ ამ შემთხვევაში? ვადასთან დაკავშირებით, ანუ ხშირად ეს სასამართლოების სისტემაში მოსამართლებისგან გასაუბრობთ ყოველ შემთხვევაში. ხშირად გვესმის რომ 10 წლიან ვადაში მყოფი მოსამართლე და მეტად უფრო დამოუკიდებელია. უადო მოსამართლე. აი ამის გარდა, კი ბატონო, უადო მოსამართლეობა არსებობს, ეს სისტემა მიღებულია, გარანტირებულია, რა ვიცი, დაახლოებით მე მგონი 60% მოსამართლეების უკვე უადო დანიშნულია. სხვა რა გარანტიები არსებობს თქვენი აზრით იმისათვის, რომ მოსამართლე იყოს დამოუკიდებელი? საერთო სასამართლოების სისტემაში. ბევრი არის, თქო, მაგრამ
აქ მნიშვნელოვანი ალბათ ისიც იქნება, რომ დამოუკიდებლობასთან ერთად ეფექტურობა არ დაიკარგოს, ხო? ანუ თავისი ფუნქციების ჯეროვნად განხორციელება, ამიტომ ამ შემთხვევაში ზუსტადაც რომ აი იუსტიციის საბჭოს როლი შეიძლება იყოს გადამწყვეტი. იმიტომ იმ შემთხვევაში თუ კი უვადოდ ნიშნავს მოსამართლეს, მას არ უნდა გაუჩნდეს იმის ილუზია, რომ ის ერთხელ დაინიშნა და მას აღარაფერი აღარ ემუქრება. ამიტომ რაღაცა თვითკონტროლის შესაძლებლობა ამ შემთხვევაში უნდა არსებობდეს. Მე შემიძლია ხა ჩემი გადასახედიდან რაც რისი გამოცდილებაც მქონდა თქვა, რომ დამოუკიდებლობა მაინც სუბიექტებზე გადის. Într-o შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გულისხმობთ, რომ კანონმდებლობა არის გამართული, იმიტომ შეიძლება ქონდეს კანონმდებლობა გამართული, მაგრამ ადამიანი მაინც არ იყოს დამოუკიდებელი თავისი სუბიექტური მახასიათებლებიდან გამომდინარე. Ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ ბევრად უფრო მოქნილი სისტემა, საკონსტიტუციოს ბევრად უფრო მოქნილი სისტემა ჰქონდა, იმიტომ დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძვლები პრაქტიკულად ნულამდე არის დაყვანილი, გართულებული არის დისციპლინური პასუხისმგებლობა, ანუ ეს რისკი პრაქტიკულად ნიველირებული არის, თავისუფლება გაქვს. Arceun, anu, tauștămaris arceunul, tanda ca și de bit, rogus palata visasele, tritonul acte nominire, da, imag drăula, trat palasem tavaria, electronul lit armoe pare, da, practic, văd, bergeti, am răcuit administrațul, tanam de vobă, s-ar țara na iria, da. Am tam și rapid să cuc am atezu, sta tam azeu, că te-au dit apele de pasă, mai era mere. Bergeti la acta, ușor, tam adamie, s-ar țara pe tihov. Akedan gamomdinare me gamiçetdeba sarta samartlobis shemtkhovashi ramis tkma zogadi standarti rats ari ekha vitsi tkho unda iqos damouqitebeli unda iqos stabiluri da ushatsotsu garantiebi unda arsebobdes da aseshe ai magalitad uzenes samartlos samartlis gatavisukleba ikit is merats shesadlabelia ai disciplinul samartlo tsarmobas ra roli sheidleba khodes asedros საერთო სამართლებში. უზენაესი სასამართლოს მოსამართლესთან მიმართებაში. ზოგადად ხო ისე არის, რომ დისციპლინური წარმოება შეიძლება იყოს ფორმალური და არაფორმალური, ხო? უზენაესი სასამართლოს მოსამართლის შემთხვევაში ეს ძალიან პრობლემული არის, მაგრამ მე სხვა რამის გულისხმობ და რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი. აქ შეიძლება მხოლოდ დისციპლინურ წარმოებაში არ გატარდეს, მაგრამ გარკვეული პერიოდული რაღაცა ტიპის აზრთა ურთიერთგაცვლა, ანუ რაღაც პრაქტიკების გაზიარება, რაღაცა ტიპის მექანიზმები შეიძლება არსებობდეს, რომელიც დამატებითი მასტიმულირებელი იქნება იმისათვის, რომ რა ქვია, კვალიფიკაციის ამაღლებაზე ისრულონ. ბოლოდ გათავისუფლებას დამემართებაში, როგორც ერთ-ერთი სანქცია. Თუ დისციპლინური სამართლო წარმოების საფუძველზე ვერ გათავისუფლებ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეს, რა ფუნქცია აკისრია დისციპლინურ სამართლო წარმოებას? Disciplinul samatul armoiei, ca intră în picioare, dar e ta, nu se raportează la ruza, ma gramă cu tușe de oase. Ai dat scot, nu de unde, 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 გააჩნია ორი მხარე აქ, რომ მეტად ხოლმე ამ დისციპლინურ სამართალ წარმოებას იყენებ დასჯისათვის, გასაგებია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი ამას იყენებ აი რბილი ფორმით, რასაც მოგულისხმობ, არაფორმალური ნატიფად, მე შვიდე რეკომენდაციაში არის ევროპის საკონსულტაციო მეშვიდე თუ არ მეშლება რა ქვემოცემული და რეკომენდირებული, მაშინ ამ მიდგომას მე ვამხრე. ბატონო, კარგით, აი მაგალითად რომ ავიღოთ ორი პერიოდის სასამართლო სისტემაში, მართლაც სასამართლოთან დაკავშირებით ცადია. აი 2012 წლამდე როგორ ხორციელდებოდა თქვენი აზრით მართლაჩულება და 2012 წლის შემდგომ თუ შეიცვალა რამე თქვენი აზრით და აი როგორ ხედავთ ერთიან სურათში რაიმე ცვლილებას? Am შემთხვევაში ხოაში მიალბათ ნაკლებად შემიძლია ამაზე რაიმე თქმა, უბრალოდ საზოგადოებრივი აზრიდან გამომდინარე, რაც კონფლიქტ იმაზე შემიძლია ვისაუბრო. ერთი რაც ისეთი მაჩვენებელი არის, ეს არის დაუშვათ გამამტყუნებელი და გამამართლებელი განაჩენების სტატისტიკა და ახვეთი ღონისძიებების სტატისტიკა, რაც იყვადრი და ქვეს რაც არის. Მაგრამ თვითონ შიგნით ხა რამდენად რა პრობლემები არსებობდა, რამდენად როგორი ინტენსივობის პრობლემები იყო და ასე შემდეგ, ალბათ ეს უფრო იმ მათგან შეიძლება მოდიოდეს ინფორმაცია, ვინც თვითონ სისტემაში იყო და ყველაფერ ამას ხედავდა. მე ჩემთვის შეიძლება მსაზღვრელი იყოს მათ შორის დაუშვათ გამოტანილი სტრასბურგის გადაწყვეტილება. მეტი მე უბრალოდ საქმეს არაცა არ აქვს. Ოთის ღონისძიებები ახსენეთ და რამ განაპირობა პრაქტიკის შეცვლა ახვეთის ღონისძიებებთან დაკავშირებით თქვენი აზრით?
Rodesat, orientez formele și sunt cum perioade, cam urceva imitrom. Acum, ce spuneți, sunt vital, dacă aș fi practica și aici, sau mai ceori practica, ai hebat, sunt de tasa, pute bulu, bici, haris, fis, cazerdat, ca să mănânc de acolo, să știm, biliar, dar nu e seriosul problema, e cum doar fili și de așa, îi văd cost. Soane, ce se gândi, bis, gada, totile, bici, are voda, haide, e ce să ce înseamnă, rodesat, haide, sunt omul să mă arătesc, să se gândi, totile, bici, magra. Ai rodesat esuca și de politic, ure heli suple bistrile vas. Cuentuis rogot, ai samar twist specialist, istuis jurist, istuis rodesat raza analizii, unda kak etes, dar scoate și ori snulovan tolerant, obestam în marteva și ahot, ești gonit de bebit, e hatram, ești erti componente, e un castris, ești samar twist politic, e tausaz resit. Cuen rogor hedam, mai fi croptrom, este progresiv, muit anadrom tu. Chiar și suplele bistrule bău, măsnte dacă aș fi repulia dar ies. Anrat o așteptă, chiar și suplele bistrule biscăule n-a, cu tepta dacă aș fi repet. Cam de blubit, rășeit sola este tiram. Și într-un perioadă ce ușor de ușor, dar ușor practicat când s-a repulia. Politica și ițuala, dar am tot aușat și mica sa m-a spus, mi-a hatalian, mici simptome, sa m-a spus și sistemul și mica hatuliară, dar am tot. Titan m-a spus, dacă e tot alba, tu inti hebda mașinca de spatele basta, e harocuri, racretariu mă piare, adre racretariu mă piare, odată când a tuar, s-a tot raimei seti, e o tuară raimei seti obiectul care mă parat. Mătim credeam că dacă toate le pese amu că trebuie să mică pase zemuc că trebuie să curtele pe mera țară nu gîți că trorcut care dan musulma și când văd alianța speculativă intră mi am își să facem că se vule pare neiri ar cam mâncnian mi-și credeau prau tima sera țari dar credeau imi se trăm politica radicalura țari și trăim liberalizării sau să trăiți magra cei tân congratule că dacă toate le pai musulma se madre dar omi îi hotă trăiți dar toți trăiți tău își poziția și givet epis problema standa căuștebit. Upro mobilier, upro catria, tu igiva tipi standarde, dar nefsis rana ira tu nagit ca tu sa cum sa arvit, nu putai ima damien standarde. Cam am arsul belga ne cene bia sa nesit, cam am arsul belga ne cene bia sa trei suple bistrul vas tu cașiș de ba. Orietas torment de șepcom, ne nela, upro da upro matulops, cam arsul belga ne cene bistrul de nevada, orietas torament vas rumna hot, sa cum au de uzeti, și cam mergi la uzeti prea.
ესეც ამასაც იგივე პასუხით უკვე გაქვს თუ შეგვიძლია ამასაც შევშოთ. ხო, მოდით მე ესე პასუხით. ამას კანონმდებლობის კუთხით შეიცვალა რამე თუ რამ გამოიწვია. ესეც ხელისუფლების ცვლების შემდგომ შეიცვალა. ეგ იპასუხებდით ამაზე ასე თქვენ თუ სტრასბურგის პრაქტიკას ნახავთ, აი ხელისუფლების ცვლილებას თუ გინდათ რომ მიაბათ, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მარტივი ინდიკატორი ამ შემთხვევაში. ძალიან ბევრი არის სამხრივი დეკლარაციები, ზუსტად რაც მოყვა ხელისუფლების ცვლილებას. Ანუ საქმეთა დიდი რაოდენობა გაითხილა იმის გამო, რომ სახელმწიფო მაღიარა მთელ რიგ საქმეებში დაფორმებული. ხო, აქე და აი ეს შეიძლება იყოს ჩემი პასუხი უბრალოდ. სხვა ინტერეს არის ობიექტურად ის რაც არის გადამოწმებადი, რაც არის ხელშესახები და რაც შეიძლება მეტყოლებდეს იმას, რომ ადრე იყო ამის დარღვევები. მეორე მხრივ სტრასბურგის გადაწყვეტილებები დაიღეს და იქ თავსახაც წერია, ხო ის დარღვევები რაც იყო, მაგალითად გამოძიება, რომელიც 10 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და არანაირი შედეგი არ იყო დადებული 8 წლის განმავლობაში. დაზარალებული სტატუსი არ აქვს და შესაბამისად ეს საგამოძიებო მოქმედება არ არის ჩატარებული. თუმცა ის რასაც თქვენ ამბობთ, ამაზე შემიძლია საპასუხოდ გითხრათ, რომ როდესაც წინა ხელისუფლება მოვიდა ბეღელური ცარცის და კონგრეგაციის საქმეში, იქ ხალხაცმით აქვს სტრასბურგს და ხალხი გაცმული, რომ ხელისუფლების ცვლილება ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის. სახელმწიფოს ვასამართლებო და პასუხისმგებლობა სახელმწიფოს ეკისრება. И батано, ай, а, ისევ ამ თემაზე მინდა რომ მკითხოთ, როგორც სისხლის სამართლის მიმართულებით გამოცდილების მქონე იურისტს, თქვენი აზრით, ай, როდესაც სასამართლო სისტემაში მუშაობს თითქმის უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში იგივე ხალხი, რომლებიც მუშაობდნენ იმ დროს, როდესაც ქვეყანაში იყო ნულოვანი ტოლერანტობა და არაფერი გაუკეთებიათ ამის საწინააღმდეგოდ მაშინ. აი რა გარანტიები უნდა ქონდეს ჩვენ მოქალაქეებს, რომ ხოლმე რომ ხელისუფლების რომელიმე პოლიტიკურმა ლიდერმა გააკეთოს იგივე ტიპის განცხადება ყოლანის ციხეში ან რაღაც მკაცრი ასეთი ტიპის მოწოდებები, რომ მოსამართლეები ჩვენ დაგვიცავენ. ზარალი ძალიან დიდი სხვაობა არის თვითონ საზოგადოების თვალსაზრისთან. ის რაც მაშინ იყო და ის რაც დღეს არის, ანუ ერთმანეთთან აღარ არის შეთავსება და შედარებადი არ არის. ამიტომ არ მგონია რომ რაღაცა ეს რისკები, რასაც თქვენ რაზე თქვენ მიუთითებთ რეალური იყოს და არ მგონია რომ მოსამართლეები რომლებიც დამოუკიდებლად იღებენ გადაწყვეტილებას, რომლებიც უვადოდ არიან დანიშნულები და გვიწერია კონსტიტუციაში გარანტია რომ სულაც რომ გააუქმონ რეორგანიზაცია მოახდინო სასამართლო სისტემის, ეს მათ უფლებამოსილებას არ ეხება. ასეთი მოსამართლისთვის მნიშვნელოვანი იყოს ის თუ ვინ არის დაუშვათ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმართ. ანუ რაც უფრო მყარია გარანტია მოსამართლის მიმართ, ამ შემთხვევაში ის რისკები მით უფრო მეტად იკლებს პირდაპირ პროპორციულად. მისთვის კეთილ სინდისერებს ვამბობ, რა თქმა უნდა. აი ხა ამატო ნაზბროლა სწორს ამ შეკითხვას და ეს მისი უფლებაა, თუმცა იმ კონტექსში წარმოაჩენს, რომ სასამართლო სისტემის მიერ ადრე ვთქვა, ასე ვთქვა, კაცი შედარებით კაცი გადაწყვეტილებები არის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირის მოწოდება. ამის გამო იყო ეს თუ იყო სხვაგვარი კანონმდებლობის, შედარებით კაცი კანონმდებლობის იყო უპირობო შეკრების პრინციპი და ასე შემდეგ. აი თქვენ როგორ აფასებთ ეს? აი შედარებაზე პარალელს ავლებს ასევე რომ ეხ შემდგომში თუ გაკეთდეს მოწოდება, ვარ თუ არა დაცულები, მოდი უხეშად რომ ვთქვათ, ეს იყო შინაარსი. ხო, აა ვარ თუ ხო, ვარ თუ არა დაცულ. ეს თუ კანონმდებლობის პოლიტიკოსის მოწოდების გამო იყო, თუ კანონმდებლობის იმ დროს არსებული კანონმდებლობის გამო იყო, ესეც რომ შეაფასოთ რა, რის გამო იყო ეს? რამ შექმნა? და მეც შევაკითხები თქვენის ნებართვი ხალხთან ამ დღესაც შეიძლება მე არა. მე არა, ბატონო, ძალიან კაი რომ დაფიქსირდება რომ მე მე არ მაძლევს უფლებას ჩაკითხვის, მადლობა. გასაგებია. ნიშნე ქავტონაძისთან საუბარში თავის დროზეც რომ აქ რამოდენიმე ფაქტორი არის, რაც უნდა იქნეს განხედულობაში მიღებული. ერთი ეს არის თვითონ საზოგადოების აცილება, მეორე ეს არის რა ქვია კანონმდებლობის პროცესის მონაწილე მხარეების ეფექტურობა, რაც უფრო მეტად იზრდება, მით უფრო ნაკლები არის რაღაცა მანევრირების შესაძლებლობა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, კანონია. თუ კანონი გასახანს არ აძლევს და თუ კანონი მკაფიოდ არის იდენტიფიცირებული და თავსახად გიწერს რაღაცა ჩარჩოს, ერთადერთი გამოსავალი რაც აღრჩება, ეს არის ალბათ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართო. მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოსაც ხო არის რაღაცა ის საკითხები, რომლებსაც უბრალოდ ვერ მიმართავ.
და აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს დადებული თავისი სტანდარტი 6-8-ზე და თქვა რომ საპროცესო ნორმებს მაინც და მაინც ჩაეჭიდებით, როცა ადამიანის უფლებათა დაცვის სტანდარტი პრიორიტეტული არის ამ შემთხვევაში ბალანსი სხვაგვარად უნდა იქნეს გადანაწილებული სამართლის საკითხებს თუ ახლა მხოლოდ. Amitom am შემთხვევაში ალბათ ეს კუმულაციურად უნდა იყოს და ერთი რა თქმა უნდა თუ კანონი არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას ვერაფერს ვერ იზამ 16 ოქნივერგუშველის და ვერც ამიკუს კურია იმიტომ კანონს ბოლომდე გვერდზე ვერ გაწევ თუ საკონსტიტუციო სასამართლომ რაღაცა შესაძლებლობა არ მოგცა იმიტომ თეთრზე შავს ვერ დაწერ სულაც რომ ბრალდებული სასარგებლო იყოს ხომ მართალი ვარ იმიტომ ესეც უკანონობა არის თუნდაც დაუშვათ სამართლიანობის სახელით განხორციელებული ამიტომ სამართლიანობის შემთხვევაში ეს ბალანსი როგორღაც უნდა იყოს დაცული, ამიტომ ამ შემთხვევაში ალბათ ეს ყველაფერი კომპლექსში უნდა იყოს განხილული, ერთი როგორი არის კანონმდებლობა, რამდენად არის სასამართლო სისტემა დამოუკიდებელი, შეჯიბრების სისტემაში პროცესის მხარეები რამდენად არიან თანაბარწონიანი და რამდენად არიან. ეხლა მე მგონი ძალიან აშკარა არის და თვალშისაცემი არის ჩემთვისაც კი გვერდიდან ვუყურებ ამ სასამართლო სისტემას, რომ დაუშვათ რადიკალურად განსხვავებული არის დაცვის მხარე. Ის რაც იყვადრა და ის რაც არის დღეს. აქედან გამომდინარე შეჯიბრებითობის პრინციპმა ნელ-ნელა ეს მე მგონი მოიტანა და იმ შემთხვევაში როცა ძლიერი ყავს მეორე მხარე, ამ შემთხვევაში სასამართლოსაც ძალიან ცოტა რჩება მანიპულირების შესაძლებლობა. ვერაფერს ვერ ისამს. მხარემ თუ მიუტანა ის მტკიცებულება, იმ მტკიცებულებაზე უნდა შეაფასოს ის მტკიცებულება წინააღმდეგ შემთხვევაში სტრასბურგი გაუუქმებს მას გადაწყვეტილებას და იტყვის რომ ორი წინააღმდეგობრივი მტკიცებულებები და რატო დაუჭირა მხარე მაინც და მაინც გამამტყუნებო მტკიცებულებას და არ ახსენის თუ რატომ გაწია გვერდზე დაცვის მხარის მიერ მოტანილი გამომართლებელი მტკიცებულება. ან პირიქით ხო? ეს საკითხი საკონსტიტუციო სასამართლოს სადმი წარდგინებას საუბრობდი თქვენ ახლა და სხვათა შორის აი გახსნილი მაქვს სტატისტიკა 2005 წლიდან 11 წლის ჩათვლით. არიყო. სადაც სასამართლოებიდან არ ყოფილა არცერთი წარდგინება, ანუ თუ ამ პერიოდში იყო დავიჯერო არცერთი ნორმა არ იწოვდა იმის შესაძლებლობას, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მიემართა არც სასამართლოებიდან მოსამართლეებს. ეს კითხვა ჩდება ცხადია და ამის შესაძლებლობა კანონით ჰქონდათ. იცით რის საიტკენ მიყავს მე ჩემი საუბარი და თქვენ დარწმუნებული ვარ მიხვდით, რომ აი დავუშვათ ხელისუფლება ამ ხელისუფლებამ რამნიშვნელობა აქვს ვინ გამოაცხადოს ისო მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა. ანუ მოსამართლეები უძლურები არიან ნებისმიერ შემთხვევაში. ანუ სასამართლო ხელისუფლებას მათ შორის საკონსტიტუციოს თავიდანვანებოთ ამ შემთხვევაში. საერთ სასამართლოებს რა შეუძლიათ გააკეთონ? ანუ პირდაპირ ემორჩილებიან იმ პოლიტიკას, რასაც აცხადებს დაუშვათ საკანონმდებლო ორგანო, ან აღმასრულებელი ხელისუფლება თავისი მიდგომებით და თავისი პოლიტიკით. რა შეიძლება დემოკრატიულ საზოგადოებაში, რა არის მოსამართლის როლი? აი სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე ხა აღარ ვისაუბრებ და ცუდი პარალელები არ მინდა რომ ხა ასოციაციები გამომივიდეო შეგნებულად არ ვახსენებ, მაგრამ ვიცით რომ ასეთი გამოცდილებები სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის ევროპაში, ხო, განსაკუთრებით იყო ძალიან დიდი ხნისწინ და მოსამართლების როლიც ვიცით რა იყო მაშინ. აი დღევანდელ ვითარებაში პროგრესი განიცადა და უშო რაღაცა პრაქტიკამ მოსამართლეობა მეტი ისწავლეს, მეტი გაიგეს ის, მაგრამ დაუშვათ გამოცხადა მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა, რითი შეიძლება იყოს მოქალაქე დაცული, რომ მოსამართლის როლი დემოკრატიულ საზოგადოებაში რა არის და როგორ შეუძლია მას რომ სასამართლო ხელისუფლება განახორციელოს ისე რომ ეს იყოს სამართლიანი და რა თქმა უნდა ადამიანების დასჯა არ იყოს უკან. შეიძლება ჩავეკითხო ახლა? Танто ესე დაასრულოს ბატონო სერგო და ასეთი დისკრიმინაცია რაც ქალბატონო როგორც კიდე ესე ჩათვალეთ არ უნდა დაასრულებს მე რა უნდა ჩათვალო კი კაია რომ საზოგადოება გვისმენს და აგერო დამკვირვებლები და მონიტორინგი და მონიტორინგ საწარმოების ოდირი და ალბათ დააფიქსირებს რომ მე არ მაძლევთ ბატონო სერგო უხერხულია მე არ მაძლევთ ჩართები არის უხერხული არა უხერხული როგორ არის უხერხული უფებას არ მაძლევს სხვას აძლევს და მე არ მაძლევს ჩემგან არის უხერხული თუ თქვენგან არის უხერხული არა თქვენი მხრიდან მოსამართლე ხართ ეხლა რაღაცა ეს დანიშნულობა ჩვენ ვართ ეხლა ერთი საბჭოს წევრები იგივე უფლებამოსილება მაგრამ რაც თქვენა გაქვთ ხო ეს და ბატონ რეზოს იგივე ზუსტად ხო ეს აი ზამას მე არ მაძლევს რატო ასე დისკრიმინაცია აბა რა დედალ კაია რომ აფიქსირებენ ამ მოსკოვში ისოთან დაკავშირებით იყო ეს პრობლემა და ჩვენ მუდმივად ამას გასუსვამდით თუმცა მაშინ იყო რატომღაც ესეც მიჩნეული იყო ისე რომ საკონსტიტუციო სასამართლო აი რაც თქვი თავიდანვე რომ ნორმა კონსტიტუცია უნდა განემარტა და საერთო სასამართლოებს უნდა განემარტა ნორმა
ești formaluri mitcom, te apodici, ești formaluri mitcom, atunci mi-am smenit, s-a cum au tisat, ona de figură viscană, are să se amartă sistemul sarculis, hopa, nu e tuli, și trom, ta ușat, așa constituție s-a amartă să ne rămâne publicată, poate le bebe, mutmi, a trebuit să strig și a enep, a hăt cam ovle, nu-i care mă bebe, cam o cană centa cadă, sincer, s-a amartă să se amartă să cadă, tu ești oba, să amită, mă ușne, ta ușat, ești competenția. Amită, მიდგომა სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს და იმ შემთხვევაში ანუ არ ამ ეს მოყავს იმის აილუსტრაციად რომ არ არის ხოლმე ბევრი მიდგომა სტორი მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს აუცილებლად საზოგადოების მხრიდან იქნება ატაცებული ან გაზიარებული დღეს უკვე იმდენმა ისწავლა სტრასბურგში განაცხადის შეტანის მექანიზმის ეფექტურად გამოყენება იმდენად დიდი არის ინტერესი თვითონ საკონსტიტუციო სამართალწარმოების მიმართ და იმდენად აქტიურად ხდება ამის გამოყენება, რომ სულად პოლიტიკური გადაწყვეტილება რომ იყოს განსხვავებული, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ის ინსტიტუტები, რომლებიც არის კანონმდებლობით გაწერილი, ეს ინსტიტუტები იძლევა გარკვეულწილად ბალანსის განხორციელების შესაძლებლობას. მთავარია, რომ ამ შემთხვევაში ყველა პირი, რომელსაც აკისრია რაღაცა ფუნქციის განხორციელება, მოქმედებდეს კეთილსინდისიერად. ეხლა აღარ მინდა, მადლობა. Interesant conflictul dacă aș rebit mi-a dat hot, ce înseamnă are o din nou vitare pe și un copăpit și aici la bac smeniet, medis meșo, vitalbat, tocmai concurente pe aria, mi se tia da mie nebi, romul se pnate să obi, ca justiții sunt mai lăsabce și ertis justiții sunt mai lăsabce, este eurisi, dacă și îngelia solid, mă leon teoza, tocmai concurentia. Justiții sunt mai lăsabce, sunt mai urât, eurisi, tamar, onianis, mazili, tocmai concurentia. Როგორც კიდევ თქვათ, თამარ სხვა დოკუმენტები მე ჯერ არ მინახავს. აზნაურაშვილის მასალებში არდევს განქორწინების და მე დამადასტურებელი დოკუმენტი. ერთ წუთით გავაგრძელებ, შეიძლება ნუღელავთ. აი ასეთ შემთხვევაში გამოდიხართ კონკურსში, ცდილობთ რომ ანუ თქვენი წარსული საქმიანობის, თქვენი ხედვების, თქვენი ცოდნის თუ გამოცდილების შესახებ ვისაუბროთ მოტივირებულად იმისათვის, რომ მოიპოვოთ ხაზარჭერა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც წარდგენი ორგანოა, მაგრამ ამ წარდგენ კონსტიტუციურ ორგანოში არის ასეთი ვითარება. თქვენ როგორც კანდიდატი გარკვეულ უსამართლობის განცდასხვა გეჩენთის, რომ შესაძლოა ვიღაცას, აი, ხა, თუნდაც სტუდენტი რომ იყოთ, ხო, ნუ ალბათ რა ვიცი, ლექტორმა შეიძლება ნიშანის დაწერაზეც კი გაგიჩნდეს ეს განცდა, რომ შეიძლება ვიღაც ნათესავია და ამის გამო უფრო კარგი ქულები დაუწერა ვიღაცას. არ გიჩნდებათ, აი, ჯერ მიგაჩნია თუ არა, რომ ეს ინტერესთა კონფლიქტი საფუძველია სამართლებრივად და ნორმალური კარგი მართლობის პრინციპებიდან გამომდინარე ნორმალურ ვითარებაში ესე არ უნდა ხდებოდეს ერთი და მეორე მეორე როგორც კანდიდატი თქვენ თვითონ რა განცდა დაგეუფლოთ როცა გაიგეთ ამის შესახებ თუ აქამდეც გსმენიათ ან ხომ არ გიქნით ესეთ განწყობას რომ თქვენ შესაძლოა მაინცდამაინც სამართლიანად არ მოგექცენ იმის გამო რომ ვიღაცას მკავს ნათესავი წყალებში გასაყვანის სიაში წყალებში კონტენაცია აკ დამშვიდით ბატონებო. ორ გარემოებაში გავამახვილებდი ყურადღება, ზოგადად სტრასბურგი ორ გარემოებაში აკეთებს აპელირებას ობიექტური და სუბიექტური კრიტერიუმი, ხო, მაგრამ ეს რომ არ ჩავშვალ ჩვენ და მეტრო დეტალებში რომ აღარ ჩავიდეთ, ჩემთვის სუბიექტურად მნიშვნელოვანი ის არის, რომ ქალბატონმა თამარმა ამის შესახებ იუსტიციის მე მგონი უმაღლეს საბჭოს აცნობა, ხო? არა, არ უცნობებია. არ იყო პირველ გასაუბრებას უს არ უცნობებია, არ უცნობებია. არ უცნობებია. მე არ უცნობებია. ხო, ნუ ანუ სიცრუე ვთქვი, ეს მოცემულობა გაითვალისწინეთ, რომ ვაცნობებ სხდომაზე და ესწრებოდა ძალიან ბევრი ადამიანი და პრესთან გავრცელდა ეს ინფორმაცია, ოღონდ ისე მოკრძალებულად არ მინდოდა, რომ ეს ყოფილიყო ხელმისაწვდომი ფართო მასებისთვის. ბატონო თამარ, დაასრულებინეთ, ვიცით რომ თქვენ მასებს ეხმარებით, ლობირებთ, მაგრამ დაასრულებინეთ. ქალბატონ, ქალბატონაზე და ქალბატონ ლალი. კაი, პასუხის ჩამოყალიბებისას ერთი ფაქტი გაითვალისწინეთ, ძალიან მნიშვნელოვანია. შეკითხვას არ უშვამ, ამიტომ არ ვიღებ თქვენგან ნებას. მოსარგებლობთ იმით, რომ მაგიდის თავში ძიხართ, მართალია ლეგიტიმური უფლება არ გაქვთ, რომ იყოთ თქვენის თავმჯდომარე, კანონით ამის უფლება თქვენ არ აქვს, მაგრამ დაასრულებინეთ, თუ შეიძლება ვკითხე. ხო. ქალბატონი, თუ შეგეძლოთ მოიწვიეთ. ლევანო ფევზაძემ კენჭის ყრაში მიიღო 5 ხმა. ქალბატონმა ლალი მიიღო 6 ხმა. აჰა.
am pirobebshit. Ხო, ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს ნაკლებ, ხო, ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ შეიძლება მიუთითებდეს იმაზე, რომ ბავშვად იქნებოდა ნი კანდიდატები, რომლებიც მიიღებდნენ გაცილებით მე-9-ს, ან შეიძლება დააგროვონ თეორიულად 8-9-10 ასე შემდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანი ჩემთვის ის არის, რომ ქალბატონმა თამარმა ბოდიში შეხვდა რა თქვენზე არის საუბარი, ამიტომ მიწევს და რა ქვია შესახელდებით თქვა, ქალბატონმა თამარმა ამის შესახებ განაცხადა, ჩემთვის სუბიექტურად პრობლემა მატური არის ის, როდესაც რაღაცა იმალება. ამ შემთხვევაში ეს არც ერთი ფაქტი, მე როგორც ხვდები, არ იყო დამალული და ცნობილი იყო, ამიტომ აქ ალბათ პრობლემა არ უნდა არსებობდეს. თუ კი დაიმალებოდა ეს ფაქტი, ყოფილა სასამართლო პრაქტიკაში შემთხვევები, როდესაც დაუშვათ რაღაცა ტიპის გარემოებების დამალვა ხორციელდებოდა. მე ვფიქრობ, რომ როდესაც იმალება ფაქტი, ეს არის პრობლემა. და არა ის შემთხვევა, როდესაც ღიად ხდება ამის დეკლარირება. მე მქონია შემთხვევები, როდესაც სასამართლო პროცესზე შევსულა და მიუხედავად იმისა, რომ მხარეს არ დაუყენებია შუამდგომლობ, მე უბრალოდ მივიწოდებია, განკითხებია ამის შესახებ და თუ დამიყენებ შუამდგომლობას, ავიცილებ, თუ არ დამიყენებ, ვერ ავიცილებ ამ შუამ საქმის წარმოებას, ხო? აქ რამდენადაც ცნობილი არის გასაუბრების დაწყებამდე ორივე შემთხვევაში ცნობილი იყო. ანუ მეორე შემთხვევაში არ გასაუბრ დეტალები მედია ხშირა. კიდევ ერთი შემთხვევა ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით. ირაკლი ბონდარენკო აღმოჩნდა, როგორც მე ერთ-ერთ სამართლებრივ მომწერა, მისმა კოლეგამ სხვათა შორის, ვისივე სასამართლო და თვალსაზრისით სჭირდებათ, რომ არის თქვენი ერთ-ერთი კონკურენტი ლევან თევზაძის ბავშვის ნათლია. აი საქართველოს ტრადიციებიდან, ურთიერთობებიდან. დარწმუნებით შეგიძლიათ თქვა? ასე მომწერეს. არა, მომწერეს. არა, ასე ნახდებოდა თქვამს, არ ვიცი. აი თუ ასეთი რა მართლაც დადგინდა, ერთი წუთი კაზუსია ბატონორებას. არა, რა არის კაზუსი? თქვენ მუდმივად რაღაც ალბათობის თეორიაზე აგეთქვეს კაზუსი. კაზუსი ბატონორებას დავასრულებ. ფაქტებზე ისაუბრეთ, იურისტი ხართ, ელემენტარულ ფაქტებზე რა არაფერი თქვა? დავასრულებ თუ შეიძლება. გაბანაძე, რა მინდა ითქვათ? იცით, როდესაც გაბატონ თამარ ომიათ თქვათ? დავასრულებ ბატონო, გადაწყვეტილებას, განკორტნების გადაწყვეტილებას. დავასრულებ. ამ შემთხვევაში და ვიქცევით გვინდა ნახოთ ეს თქვენ არგეთ დოკუმენტი. ამ შემთხვევაში ჩვენს გვაინტერესებს, როცა ჩვენს გვაინტერესებს, როცა ამბობთ ნათლობას, რომ თითქოს და ბონდარენკო არის. არა, ასე მომწერეს და სატინაღდებო არ თქვამ ბონდარენკო. მე ჩვენზე რა მომწერეთ, მე გეტყვით ახლა, ყოფილმა მოსამართლემ, მაგრამ მოქმედმა მომწერა. ნაზი, ნაზი, ჯანიდაშვილი შეკითხეთ, ვინ გიწევთ, ისიც მომწერა, მაგრამ არ ვაჟღანებ, თუ გაინტერესებს. შეიძლება. მეც მომწერეთ, ვინ გიწევთ შეკითხვით. არ მაინტერესებს ბატონობას, თუ ხელი არ. ეს გვარი უცხო არ არის, თქვენ შეკითხვით გიწევთ, ეს გვარი უცხო არ არის. შეიძლება. და მომწერეს თქვენ, ვინ გიწევთ შეკითხვით. შეკითხვით და ვინ გიგდავნით. თქვენ არ ხართ კანდიდატი. არ მაინტერესებს თქვენი მოსაზრებები. მადლობ. არაფერს. მაგრამ მოსაზრება არ მაინტერესებს, შეიძლება არ გაინტერესებს შენ მოსაზრება, მაგრამ ის რომ შეკრავთ საზოგადოება შეცდომაში მე მაინტერესებს, იმიტომ რომ გემოგიე ხეთქვით მეტი არაფერი. შეკითხოს. მეც პროტესტს ასე ვთქვა, გამოხატავ ჩემ პროტესტს, სამი შეფრება მგონი მაქვს. ჩაკითხვის უფლება თუ მაქვს ქალბატონი ნაზიბროლა. ალბათ პროტესტის თქმის უფლება მაქვს, რა თქმა უნდა. ხო, მეც მინდა დავაპროტესტო ეს კითხვა. ეს კითხვა მინდა რომ საზოგადოება გვისმენს. ასევე მონიტორინგ საწარმოებს ოდირი, მინდა რომ დააფიქსირონ, ალბათ დააფიქსირებენ, რომ ჩაკითხვის უფლება არ მომეწი დისკრიმინაციულად. ასევე მინდა ამ კითხვასთან დაკავშირებით ჩემი პროტესტი გამოხატო. თქვენ თქვენი კითხვებით ახდენთ მოქმედი საბჭოს დისკრიმინაციას. ცდელობა გაქვს? ცდელობა გაქვს? ცდელობა გაქვს ბატონო ნაზიბროლა? მოახდინოთ ამ უმნიშვნელოვანესი, ძალიან ძალიან მნიშვნელო, ძალიან საპასუხისმგებლო პროცესის დისკრიმინაციას. ამ კითხვებით შეიძლება გააჩერეთ რაღაცა, რაღაცა მოგწერა ტორის დონეზე, ეკითხებით კონკურსანს ბონდარენკო, ვიღაცის ფილების ნაკლი არის, მომწერეს ასე თუ არ მოგწერეს რა მოგ, არა თუ არ გაინტერესებს, მე მეს თქვენ არ გაინ საზოგადოება საინტერესებს ჩემი, მე ვფიქრობ ჩემი პროტესტი აინტერესებს საზოგადოებას და მარტო თქვენ არ ახართ, ხო? არა, მე ვფიქრობ რომ ჩემი პროტესტი აინტერესებს საზოგადოებას, ამიტომ დამასრულებინეთ ჩემი პროტესტის ასე თქვა გამოხატვა. თქვენ ისლით მუშაობაში ბატონო. არ გიშლით, მე თქვენ ახლა უფრო ძითხას გიბარათ. მე არავის არ გიშლით ხელს, ეს არის ერთხელაც ვერ დამიწახელებ. და მინდა რომ დაფიქსირდეს თქვენ ახდენ ამ კითხვებით, ამ უაზრო კითხვებით ჭორის დონეზე მოპოვებული რაღაცა მონაცემების გამსგავნებით ამას ახდენ, ვცდილობთ მოახდინოთ ამ უმნიშვნელოვანესი და საპასუხისგებლო პროცესის და პროცედურის დისკრედიტაციას.
Ara, ecla ne montera Levante Zadzembrum. Kada etit, kalbato nazibrulasum, chems 8 tsilis da 5 tsilis shvilnebze saubars vukrdzalavo. Ai am sitqebit. Ecla mtsers. Da meore. Ke kandidatso shekitqvas utsavs tskeni ukhloba da tken bevri ararationaluri da ararelevanturi shekitqva dasvi da aravsar sheuqtqedinebia tkentvis. Ara mato dges zogadat. Es ase ari tsesat, magram. Magram. Da asvi shekitqvit faktebidan gamomdinare da ara choraobidan. Albat ese rom iqos, albat ise rom iqos, albat ise rom oxtes ki ara. Faktebidan gamomdinare, rodesat sqvas ekhebit. Da sqvis diskreditatsia tsilot. Shekitqva nu ikneba sqvis diskreditatsit motivirebuli. Baton Dimitris, mi-a dat luba gada uhado, moderile bine. Baton Dimitris, mașin gasten de bat, rezolv ce de bat. Baton Dimitris, ti dimat luba romase, argat, profesionalul tonesit, armasat, gasa obre, basu hrhulie. Sirtshulie, spasar, sconi sirtshulie, mehel sara visar gishlidit. Ce kit ho am axaseti? Ano, tu da da stuta. Rom, justiții sunt mai vreți să aibă 100 euro, să aibă Natel Mironuli, a se davar cu atmodi Tamas Kavshiri, când sunt concursant, n-am avut și atunci când ce-a tolit from tunda tare cu concursant, are cu candidat, i-am și atunci, rogor picrop, ce-i plăbă toară romesticos, acțiile pe s-a pozolit cu chi mat candidat să da, să aibă 100 euro, șori să da stuta, dar romesic Kavshiri ar se vopsi. Ano, imi discatualist inebit, în fapt, ori discatualist inebit, Rom s-a cartoloșit, am ce ni culturului, comare obiden, tradiție obiden ca un dinare, asetic, au și rebiți ani, și dar este acum un cidro. Tu ik neboda est, cu antris, cu ni azut, ați lebiți apuzele. Tu mai stai mai tinat, este aurim cidro, ca și rebiți dacă tinde. Dar s-a mai spus și dacă organul canon de ca un dinare, sunt interesat și eu să o obisc canon de ca un dinare. Mătlopa, am sacit că s-a constituțios mihăbulia, ca de spatele, barat n-a tău miro n-o pasi hăbata, s-a constituțios mtkoaru mesarari, s-a cumari s-a puzoli, a cile bistu și anto. Ești religiuri, are etnicuri, are... Mătlop, ca vătă nazi, atâtic agi și egit cu s-a pisi, mătlop, ca vătă nazi, mătla gulițat, mătlop, a tău. Adă spune, pro, apte n-a tău miro n-o legau și echa. Și-am tăvit argă care biet. Tatia, ca banata sa opas, me coproba sta, se șem de cam șem toa și Strasburg și șecutul de cam ui, ca notisa, vodi și loc, ita mi trebuie să mă zic, mi titeba, ma gram Strasburg e am pop strom, isrom, tau șuat, etmanet is nate sa opiarian, me coproba piarian, tu nate nobe piarian, este tau istau, dar are sa cum ar fi sa putuli, a ți le bistu simtro, a cu cu am ca și robi sunt în siu, vom ta ihnes ca mă colo limtro, șei de lepa tau șuat, idihnis me coproba vihot, ma gram etmanet în arena eric, au și riarconde, șei de lepa vihot tatma, Lăbiți oarce smaneți și nate sau obi, mă gram etmanet în arana irisa e tu ar contes. Cu amitom, tau i stau adm, hot nate sau urcau și de apeli răbiți ca câte bas, cu adama de vit factor obișe stau li scare și pe cropara storii knep. Americi scau precedent e stua i hot, tigivi a knat cu ami, o contes tot n-au cans cu obuli ari Facebook me cobrăba stand up au și de vet, a cazus dat cu acam opi i sari rom, isrom, vihața, vihața, sit snobs. Ești arari, sac marisi, ați le bis, dacă e nebar, dacă e nebis, a ghit Hristus, amit om, scuirom. Ești arisi, ra țari, ra ți obiectura, ta se vopsi, ra ți gata mult ne patiari, ra sa ți ne vom vopsi, am gliat, care obiți mi ghit tot, când ci tot ce a hăduț, pe nahotrom, practic, a zis, ați se uitat de vă rog, cu am. Luba, tu știi ceva, cam acțelor. Cu nurieta și șuidul tău, să rodesc parlamentul, să reprezintă politic, au uitat să Sacatul parlament, parlamentul este amșit domnul este nașter bolii genderului, tânăs orobi, sacit trebuie să consultăție, să apcios amșit domnul este nu adgil, de iachra orice, orice de aflu. Ai am cofit trei satis genderului tânăs orobi, toate cele ce te cunoaște, te gânsa cu trebuie să jaroți urceși, tunde să se romavi gote, sacit câte mi se cam o Tu credeți că imi cam odată să ne intenționez strămelit să imi orice schiudet vedem dar le-am tivit rocam vite tormedit zilele gasul factor bine da tu și a dar evident că mai naivat imperios. Ce le-a bătut cum au dat? Anum cam odată vitare bătut anum cam odată miu credeți bisericul anum te blubal gasa că biarom
გვაფსახალი, რომეტად აიხოთ არსებულიც, უბრალოდ აი პრაქტიკული თვალსაზრისით რა ტენდენციებს ხედავთ არასაკანონმდებლო უკვე. გენდერის ნაწილში ხო მე 17 მრჩეული გამოვდგები, იმიტომ რომ პრაქტიკულად რაღაცა ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქ არ მქონდა და კვლევა განხორციელებული, იმიტომ ახალი დაწყებული მქონდა მუშაობა, როდესაც შემიწყდა უფლებამოსილება. მე შემიძლია უბრალოდ ზოგადად კითხრათ აქ, იმიტომ მე დავუშავდი უფრო ხმა დავუშავთ ოჯახში დაავადებაზე და ტრაფიკინგზე, ეს იყო ის მანდატი რაც მე დამატებით მქონდა. მაგრამ ისეთი ღია თვალით რასაც ხედავ და უხეში თვალით რასაც ხედავ, ცვლილებები არის, მაგრამ ამას ჭირდება გარკვეული დრო და ამის ყველაზე კარგი მაჩვენებელი არის მათ შორის ის დამოკიდებულებაც, რაც თუნდაც იგივე ოჯახში დაავადებასთან დაკავშირებით იყო, იმიტომ მაშინ როდესაც ეს შემოვიდა, მაშინ თვითონ ქალები თვლიდნენ, რომ ეს იყო დაუშვათ ნორმალური ის რაც ხდებოდა, მაგრამ დღეს უკვე საზოგადოება გაიხსნა დამოკიდებულება რაღაცა კითხებისადმი, იცვლება ამიტომ გენდერის თვალსაზრისითაც, მას რაც უფრო მეტი გავათ რო და რაც უფრო აქტიური იქნება საზოგადოება ეს საკითხით, რა თქმა უნდა უფრო მეტად იქნება დარეგულირებული, იმიტომ წლების განმავლობაში ევროსაბჭოს რეკომენდაცია იყო, რომელიც ითხოვდა რომ საარჩევნო სიებში მაგალითად კოტირება განხორციელდეს გენდერის პოზიტიური დისკრიმინაციის კუთხით და იყო ერთ პერიოდი საუბარი იმაზეც, რომ პარტიულთან დაკავშირებით უნდა შემოტანილი ყოფილიყო კვოტირების სისტემა, მაგრამ ახლა ნამდვილად არ ვიცი ხო ბოლომდე გავიდა ის, ანუ მიღებული იქნა თუ არ იქნა მიღებული საპარლამენტო სიებში კვოტირების საკითხი, მაგრამ ანუ ეს არის ის საკითხები, რომლებიც ძალიან აქტიურად მუსირებდა ხოლმე გენდერის თემის წინ წამოწევის თვალსაზრისით და ქალების დაუშვათ ზედაპლანზე, ანუ გადაწყვეტილების მიმხებ პოზიციებზე წამოსაწევად. ერთი შეკითხვა მაქვს და დავასრულებ, ისევ ამასთან არის დაკავშირებული. დაახლოებით წელიწად ნახევარი წინ, თუ გახსოვთ, ნინო გვენიტაძემ, როდესაც იგი თავმჯდომარე იყო უზენაეს სასამართლოსი და იუსტიციის მომავალი საბჭოს თავმჯდომარე, გააკეთა განცხადება, რომ იგი არის ძალადობის მსხვერპლი და ეს ვიდეოც გავრცელდა, როდესაც ის ამას ამბობდა იუსტიციის მომავალი საბჭოს თავმჯდომარეზე. აი თქვენ როგორც სასამართლო ხელისუფლების ერთ-ერთ წარმომადგენელს, მაშინ ჯერ კიდევ საკონსტიტუციო სასამართლოს წევრებს დანდებოდით, როგორც ქალ მოსამართლეს, ხომ არ გაგეჩნდათ განცდა, ან რა როგორ შეაფასეთ მაშინ მისი ეს განცხადება საკმაოდ ძალიან მაღალი თანამდებობის პირის მხრიდან, როდესაც იგი ძალადობაზე მიუთითებდა და ეს სხვათა შორის სახალხო დამცველის ანგარიშის მოხდა მაშინ, როგორ შეაფასებით მაშინ, რა იფიქრეთ მაშინ, როდესაც ეს განცხადება გააკეთა და ხომ არ გიფიქრეთ როგორც ქალმოსამართლის, რომ ამ ტიპის მხარდაჭერა გამოგეცხადებინათ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარისთვის, თუმცა რომ საკონსტიტუციო სასამართლო და სასამართლოების ორივე თან სასამართლო ხელისუფლებას წარმოადგენენ. ხომ არ გიფიქრეთ რომ აი მორცა ქალი მოსამართლე ასეთ განცხადებას აკეთებს, შეიძლება სხვა ქალები კიდე უფრო მეტად იყვნენ რისკის ქვეშ და უფრო მეტი საფრთხები არსებობდეს. არ ვიცი ეს რამდენად იყო და უშოთ ემოციური განცხადება იყო თუ რაღაც რეალურად ამის საფუძველი არსებობდა, იმიტომ მე რამდენადაც ქალოტენინეს რამდენადაც ვიცნობ, არის ძალიან კვალიფიციური და პრინციპული ადამიანი, ამიტომ ჩემი გადმოსახედიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აქ რომ ყოფილიყო და უშოთ რაღაცა სერიოზული პრობლემა, ქალბატონ ნინოს არასოდეს დაუხევია უკან, ანუ ის შეძლებდა თავის უფლებების დაცვას, ამიტომ ამ შემთხვევაში მე არაფერი მაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს არ იყო ერთჯერადი დაუშვათ ფაქტი, თქვენ ხართ ჩიგნი, თქვენ უფრო იცით, ადგილი ჰქონდა თუ არა, თუ მე მგონი მაშინ არ იყავით, ეს წინ იყავ, რა ქვია, ხდებოდა თუ არა რაღაცა ისეთი, რასაც შეეძლო გამოეწვია იმ განცხადების რეალურად გაკეთება, თუ ეს იყო ემოციური განცხადება, ამიტომ ამ ეტაპზე რა კი ამას მოგვიანებით აღარაფერი მნიშვნელოვანი არ მოყვა, რანაირად შეიძლება რომ თუ კი ამას რომ მოყოლოდა და უშოთ მე რაღაცა ტიპის გაგრძელებები განცხადება ყოფილიყო ვიღაცისთვის მიმართვან რაღაცა ტიპის სამართლებრივი რეაგირების მექანიზმები, მაშინ გასაგები იყო თანატკომა თავისი კოლეგების მხრიდან, საზოგადოების მხრიდან და ამიტომ არანაირი გაგრძელება არ მოყოლია. თვითონ აი ეს ერთი გაგრძელებას თავის რომ დავანებოთ და უშოთ დავუშვათ არ მოყვა არანაირი განცხადება, არაფერი, თვითონ ეს ერთი განცხადება, რომელსაც თავმჯდომარე აკეთებს, კიდევ ხას გავუსვამ ძალიან მაღალი თანამდებობის პირი, საკმარისი არ იყო თქვენთვის, რომ დავუშვათ რაღაცა ტიპის სოლიდარობაზე გეფიქრათ, როგორც ქალმოსამართლეს. იმისათვის, რომ აი თუნდაც მხოლოდ ქალბატონინოზე კი არ გეზრუნათ ამითან, მოსამართლე ქალებზე კი არ გეზრუნათ, ალბათ სხვა ქალებზეც ქვეყანაში, რომლებსაც შეიძლება
Nu, să văd obașa e cum te parom. Sunt dat sajaro. Magram. Iisă cavita. Italian de arab. Argumente irați. Co. Iisă art alb de imișt. Iisă alb de opromet. At emoțiuri când xata. Bisca cătă. Bisca bisca. Ma cei de la condes. Ragața. Saputul irat. Cuma unda. Magram. Iis dam juat. Misi mizani. Arvit. Simtro. Cîțan. Iis romari cu tăușat. Juristi. Ansetic. Alibris. Tăușat. Ironie parom. Ma italian argatit. Cîți tăușiu. Plebe. Bita. Iisă marșle priune. Mecanismele, rocinda politicul, dar cine s-a mai trebuit mecanismele pentru când scade bisca câte pas dau și adrăga să tipis form scade scade tipis format a bisei de la copilic am modzie bolita dat tundat adrăga să comunicația copilic tuiton să musa mai trebuie cale bisci gnei tânra adrăga cale priac câte mai este mai întâi pele de pas magra este cu uți pat adrăga să erti episodul de mere amis mere mocpa dau și adamas Agnația ta amaz e hada e tho, m-am conișau pari și eu vatan mac ca hati care și umă mare. Mașina amaz ziti ragața ca gsele, mișei treba ragața mereu, deci da, ar maxul, deci magra. E tirat ceha maxul, se stico, e scadri raciho, italian, tire rau de nebis, na ce ne biro, deci ați miuci tăptai mazerom, mi-o italian, tare de bati, justiție și magle și sapcios format și magra. Nu e set de bata, ce haru ca la ieșiu, urat. Tu crezi că când sară n-ai lebi caut mare, am simțit că ești cuvârca te putând face pasul politic sunt scurte. Oh. Cine rogora ne tăuș? Lasat pe șirul să te urăbi caute. Mașină Levan Tevzat de mingi mă gara. Mă mingi de gama mixan. Kiki, Levan Tevzat de mingi da pe gangi mă arătat că e tot bullying și mișcă lui Vara. Ara, bullying și tot el nu bune, dar îți mimăr că ești amă câte bulă. Ara, tu e în tamă mimăr că ești. Că stari informație s-ar să rău. Da, srulet. Da, srulet. Argat nahet. Nahat, mă știu da. Da, srulet. Dam de nime se chit hosta gisot, ca o tot la nime. Dam da, srulet. Ai, ați le viste masca ofdele? A, ui. Deci, ați le viste masca ofdele? Storața ne teorii teste, iar subiectul de obiectul teste. Da, am ori cu at, am obiectul atar, care mă obișnuiesc să obișnuiesc miu hedat. Ai Bangalore, în principiu, pis comentar și are, se știe ce am să se odeba, au ți le vlobiți doctrina. Ai rășeam trei ore și ele bai, o să rasguli scosesc doctrina și ele trebuie. Iki vei cam Europul iar îți vorbesc la metert metere recomandăția mai Europii sa consultație să apcă să dați sau bariare dom. Îmi șem trei ore și tot să apcă tăci le bai dacă ne vom șeit le bai să apcă și ucne smart să jule bai când cuți le bai. Am șem trei ore și tu tăci le bai dacă ne bai să să ciro e parar se bai. Da zogă de tăci tăci le bai dacă ne bai să am musabt trei le bai instituțiare. Intră etis mcrea șeit le bai. Amit am cauți mehasi სხვა ასპექტს და არა თვითაცილებას, ანუ რამდენად ახდენს ამ რისკების დეკლარირებას თვითონ ის კონკრეტული სუბიექტი. Იმიტომ რომ თვითაცილება შეიძლება მოწინააღმდეგე მხარის ხელში მანიპულირების იარაღად იქცეს, ხო? Და არის ისეთი პრეცედენტები, როდესაც ზუსტადაც რომ მისან მიმართულად ეს ხორციელდება მართლმსაჯულების განხორციელებისთვის ხელის შეშლის მიზნებიდან გამომდინარე. Ამიტომ იმ ორი კრიტერიუმის მიუხედავად, რომელიც დადგენილი არის მათ შორის სტურვაძეს და კრისტიანსენზე და ძალიან კარგად არის ეს გაწერილი, იმავდროულად ამის Onet cu așa aici mătrili mitocondrii. Ai tu șegili at ca aici senot Europul își a samarșlos practica rugoriciule vodat cu ați schiada schiatros. Săjarom să am să curita șromiti dava bicișem trăvăș. Anu tău da pirul a trăm mitocondra conda. Mereșem de gomegre tău de bol. Pele grini scriitorii mișei cu nada bolos cu ați trăis ritat mokme de psari este că la ine niscriitorii omeb. Ai ra, suka și de văd, cu atât organul care de practică am cu tritul traiește. Tavda pe rol, problema am cum are obdai mașină, dar și eu vedeți tu arat, au șat, ei se amiu se muhlis cu colgis, cu așa, metu ca orat maxul, strasa scoan. Culis cu opt, simt, tavda, amiu se muhlis cu ornat, la tih opesar, sam colgis, da, sisli sama se brivi colga. Sisli sama se brivi colga și esu, și eu vedeți, da, mi tam sau bari, hoi, ma zece, ei trebuie da tu aram, sa ki trebuie și eu, ana, da, au șat, sam colgis, sama se brivi, regulire bisteroși. Ata sam kauk samatlebri regulirebis sfero samatlian sasamatsos khelmisatsdomobis kontekstshi aris es shesuli rom ukanono gantavisuflebis shemtkhovashi ani im shemtkhovashi rodesat adamiani tvis rom misi mart khankhortsiolda
რაღაცა უფლებების შემხუძველი მოპყრობა ამ შემთხვევაში რამდენად არის მისთვის ხელმისაწვდომი. Თუმცა ესე ცალსახათაც ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ადმინისტრაციული წარმოება და დისციპლინური გარკვეულწილად რაღაცა შიდა კრიტერიუმები არის ხოლმე, იმიტომ რომ ყველა საკითხი არ მიდის და უშუალოდ ვერ ჩდება მეექვსე მუხლის ქვეშაც და აქაც ფილტრი არის, იმიტომ მაგალითად დისციპლინურები რომლებიც ეხება პირობითაც ვამბობ, ეხა ცუდი მაგალითი მომყავს, მაგრამ რაც გამახსენდა უცბად ეს როგორ პატიმრების გადაყვანა როცა ხდება სამარტოლო საკანში, ხო ან როცა ხდება დისციპლინური ზემოქმედების ღონისძიების გამოყენება, ეს რამდენად შეიძლება მოვიაზროთ, იმიტომ ამას დღეს მოქმედი რეგულაციის თანახმად რამდენად ვავრცელებთ ასეთ საკითხზე და უშუალოდ მეექვსე მუხლს. მაგრამ გვაქვს ამ საპირწონეთ მაგალითად ბაკას кейსი, რომელიც უბრალოდ რომ ერთის მხრივ შეიძლება შრომის დავას და გამოხატვის თავისუფლების ზღვარზე დგადის ის და იმავდროულად მიუთითებს იმაზეც, რომ დაუშვათ აქვს თუ არა ზოგადად მოსამართლეს რაღაცა ტიპის საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის პოლიტიკურად სენსიტურ საკითხებთან დაკავშირებით განცხადების გაკეთების შესაძლებლობა და როგორ აისახება ეს მერე მოგვიანებით მის შრომით საქმიანობაზე და მის დასაქმების ასპექტზე. და ეს მეექვსეთი იყო ჩვეულებრივ. ახლა მეექვსე მუხლი ვახსენეთ, აქ ხშირად ისმება შეკითხვა, თქვენი მოსაზრებით საინტერესო იქნება. მეექვსე მუხლი და მე-13 მუხლი. დიო. ანუ მეექვსე მუხლი მოიაზრებს თუ არა გამოძიების ეტაპს, თქვა თუ რამდენად ეფექტურად დაიმართა გამოძიება და რამდენად სამართლებრივი გათვალისწინებული სამართლებრივი მისაგებლის უფლება რამდენად არის დაცული. აი რა შემთხვევებში რა არის მოქმედების სფერო მეექვსე მუხლის ამ თვალსაზრისით, გამოძიების თვალსაზრისით და მე-13 მუხლი რა შემთხვევაში გამოიყენება? ფარავს ერთმანეთს, არ ფარავს, აი გამიჩნდა. მე-13 მუხლი ზოგადად ამბობს, რომ საშუალება უნდა იყოს ეფექტური. და ამ ეფექტურ საშუალებას როგორ განსაზღვრავს სახელმწიფო, ეს არის სრულად მისი დისკრეცია. ხო, ეს მთავარი არის, რომ პირი, რომლის უფლებებიც იქნა დარღვეული, მას ჰქონდეს ამ უფლებაში აღდგენის ქმედითი მექანიზმი და ეს შეიძლება ერთ შემთხვევაში იყოს გამოძიების მექანიზმი, მეორე შემთხვევაში შეიძლება იყოს კომპენსაციის მექანიზმი. ხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თვითონ ეს პირი უნდა იყოს ჩართული ამ პროცედურებში, ანუ მისთვის ეს დისტანცირებული, ეს ინსტიტუცია არ უნდა იყოს დისტანცირებული. ამიტომ ცალკეულ შემთხვევებში და უმრავლეს кейსებთან მიმართებით მე-13 მუხლის დარღვევას არადგენს ხოლმე, როდესაც არსებობს სასამართლოსადმი ხელმისაწვდომობის კრიტერიუმი და თუკი ჩვენ უხეშად ვიტყვით кейსი არის დამოკიდებული, იმიტომ ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება თქვას, რომ ის кейსი, რომელიც არსებობს და უშუალოდ მისი ხანგრძლივობიდან გამომდინარე, მისი არაეფექტურობიდან გამომდინარე, იმდენი ხანი გაგრძელდა, რომ ამ პირის აღდგენას უკვე აზრი აღარ ჰქონდა უბრალოდ სამსახურში, ან იმ გამოძიებას, რომელიც დამთავრდა და რაღაც შედეგი დადო, მისთვის აღარ იყო რელევანტური. ამ შემთხვევაში მე-13 მუხლის დარღვევას დაადგენს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი გამოსწორება დროულად განხორციელდა, ამ შემთხვევაში მე-13 მუხლის დარღვევას როგორც წესი არ ადგენს ხოლმე. კი, ბატონო. მე-13 ფართოა უფრო მე-6 მუხლი, ვიდრე მე-13 ეხება გარდა კონვენციური მუხლებისა სხვა. მე-13 მუხლი ეფექტური საშუალებები გულისხმობს, როგორც მასში არის შესაბამისად კონდენსიასთან, ანუ ცალკე მე-13-ს ვერ გამოვიყენებ. გასაგებია, მაგრამ აი მე-6 მუხლი ნებისმიერ სამოქალაქო სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით შეიძლება და აი თვითონ მე-13 მუხლის გამოყენება კონვენციით გათვალისწინებული მუხლების გადასვლა შემთხვევაშიც თუ შეიძლება. ერთადში მისი გამოყენება, ეხლა მე თუ სწორად ხდები კითხვა, შეიძლება ვერ მივხვდი და ბოდიში ვხვდი ამ შემთხვევაში, მე-13 მუხლი ყველაზე აქტიურად გამოიყენება ხოლმე და დარღვევად გინდება ხოლმე მეორესთან და მესამესთან მიმართებით. აქ აპრიორია და მათ შორის ჩვენ შემთხვევებშიც არის, მაგრამ მე-5-ესთან, მე-6-ესთან, მე-8-ესთან აქ უკვე ეს დამოკიდებული არის კონკრეტული საქმის ფაქტობრივ გარემოებებზე, ხო? იმიტომ რომ შეიძლება იყოს დაუშვათ მათ შორის როგორც უკვე თქვი გასაჩივრების მექანიზმი, მაგრამ ეს იყოს დაუშვათ ხარვეზიანი და არ გაძლევდეს ხელმისაწვდომობა არ ქონდეს უზრუნველყოფილი, ხო? აი ამ შემთხვევაში აი გამოძიების არასათანადო განხორციელების შემთხვევაში შეიძლება მე-6 მუხლის აი გამოძიების არასათანადო განხორციელების შემთხვევაში შეიძლება მე-6 მუხლის შემდგომელობთან შემთხვევაში. ხა გამოძიება რას უკავშირდებოდა? ალბათ ამაზე უნდა მივაბათ, იმიტომ რომ გამოძიება ამ შემთხვევაში მაგალი ალბათობით დაკავშირებული იქნებოდა მესამე, მე-5 ან მეორე მუხთან, ხო? სავარაუდოდ. კი ბატონო. არა, თუ კი თქვით რომ დაუშვათ ამ მეორე, მესამე და მე-5 მუხლის პროცედურული ასპექტი, ანუ გამოძიება იყო არაეფექტური, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რა ქვია, თუ კი აბსოლუტურად
tara efecturi, o am șem fost și de la bot, cuatro mețamete, o magram. E o magalitate beslani, sta cum e, sa ce în sa cu de varma, sa smar esi, o ești au șotis. Snobili care mă păpi, s-a dat să ta ca uci, da, s-a samar fost mețamete muholist, este ca la intro, ic mi-o dat mi se dar cu ai cotat că nici lixi tot scris sub plăbit. Intro, ic compensație bico, ca dahtili, am scurtat me șoblebistui. Amitom, ai scola pe retoblu, bași un da, icnesat, on nu dat onili, dar pe croptru, am denat așoreb, concret, usic, etes, am subiect, am denat are da șorebuli, zianic, cam istorebis, cam istorebis, cam albate, zicne, bau, ai convenții, o să met tot mete muhli, o să met tot mete, o să met exmete, saciuris, tasașorobis, pirobis, adgins, hoar, ce am utilizat, cu ai da, rar este pirobebi, e greu tot de bun raționă, amatorie, raționă, persoană, ai amatorul cu asta obrot, mă cred. Da, mi-a gama că nu-i așa. O să mă tot cum este în mimar, te vedeți, are și pozitivul criteriu, mă braționă, dar acum o pilotă, nu subiect, evinșeit, leba, i hoz, dacă o cot esi, ori tiritadi, ramadel me tiritadi, sa kitria subiect, în mimar, te vedeți, eti, zoga dat acțiu populară, si am șem scoași, are acțiu, uite, zoga dat sau bariari, mă zirăm ca ne-ți hadim, da, șeit, anu, simt, irma, visi, uplebe, bișe, scutat, ca în corțel, da, magra. Acela n-are câte vreme de nimic am înăclisi. Este să regret atâbuli. Potențiuri anu, potențiuri în scurt la bisca categoria, meure, să resis, ira birom le mațat, ca nici a desiani, macram tuiton, am mutat cu mare obașin, copi, ira birom le mațat, arșeul le-a tuiton, ca ne-a tăiat, mi-a tăiat, dar mi-a tăiat, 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 mi-a Rația că patrui stosat risita, cox extuiani luft, ita ac sau bariari, sau bariari mazerem, dar anasca niște sa hamzi pe brisașoale, bisa mătorui, dar arunda e oscasul extueze medii. Problema a care e o patină. Otrio. Am văzut și atunci, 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 s-a dat pirul instanțial și cam ziua mi-am dinarăut, dar au trecut și scan mă lupa. Și am luat hotărâtul timpul, mi-a urtat mesam instanțial, m-a strapat ca ei, iar mi-a urtat mesam instanțial, strapat ca ei, iar s-a samat sunt coro, este arco, am tenat magali intensiv, bisare, suva țarta, e țarta, o are cosacir. Inclusiv această operație și am fost, s-a dat cam ziua, o care ar mă să-ți spun cam scat, dar mi-a cram, m-a sehăvut, s-a dat cam ziua mi-am dinarăut, dar luat și scan mă lupa, dar luat și scan mă lupa, și sta zara le bulist, a fost iar, când am nimar, ta, iserom, ca n-a ce nițari, cop, nimar, tu ești moment și tand care, test, ați vorbit să seama cum ar mă și mi-i hot, mi se vor rog, ici n-a zis, dar vreau să fac cum stai tu, tu ar mișcă, bă, ici n-a zis, ești ghiveico, m-a întucat o mare rio, are o să ciro și da să hamte pe obri, să șole pe pisa mătuva, vina e tan, dar cu vei seti magali în tensi obisi, oro mere, surom, o la perist, ora ta sule, anu, ama, sucolo, care a pitu, care cam o va sta ora pito. Kitsa bis tu itra cheha ba iset sal kol shem tkhoeb sharis mishnolovani da aku koe da ushad kwa kzul da nisakme da mindadzi sada ca ubari ari imazerom rodesat mok aus rag asa chivro pragat sa schoon da kondes da sabutabuli khod armut genil magram im piro bab shi rodesat gantxadabla bim kofobi an mot kwa dungo marao bashi da mteli es kitsa bule ba sakham tipos kol shi ari da amis kamo isin vera khurtsia lepe tari anti ganet khadis da sabutabis tu isakmari sin kitsa bule ba bismo polo bas am shem tkhoe sa samart luat când pe ora tu prodabalt este, o când te-ai armisat, am putut anumar trebuie tu prometat, tu te-ai am popsom, rogot minim, ma tan min de urua da det aurat mai sunt da acht erun, isuitare bara ar se bopte, tai upara de șem tu ești mesa, am putut da kaush trebuie ti give i horom, este tat argument atesi cum o pane lido ventilație socială sa ci vrebda, ma si argument abituar conda, tu vermuit anda, am isim ki se bule pas rogot minim, tan min de urul poziția mai sunt da conda da ota, unda isracuia. Deci, aurat mai sunt aghețe, au israțico. O să mă cet cum te stand acolo, să spun că nu aghețe, o să mă cet cum te ocupi, e chitru ce au ars, am pus. Padlop, patom za za stusul, ce chitru este asta? Eu dau să dau, mă gândesc, am mai bici, mai dau să ce chitru să mă uiniș, ne dau ce ne psa aghețe, dar gisul, tai, tu în prezentații de gaun din are vreo, tu în axene, te am nicos au bari, s-a construit, eu dau să ne ai să s-a mai fost, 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 s-a
ai mand mindoda eti chakitqis uplevit arvis argeble tkem danet rom ai sakmaut gaterili detaruli კრიტერიუმებით ხდება შიგნიდან წარდგენა და მხოლოდ ბოლოს ერთვება პოლიტიკური კომპონენტი აქვს. აი თქვენი აზრით უბრალოდ ზოგადად რო თქვა აი შეფასებას აქვს ხო გასაგები მიზეზებით. აი ეს პოლიტიკური კომპონენტი რომ არ არსებობდეს უფრო მეტი დამოუკიდებლობის ინსტიტუციური დამოუკიდებლობის გარანტია იქნებოდა თუ თქვა ესეთი მოდელიც არ ქმნის რაიმე პრობლემას. პრევენციის თვალსაზრისით ალბათ გამართლებული იქნება. თუმცა, რა თქმა უნდა, თვალსახად პოლიტიკური კომპონენტი შემოდის ამ შემთხვევაში. Რაც მადლობა, გასაგებია. აი იყო 114 მოხსე კიდე საუბარი თავში. აი თქვენ ახსენეთ, რომ იქ დაცვის მხარე მეორე ნაწილში რაღაც თითქოს დისბალანსი არის პრავლებას და დაცვას შორის. დეტახმებით ეს ასია ამ დღევანდელი მოცემულობით. Და აი მანდ 114-ესთან დაკავშირებით თუ გახსენდებათ აი როდესაც მოწმე უნდა დაიკითხოს რომ ჩვენების მიცემა მისთვის არის ვალდებულება რომლის დარღვევა იწვევს პასუხისმგებლობას. აი საგამონაკლისო ხომ არ გახსოვთ რაიმე როცა პასუხისმგებლობა არ ეკისრება ამ შემთხვევაში 114 მუხლიდან გამომდინარე. საკუთარ თავის წინააღმდეგ ამას გულის არა აი მოწმე მაგისტრატის წინაშე მოწმის მიერ ჩვენების მიცემა სავალდებულოა პასუხისმგებლობა იწვევს უარის თქმა მაგრამ რა შემთხვევა არის ერთი შემთხვევა რომელიც საგამონაკლისო პასუხისმგებლობა არ ეკისრება ჩვენების მიცემაზე უარის არ გამოიყენება ეს წესი ჩვენების მიცემაზე უარის თქმის შემთხვევაში ხოლოდ ეს წესი არ მოქმედებს იმ შემთხვევაში რაც საერთაშორისო სანარი დაკავშირებული ხომ არ გახსენებთ? აი ისთან დაკავშირებით. საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოსთან მიმართებით, როდესაც კი ინტრო იქ არის. უთო ქვეყანაში როცა იმყოფებოდა იქ. და უფრო მეტიც, ანუ იქ აწერილი არ დავშავ იქ სპეციალური კრიტერიუმები არ აქვს, სპეციალს ამ კრიტერიუმს ესევე ქვია. ამ თალკე კანონით რეგულირდება. იძულებით კი და იძულებით დავშავთ ვერ მოიყვან, როდესაც ამ ფორმატში არის ეს ადამიანი ჩამო. ერთი საგამონაკლისო არის სწორედ ეს. კი. კარგი, მადლობა.